გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი დილა. მშვიდობისა 11 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად TV პიროზე. 10 ივნისის ვაჭრობის შედეგად საქართველოს ეროვნული ვალუტა გამყარდა. მცირელებამ 2 თეთრი და 55 მიასეთი შეადგინა. დაბალი კურსით 1 დოლარი დღეს 3 ლარი და 3 თეთრი ღირს, ევროსთან მიმართებით ლარმა პოზიციები დათმოდა. ევროს ფასი 3 ლარი და 45 თეთრად ფასობს. სახელმწიფოს კუთვნილმა საინვესტიციო ფონდმა საპარტნიორო ფონდზეა საუბარი, მის მიერ დაფუძნებული საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიის დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. ფონდში განმარტავენ, რომ ეს გადაწყვეტილება ფონდის საქმიანობის რეფორმირებას უკავშირდება. მთავრობის მიერ დეველოპერული სექტორის ხელშეწყობის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში დაანონსებული იპოთეკური სესხების სუბსიდირების ასამოქმედებლად ბანკები მთავრობის დადგენილებას მომავალ კვირას ელოდებიან. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნდა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის განაცხადი გამარტივებული შესყიდვის განხორციელებასთან დაკავშირებით. უწყება სასტუმროებში საკარანტინო სივრცეების მოსაწყობად კიდევ დამატებით 5 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ეკონომიკის სამინისტრო მანაკლისის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ახალი დებულება დაამტკიცა. დოკუმენტს ხელს მინისტრი ნათია თურნავა აწერს. თბილისის მერის მოადგილის ირაკლი ბენდელიანის განცხადებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია ივლისის ბოლოს ან აგვისტოს დასაწყისში დასრულდება. პარლამენტმა მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები მესამე მოსმენით დაამტკიცა, რომლის თანახმადაც მაღალმთიანი დასახლების სტატუსი ქვეყნის კიდევ 58 დასახლებას მიენიჭა, რის საფუძველზეც დაახლოებით 26,000 ადამიანს შესაძლებლობა ექნება კანონმდებლობით დაწესებული შეღავათებით ისარგებლონ. მთავრობამ დახურულ სივრცეში სპექტაკლის კონცერტის ხანგრძლივობა განსაზღვრა. ეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ რეკომენდაციებშია დადასტურებული, რამდენად სიცოცხლის უნარიანია არსებულ შეზღუდვებში ეს ბიზნესები და როგორ მოხდება აღსრულება დადგენილი წესების. ამაზე ბექა ფერაძესთან, შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ დღეს საქმიანი დილას ეთერში. დღესვე მასპინძლობთ რევაზ ვაშაკიძეს, ჩირინას დამფუძნებელს. სტუდიაში შემოგვიერთდება პაატა ტრაპაიძე, კავკასიის როლ პროჯექტის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. საქმიანი დილას ეთერში მარიამ ადამიანის სტუმარი მარეხი გვარამაძე, კანტის აკადემიის დამფუძნებელი იქნება. თათია ჩაფიჩაძე კი ირაკლი კილაურიძე სკოლის International Georgia's დირექტორს უმასპინძლებს. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს 11 ივნისია, ხუთშაბათი, საინტერესო მოგიმზადა ტრადიციულად და იმედი მაქვს, რომ მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად გაიზიარებთ ჩვენი რესპონდენტების და რა თქმა უნდა BMG-ის გუნდის წევრების ინფორმაციებს. სანაოპიაშვილია, მე გიორგი ისაკაძე ვარ და ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. გუშინ ძალიან აღადავდითო და იბლუყუნეთო რაღაცები. ბევრი რამ მოგწევთ საინტერესო. მადლობა ამ სურვილებისთვისაც და ამ მოწერილობისას. რა ვქნათ, ჩვენ ვცდილობთ თქვენთვის დილა საქმიანთან ერთად შედარებით სახალისოც და იმედის მომცემიც იყოს, იმედია ეს გამოგვდის კიდეც, რადგან მგონია, რომ ამ გუნდს ეს საქმე ყველაზე მაღალ პროფესიულად გამოსდის და კომპეტენტურადაც და რაც თავარია. ყველა და ნებისმიერ მათ მიერ მომზადებულ რეპორტაჟზე და მასალაზე მიღმა ჩვენი სოლიდარული პასუხისმგებლობისა, ცხადია ვაგებ პასუხს და ეს არის გამორჩეულად ანალიტიკური და ბალანსებული და ობიექტური მედია რეპორტაჟები, გაცილებით ღრმაცოდნით ეკონომიკისა, ვიდრე შეიძლება გამოსდიოდეთ ჩვენი რეპორტიორების ცალკეულ რესპონდენტებს თუ ბიზნესის ცალკეულ წარმომადგენლებს, ხელისუფლების ცალკეულ წარმომადგენლებს, კვაზი სახელმწიფო საწარმოებს, რომელსაც რამდენიმე თვით ხელისუფლება სრულად გაუმჭვირვალე სქემით ტენის ფულს და შემდგომ უკვე ყოფნით თავხედობა, რომ ჩვენი ფულით გამოტენილ სქემებში არ იყვნენ ანგარიშვალდებულები გადასახადის გადამხდელთა წინაშე.
მათ გასაგონათაც და ჩვენი გუნდისაც ასე გავაგრძელოთ უნდა ბოლომდე, საქმიანად, ხარისხიანად და შესაბამისად სრულად უკომპრომისოთ, რადგან სამწუხაროდ სამოხელეო წარსულში ჩარჩენილი მოქმედი და ყოფილი ბიზნესმენები საკმაოდ შორს არიან ცოდნით და უნარებით გაიგონ რა არის კრიტიკული აზროვნება. რას ნიშნავს კითხვების დასმა და მათზე პასუხის გაცემა. ეს ცდება იმ უნარებს, რაც მათ მიღებული აქვთ ცხოვრებაში და სამწუხაროდ არ იცლიან და ვერც იღებენ თანამედროვე გამოწვევებს და საჭიროებებს, რაც მათ დაახლოვებს დღევანდელობასთან. ამიტომაც ალბათ წარმოადგენენ იმას, რაც ყველაზე მეტად დაკავშირებულია წარსულთან, საიდანაც ჩვენ მათგან განსხვავებით გამოგვაქვს გაკვეთილები და დასკვნები. თუმცა მათსავით არ ვრჩებით წარსულში და ვიყურებით წინ. მეტიც ყველაფერს ვაკეთებთ, რომ საზოგადოებამ გაიხედოს წინ, მოითხოვოს და ისწავლოს გადასახადის გადამხდელის ყველაზე მნიშვნელოვანი სტატუსი. თუ როგორ განიკარგება საბიუჯეტო თანხები, რომელშიც წვლილი შეაქვს ყველას. პურის თუ არაჟნის ნებისმიერი მყიდველიდან დაწყებული, დასრულებული, გამეჩხერებული ექსპორტიორებით, მე დარწმუნებული ვარ ბიზნეს მედიის განსაკუთრებულ როლში და დანიშნულებაში ამ მიმართულებით, რომელიც აუცილებლად გამოიღებს შედეგს და ჩვენც როგორც ამ საზოგადოების განუყოფელი, რიგითი მშრომელი პროლეტარები ნაწილი გავიზრდებით უკეთესი, მდიდარი და ბარაქიანი საქართველოსთვის, რასაც ყველას გულით და სულით გისურვებთ. ამისთვის პერიოდულად უნდა გადავხედოთ ხოლმე რა ხდება მსოფლიოში, ვნახოთ საუკეთესო გამოცდილება ადამიანებისა, კომპანიებისა, ქვეყნებისა და მათი მმართველებისა, რომ შევძლოთ და ვიმოქმედოთ უფრო სწრაფად, ხარისხიანად, კონკურენტულად და არა ინერციით, როგორც ეს ხდებოდა პანდემიამდე და ახლა ხოლმე ამის თავის არსებობასაც პანდემიას ამადლის მოქმედი ხელისუფლება, რომელსაც ნამდვილად აქვს ამ კუთხით მიღწევები, აქვს შეცდომები, რომელზეც ასევე გავაგრძელებთ საუბარს და გავაგრძელებთ ისე, როგორც ამას ვახერხებთ ბოლო 3-4 წლის მანძილზე. ერთ მაგალითს მოგიყვებით, ისლანდია ხანაგებო გადაწყვიტა ასეთ ხერხს და გადაწყვეტილებას მიმართოს ტურიზმის სტიმულირებისთვის. ისლანდია აძლევს თავისუფლებას მათ ქვეყანაში ჩასულ ტურისტებს აერჩიონ სავალდებულო კარანტინს და სავალდებულო ტესტირებას შორის პირდაპირ აეროპორტში. სხვა შორის ივლისამდე ისლანდიაში ჩასულებისთვის ეს ტესტირება იქნება სრულიად უფასო. აი 1 ივლისიდან კი ტურისტებს, ვისაც არ სურს ორკვირიან სავალდებულო კარანტინში მოხვედრა, მოუწევს $115 გადახდა ტესტში ადგილზე და პოზიტიური, ანუ უკაცრავად COVID-free პასუხის შემთხვევაში დატკბენ არაჩვეულებრივი ქვეყნით, რომლის საექსპორტო შემოსავლების ნახევარი სწორედ ტურიზმზე მოდის, რომლის შემცირებას 2020 წელს ისლანდიაში მინიმუმ 10%-ით ელიან, მაგრამ შრომობენ და არ ამუნათებენ ამის გამო ტურიზმის სექტორს, ეს აქენით ან როგორ შეიძლებოდა მისი ესე განვითარება, როგორც ეს თქვა პერიოდულად საქართველოში ხდება. ანალოგიურ გადაწყვეტილებებს ტურიზმზე მიმართეს სხვა ქვეყნებშიც, რომლებიც ხსნიან საზღვრებს ტურისტებისთვის, მათ რიგშია საბერძნეთიც, თუმცა აი მაგალითად დიდი ბრიტანეთი, რომელიც დაბრექსით და ევროკავშირიდან კვლავ ჯიუტად მიუთითებს ჩამოსულებს ორკვირიან სავალდებულო კარანტინზე. აი იტალიელები კი, რომლებიც უამრავი შეცდომა და ემოციური უდარდელობის ფონზე საკმაოდ მძიმე ფასი გადაიხადეს SARS-CoV-2 პირობებში, ისეთ სიგიჟეებსაც გეგმავენ, როგორც მაგალითად სიცილიის მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ტურისტებს აუნაზღაურებს ბილეთის 50%-ს. პანდემიის ოფიციალურად დასრულებისთანავე და პატარა სიცილია, ანუ პატარა გეგმავს 50 მილიონი ევროს დამატებით დახარჯვას ადგილობრივი ტურისტული ინდუსტრიის ხელახალი გაშვებისთვის და ესეთი რესტარტისთვის. თუმცა ამას წინათ BMG-მ გაავრცელა ესეთი პუბლიკაციაც ბილდზე დაყრდნობით, სადაც მაგალითად ძალიან მკაცრია გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ჰეიკო მაასი. იგი აცხადებს, რომ გერმანიის ხელისუფლება საზღვარგარეთ დასასვენებლად წასული და შემდგომ შესაძლო ინფიცირებული მოქალაქეების სამშობლოში ევაკუაციას არ განახორციელებს. გამოცემის მიხედვით მინისტრმა მოუწოდა მოქალაქეებს საზღვარგარეთ მოგზაურობისა და დასვენების დროს მაქსიმალური სიფრთხილე გამოიჩინეთო, მაგრამ ტრანსპორტირებაზე გერმანიის ფედერაციის ბიუჯეტის იმედი არ ჰქონდეთო. რაც შეეხება ჩვენ სამეზობლოში არსებულ ვითარებას, ვითარება არ არის დიდად და გარდამტეხად შეცვლილი პოზიტიურისკენ. დღეს აზერბაიჯანზეც მოგიყვებით და შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 1 კვირის წინ დაინფიცირების ზრდის ტემპის მკვეთრი მატების გამო მთავრობამ მიიღო
გადაწყვეტილება ბაქოში, სუმგაითში, განჯაში, ასევე ლიანკარანეს და აფშერონის რეგიონში უკაცრესი კარანტინის შემოღებისა, რაც თითქმის 3 დღის განმავლობაში გრძელდებოდა და გაჩერებული იყო პრაქტიკულად ყველაფერი. სრულად ტრანსპორტის საწარმოების სერვისები და მოსახლეობა ვერ ტოვებდა საცხოვრებელ ადგილსაც. ბოლომდე არ გამოქვეყნებულა ამ კარანტინის შედეგები, თუმცა ეთყობა პოზიტივია, რადგან აზერბაიჯანმა უკვე მიიღო გუშინ წინ საღამოს გადაწყვეტილება, რომ 15 ივნისამდე შიდა ფრენები განახლდება. 10 ივნისის მდგომარეობით აქ ვითარება ასეთია, 8530 დადასტურებული შემთხვევა აზერბაიჯანში, 4720 გამოჯამრთელდა და გარდაცვლილია 102 აზერბაიჯანის რესპუბლიკის მოქალაქე. გადავინაცვლოთ მეზობელ სომხეთში, აქ რეგიონში ქვეყნის სიმცირიდან გამომდინარე ყველაზე რთული ეპიდემია ვითარებაა, ცდილობენ სხვადასხვა დახმარებას საქართველოს ოფიციალური პირები, ყოველ შემთხვევაში ეს რამეს ამბობენ საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომ პერიოდულად უკავშირდებითო სომეხ კოლეგებსო, ეთყობა არ ვიცი კავშირს ტესტავენ, რადგან რაიმე სხვა ხელშესახები დახმარება ვიდრე მანამდე თორშტების საპარტნიორო ფონდის ყისერი რეაგირება იყო, რამდენიმე 1000 პირბადით მე არც გამიგია. ზრახვების თუ სურვილების დონეზე NCDC მთავრობის და სხვების ბევრი მოვისმინეთ. დიდი განცდა ამისი არც მქონდა, თუმცა რაც არის ახლა ეგ არის, ანუ სახეზეა ის, რომ რითაც შეიძლება ალბათ სხვა მედია საშუალებებში დატკბეთ ჩვენ და სანამ ჩვენ ამ რეჟიმში ვართ, ანუ ყველანი ეს თქო. და არ ვართ აქტიურები ქვეყანა როგორც ასეთი არც რეგიონში და ზოგადად ის ამბიციო ტიპები თუ ვიქნებით, პირადად მე მგონია რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ სამაგალითოები და პროაქტიულები სოლიდარობის და ტოლერანტობის მიმართულებით, სადაც სიტყვას და მინიმალურ საქმეს გაჭირვებული რესურსების პირობებში აქვს გაცილებით მეტი ფასი ვიდრე მშვიდობიან პერიოდში. ხო და ამასობაში საქართველოში მცხოვრები სომეხი მოსახლეობის ნაწილმა სიტყვა აქცია საქმეთ და ფილტვების ხელოვნური ვენტილაციის 27 აპარატი შეიძინა და სომხეთში COVID-19-ის ინფიცირებულთა დახმარების სახით გაიგზავნა ტურისტის ტრანსპორტირება საქართველოში. სომხეთის საელჩომ განახორციელა, მანამდე მედია საშუალებები იუწყებოდნენ, რომ სომხეთში გასაგზავნად ხელოვნური სუნთქვის 10 აპარატი ალიქ მედიას დირექტორის ესეთი ბატონი პაվել ოგანეზოვი არსებობს, მისი ინიციატივით შეიძინეს და ამაში მას დახმარება საზღვარგარეთ მცხოვრებმა მეგობარმა გაუწია. ამას ეხო-კავკაზა აცელებს და ამ აქციის შემდეგ დახმარების სურვილი ასევე გამოთქვეს საქართველოში მცხოვრებმა სხვა სომეხმა მოქალაქეებმა, მათ შორის ბიზნესმენებმაც და სხვა საზოგადო მოღვაწეებმა. პაშინიანზე მაქვს ასევე 2, უпростоად 3 ამბავი. ხო, რომ გამოჯამრთელდა იცით, ღმერთმა კარგად ამყოფოს ოჯახთან ერთად. მოსკოვში 9 მაისის გადადებულ აღმულზე ივნისის ბოლოს რომ ის იცით ბატონო, ასია და იცით თუ არა რომ სამშობლოში საკმაოდ სერიოზული პრობლემები დაუგროვდა და რამდენიმე ოლიგარქით რო ერჩის ამაზე თუ გაქვთ ინფორმაცია. თუ არა გაქვთ ეხლა ვეცავატანებ. სანამ პაშინიანის და ოლიგარქის მოსალოდნელ შერკინებაზე გეტყვით, ის კი გახსოვთ, რომ მაგრად გააკრიტიკეს პაშინიანი ყარაბაღში საქორწილო წვეულებაზე ჩასვლისთვის და პირბადის გარეშე ფოტოების გამო. ლამის არარაძე გააკრეს და მერე თავადაც დაინფიცირდა და ვიდრე გამოჯამრთელების გზას ადგა, ისეთი რამ გააკეთა, ერთგვარად სომხური ქორწილების გაგრძელებაა. Facebook-ზეც დაწერა ეს ამბავი და მადლობა გადაუხადა შრომისთვის სომხეთის არმიის გენშტაბის უფროსის ეროვნული უშიშროების უფროსს და კიდევ ერთ მთავარ პოლიციელს, ანუ სულ 3 პირს. დიახ, სომხეთის პრემიერმა ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელები გაათავისუფლა თანამდებობიდან და იცით რა არის მიზეზი? ისევ ქორწილია. აცია, სომხეთის გენშტაბის უფროსმა, გენერალ-მაიორმა არტაკ დავთიანმა კარანტინის რეჟიმში შვილს 100-კაციანი ქორწილი გადაუხადა რესტორანში, რომელსაც ეროვნული უშიშროების სამსახურის სახელმძღვანელი მარტიროსიანი და ერევნის პოლიციის უფროსი არმან სარქისიანი ესწრებოდნენ. ხო და მასპინძელს ყავს მიიყვნენ დანარჩენებიც. არ ვიცი არის თუ არა კავშირში ეს გათავისუფლება პაშინიანის პრობლემასთან პოლიტიკაში მოსულ ოლიგარქებთან სომხეთში, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ოლიგარქები პაშინიანი უკმაყოფილოები არიან. ვესნიკ კავკაზაზე ამოვიკითხე ეს ამბავი გუშინ და აყვავებული
სომხეთი ესეთი პარტია არის, რომელსაც გაგիկ ცარუკიანი ხელმძღვანელობს. მიმართავს რომ ნიკოლ პაშინიანის მთავრობის შეცვლა უკვე გადაუდებელი აუცილებლობაა. დაახლოებით ეს არის ბოკლეს შინაარსი. ცარუკიანის თქმით, რევოლუციურმა მთავრობამ ვერ გაამართლა მოლოდინები. ის ამბობს, რომ კორონავირუსის პანდემიის დროს პაშინიანის მთავრობამ ამოცანების შესრულება ვერ შეძლო და ასევე სომხეთის ეკონომიკამ ვერ გამოიმუშაო იმუნიტეტი ასევე პაშინიანის მმართველობის პერიოდში. გაგիկ ცარუკიანის კრიტიკა მნიშვნელოვნად მიმართულია საინვესტიციო პოლიტიკის მიმართაც. პაშინიანის და მისი ბლოკის არც ერთ წევრს, რომლებიც სომხეთის პარლამენტში უმრავლესობას წარმოადგენენ, არ წარმოუდგენიათ ქვეყნის ბიუჯეტში ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიაო. ამ ბიუროკრატიული დაბრკოლებების შემსუბუქება უცხოელი ინვესტორებისთვის. დიახ, ესეთი მოქმედება და ვითარება არის სომხეთში. გაგիկ ცარუკიანს კი, რომელიც გავლენით და სიმდიდრით სომხეთის პერიოდულად სამეულში, აი ხუთეულში მუდმივად შედის, სომხეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრ ბაგრატინისგან განსხვავებით, არც საქართველოს უხსენებია, არც გიორგი გახარია მოუთხოვია პრემიერ-მინისტრად, როგორც ეს წინა ჯერზე იყო. მიტკაია, აგდალულია და მოკლედ აი ამ ვითარებიდან გამომდინარე, რაც ხდება სომხეთში, 10 ივნისის მდგომარეობით სტატისტიკა არის შემდეგი: 14103 დაინფიცირებული დადასტურებული შემთხვევაა, გამოჯამრთელებულია მე-13-ზე 29, 5226 და გარდაცვლილი არის 227 სომხეთის მოქალაქე. უკრაინისკენ გადავინაცვლოთ, ჩემო საქმიანებო, უკრაინაში ვითარება, COVID ვითარება დაახლოებით არის საუბარი 500 ინფიცირებულის მატებაზე ყოველდღიურად. და ვიდრე გაგიახლებს სტატისტიკა, სიახლეებიდან გეტყვით, რომ სავალუტო ფონდმა დაამტკიცა უკრაინის მხარდაჭერი პროგრამა, ის 18 თვეზეა გათვლილი, $5 მილიარდ ადგენს, საიდანაც 2 მილიარდ 100 მილიონი ივნისის თვეშივე აისახება უკრაინის ცენტრალური ბანკის ანგარიშზე. ეს დაახლოებით იგივე დანიშნულებით არის, რაც საქართველოში მოხდა ეკონომიკის სტიმულირებისთვის და ხალხის დასახმარებლად, აი ეს ხსნის ყოველ შემთხვევაში ამ თანხის დანიშნულებას უკრაინის ვიცე-პრემიერი ძალიან ჩანდა. ბატონი შმიგალი, აი მისი კოლეგა კი ირინა ვენედიქტოვა, რომელსაც გუშინ სპარინგი ჰქონდა პეტრე პოროშენკოსთან და მის მომხრეებთან, კი წუხს, რომ მას ხელფასი არ ყოფნის და მალე სრულად მოჭამს საკუთარ ფინანსურ დანაზოგებს და თუ არ იცით ვინ არის ირინა ვენედიქტოვა, ის გეტყვეს უკრაინის მთავარი პროკურორი გახლავთ. ის მარტში დაინიშნა გენერალური პროკურორის თანამდებობაზე პრეზიდენტ ზელენსკის მიერ და მისი ანაზღაურება ხელზე ნეტი, როგორც თავად იუწყება 38000 გრივნას. შეადგენს ეს $1400 დაახლოებით. ან ჩვენი გადათვლებით სურავი ლარის კურსის პირობებში 4500 ლარი, რაც როგორც უკრაინის გენპროკურორი წერს, არ ყოფნის არაფერზე. სახში ბავშვებიც ყავს და ცხოველებიცო, რომელთაც მოვლა და პატრონობა უნდა და ცხოველებს კიდე ზემოდან ვეტერინარია. უკრაინაში COVID ვითარება შემდეგია 28391 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამრთელებულია სხვა შორის 12769, აი გარდაცვლილია 833 ადამიანი. სხვა რა გითხრათ ეხლა და რითი გაგახაროთ დილიდან კიდევ ჯერ პანდემიის პახმელიაზე ვარ და სტატისტიკაც მინიმუმ 2-3 თვე არ იქნება. საიმედო და მეტიც ეკონომიკაში მხოლოდ ეხლა ზაფხულისთვის წამოიწევა სხვადასხვა კონკრეტული პრობლემები და გამოწვევები, რომელსაც დასჭირდება არნახული რესურსი გამკლავებისთვის, აქ არ არის. ძირითადად ცხადია ფინანსური რესურსია საუბარი, მაგრამ არა მხოლოდ, მაგრამ არის გარემოებები, რომელსაც ვერც მომავალში ვერაფერს მოუხერხებ და აუცილებლად იქნებიან წაგებულები, გაკოტრებულებიც და მძიმე ისტორიებიც. ეტყობა მაინც არ ეიმედება ნავთობის ფასის სამოვალო მატება BIP-ის და British Petroleum-ი იზიარებს Goldman Sachs-ის ედვარდ პროგნოზს, რომელიც ამას წინათ გამოაქვეყნა სოფლიოს გლობალურმა საინვესტიციო ბანკმა, რომ $35 იქნება სავარაუდო გასაშვალოებული ფასი ნავთობზე წელსო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს $40 ნიშნულს გადასცა. და მოკლედ BIP-იმ ბევრი იფიქრა თუ ცოტა გამოაცხადა, რომ 10000 სამუშაო ადგილს ამცირებს. და აი ამის მიზეზი სწორედ ნავთობის ფასებთან დაკავშირებული ბოლო მოვლენებია. ნავთობკომპანიის აღმასრულებელი დირექტორი, აი ბერნარ ლუნი არის, მეგობრებო, თქვენს წინაშე. მან ორშაბათს უთხრა თანამშრომლებს, რომ კომპანია აპირებს მიმდინარე წელს თანამშრომლების რაოდენობა 15% შეამციროს. ძირითადი შემცირება შეეხება ოფისში მომუშავე ადამიანებს. სხვა შორის ბერნარ ლუნი ლეგენდარული ბობ დადლის შემცვლელია, ლუნი ირლანდიელია.
და მისი თქმით კორონავირუსის პანდემიამ რის გამოც ნავთობზე მოთხოვნა დაეცა, ხარჯების შემცირება აუცილებელი გახადა და ლუნი პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენ ხარჯავთ იმაზე გაცილებით მეც, ვიდრე გამოვიმუშავებთ და ეს საუბარია მილიონობით დოლარზე დღეშიო. ისევე აღსანიშნავია, რომ BIP-ის დაგეგმილი აქვს ბიზნესის რესტრუქტურიზაცია, რათა კლიმატის მიზნებს მიაღწიოს, კერძოდ კომპანიას 2025 წლისთვის გაცხადებული აქვს ნულოვანი ემისიის მნიშვნელობამდე დავიდეს ეკოლოგიური მმართველობით. და ბოლოს ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის ბოლოსკენ ტრანს-ადრიატიკის გასადენის, ანუ ტაპის ზღვის ნაწილში მშენებლობა დასრულდა, საუბარია 105 კილომეტრის სიგრძის მონაკვეთზე, რაც აზერბაიჯანული გაზის ევროპაში ტრანსპორტირებას შეუწყობს ხელს, როგორც აზერბაიჯანული მედია წერს, ტაპის კონსორციუმში აცხადებენ, რომ მშენებლობის ამ ეტაჟზე დამონტაჟდა 36 დიუმიანი მილსადენები და ეს გააკეთა იტალიურ კომპანიას IPM-ის კუთვნილ ბარჟად მოხდა და ასევე სახმელეთო კომუნიკაციები ალბანეთის წრეებში შემოწმა ინფრასტრუქტურა, რათა უზრუნველყოფილი იყოს უსაფრთხოება და შესაბამისი ოპერაციული მზადყოფნაც. ისე აღსანიშნავია, რომ ტაპის მილსადენი სამხრეთ გაზის დერეფნის პროექტის ნაწილია. საწყის ეტაპზე, როგორც დაგეგმილი გახდა, დღეში მილსადენით ევროპაში 10 მილიარდი კუბური მეტრის მოცულობის გაზის ტრანსპორტირება უნდა განხორციელდეს და სამხრეთ კავკასიის გასადენის სისტემა დაუკავშირდება ამითი ტრანსანატოლიის გასადენს, ანუ ტანაპს, აღმოსავლეთ თურქეთის საზღვარზე, რომელიც თავის მხრივ 1900 კილომეტრით დაშორებულ ტრანს-ადრიატიკის გასადენს დასავლეთ თურქეთის საზღვარზე, ანუ იგივე ტაპს. ეს ტაპი ჯამში გადის საბერძნეთის, ალბანეთის ტერიტორიის და ადრიატიკის ზღვას ვიდრე სამხრეთ იტალიამდე. ასე რომ აზერბაიჯანული გაზის ევროპაში ტრანსპორტირება გადაწყვეტილად წელსვე, ანუ 2000 წელს უნდა დაიწყოს. იდეაში ალბათ აი ამ პერიოდში ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს, თუ საბოლოო რაიმე ხელშესლა არ არის, რადგან მილსადენის მშენებლობა თითქმის 95%-86% მისი დასრულებული იყო. გასადენის სრული სიგრძე 870 კილომეტრია და მე საქართველოს და მის მოსახლეობას ბევრ ასეთ პროექტს უსურვებ და დიდ ამბიციებს, რომ ესეთ პროექტებში მივიღოთ ჩემო ბატონო მონაწილეობა. კარგი, მოდი ამით მცირედი პაუზა გავაკეთოთ. აუცილებელი სარეკლამო პაუზა არის და შემდგომ უკვე გიბრუნდებით სიახლეებით მიმდინარეზე, არა მხოლოდ საქართველოზე, ეკონომიკაზე და ბიზნესზე, საქართველოსა და მსოფლიოში. საქართველოს მთავრობა პრივატიზაციის გეგმას 40 მილიონი ლარით ამცირებს. ბიუჯეტის პროექტის თანახმად სახელმწიფო ქონების რეალიზებიდან 2020 წელს მისაღები თანხა 90 მილიონი ლარი იქნება, რაც მიმდინარე წლის ბიუჯეტის პირვანდელ პროექტთან შედარებით სწორედ 40 მილიონი ლარით ნაკლებია. 9 ივნისის მდგომარეობის ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სარეგისტრაციო პორტალის მეშვეობით დარეგისტრირებული კომპენსაციის მიმღები 127,472 თვითდასაქმებულიდან 300 ლარიანი კომპენსაცია
კომპენსაცია 66,685 პირმა მიიღო. ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სააგენტოს ინფორმაციით 9 ივნისის მდგომარეობით 200 ლარის ოდენობის კომპენსაცია ამავე დროს 90,754 დასაქმებულს ერგო, რომელიც პანდემიის გამო დაზარალდა და მათ ეს თანხა უკვე ჩაერიცხათ. თბილისის მერია მიკროავტობუსების შესყიდვაზე ტენდერს ხელახლა გამოაცხადებს. დედაქალაქის მერის განმარტებით პირველ ეტაპზე 300 ერთეული მიკროავტობუსის შეძენა ცენტრალური ბიუჯეტიდან მიღებული ტრანსფერით მოხდება, მაგრამ შესყიდვის ღირებულება კახა კალაძეს გუშინ არ დაუკონკრეტებია. თბილისის მერიაში ჯერ არ გადაუწყვეტია დაკმაყოფილდება თუ არა მეტროს რეაბილიტაციის მწარმოებელი კომპანიის თხოვნა მეტროპოლიტენის მუშაობის 11 საათამდე შეჭრებასთან დაკავშირებით, რომელიც კონტრაქტორი კომპანიის თხოვნით ოქტომბრამდე უნდა გაგრძელდეს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლები საქართველოს წყლის საინფორმაციო სისტემის შექმნაზე მუშაობენ. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის OECD-ის განცხადებით, კორონავირუსის პანდემიის შედეგად მსოფლიო ეკონომიკას აღდგენის სულ მცირე 2 წელი დასჭირდება. მალტის მთავრობა მოსახლეობას რესტორნების და სასტუმროების 100 ევროს ღირებულების ვაუჩერს დაურიგებს. ვაუჩერების გამოყენება მოქალაქეებს ქვეყნის მასშტაბით მოქმედ ბარებში, სასტუმროებში და რესტორნებში შეეძლებათ. პროექტის მიზანი ქვეყნის ეკონომიკის ხელახალი ამუშავება. გაგანია პანდემიაში Honda კიბერშეტევის მსხვერპლი გახდა. ავტომწარმოებლის ინფორმაციით, კიბერთავდასხმის გამო იაპონურ ავტომწარმოებელ კომპანიაში შეფერხდა კომპიუტერულ სერვერებზე წვდომა და ელექტრონულ ფოსტასა და სხვა შიდა სისტემაზე მუშაობის პროცესი. ეიფელის კოშკი 25 ივნისიდან იხსნება. საფრანგეთის ყველაზე ცნობილი ღირსშესანიშნაობა 13 მარტიდან დაკეტილი იყო და ამის მიზეზიც ცხადია, არც გეგმიური და არც დაუგეგმავი სარემონტო სამუშაოები ან სხვა ნებისმიერი მსგავსი პროცედურა არ გამხდარა. ამ შემთხვევაშიც მთავარი აქტორი და დირიჟორი ამ პროცესებისა კორონავირუსი იყო, რომლის გავრცელებამაც ყველაზე ცნობილი და შემოსავლიანი ტურისტული მიმართულების პარალიზება გამოიწვია. ორ კვირაში ეიფელი გაიხსნება, მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენ თავის დაჯერება იმაში ისევ მოგვიწევს, რომ თბილისის ანძა ეიფელს ჯობია. ისტორიული ანძა, რომელიც რეაბილიტირებული უნდა ყოფილიყო, თბილისის მერის მხრიდან არაერთი ანონსი თუ ვარიანტიც იყო შემოთავაზებული, რატომღაც საშუალება ვერ დაადგა და ეს მაინც სხვა თემა არის, ახლა ამაზე არ გეგმავს საუბარს. უსაშუალებად საკაც თავისი მიზეზები აქვს პრინციპში და ნაკად შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ კორონა არაფერ შუაში არ არის ამ პროცესის ვთქვათ დროში გადადებას თუ გაწელვასთან დაკავშირებით. მოკლედ ისტორიული ანძაც და კიდევ კარგად უნდა ვნახოთ სხვა დანარჩენი კუთხე-კუნჭულებიც ქვეყნის მასშტაბით. ყოველშემთხვევაში ასეთი არის პრემიერის მოწოდება, რომელიც ქართულ მედიას საფუძვლიანი პოლიტიკური ნიუსის არარსებობის გამო კრედიტს ვერ უწევს. ტურიზმსაც მიუბრუნდები, მაგრამ ამაზეც მინდა რომ ძალიან ცოტა 1-2 სიტყვა ვთქვა, მოვასწრო, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური თემატიკა ბევრი მიზეზის გამო, ჩემი როგორც ჟურნალისტის სამუშაო დღის წესრიგში რიგითობის მიხედვით ალბათ ყველაზე ბოლო თანრიგშია და მადლობა BMG-ს, რომ თლად და სრულად გაუგება შინაარს დაცლილი ამბებისაგან დისტანცირების საუკეთესო საშუალება მაქვს ისე რომ პროფესიას არ უღალატო, თუმცა იმის განსასაზღვრად პოლიტიკური ნიუსები რატომ არის ცარიელი, უშინაარსო და უარაფრო მედიას ვინმე ვიდრე მიადგება, მარტივი კითხვა უნდა დაისვას. ან იქნებ დაისვას, რა ვიცი. პოლიტიკური სივრცის ვიღაცეებისთვის დაწუნებული გარემო ვისგან იქმნება, მედიისგან იქმნება თუ პოლიტიკის შემოქმედებისაგან. ცხადია, წესით და ნორმალურ სიტუაციაში იგულისხმება ამ ყველაფერზე პასუხის მიღება, რა თქმა უნდა. და თუ ვინმე ფიქრობს, რომ ზოგჯერ შესაძლოა არც თუ უსაფუძვლოდ რომ მხოლოდ მედია ქმნის პოლიტიკას, რაც სრულიად მიუღებელი არის, როგორც მედიის ფუნქციისა და როლის პატივისმცემელი ადამიანისათვის, ძალიან სამწუხაროა, რომ ჟურნალისტიკა დღეს პრინციპში მართლა ფეიქ ნიუსებით ომად და პოლიტიკური ინტერესების პლატფორმად იქცა. მოკლედ, თუ ვინმე ფიქრობს, რომ პოლიტიკას მედიები ქმნიან და ამას თუ მართველი გუნდის წარმომადგენლებიც ფაქტად იღებენ, ეს კიდევ უფრო სამწუხაროა და კიდევ უფრო მეტად კინეული ალბათ მათთვისაც. თუმცა აღიარება ტვირთი შემსუბუქება თუა იყოს, ამას ვერავის დაუშლის და აუკრძალოს. აი ტურიზმს რაც შეეხება, კვირის დასაწყისშივე დავსვით კითხვები ამავე ეთერში, ჯერ კიდევ პატაიმნაძის განცხადების უკვე აშკარა და მკაფიო იყო რეპლიკაზე, რომ 1 ივლისიდან ტურიზმის გახსნის გეგმის რეალურობა კიდევ უფრო ბუნდოვანი იყო, ვიდრე მაგალითად მანამდე. ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას პრემიერმა ცორაზდროვანი გზავნილი დაგვიტოვა, თუმცა გუშინ უკვე ღიად ითქვა, რომ ისრაელი არ იქნება პირველი ქვეყანა, ვისთანაც საზღვრებს გავხსნით. მიზეზად მეგობარ ქვეყანაში გაუარესებული ეპიდემიოლოგიური
აქტიური ვითარება სახელდება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს უცხოელი ტურისტების მასპინძლობაზე 1 ივლისიდან უარი აქვს ნათქვამი. აქტიური სამუშაო პროცესი სხვა ქვეყნების მთავრობებთან ეგრეთ წოდებულ მწვანე დერეფნების შექმნისთვის, როგორც ჩანს, ჯერ კიდევ მიმდინარეობს. გვაქვს მიყვანილი ხელმოწერის დონეზე ისრაელთან შეთანხმება ტურისტების ისრაელიდან შემოყვანაზე. მწვანე კორიდორი პირველი ვისთანაც დავალაგეთ ისრაელთან. მე პირადად ვესაუბრე პრემიერ-მინისტრს და ყველაფერი მზად იყო. შეთანხმებული ვიყავით იმაზე, რომ უკვე პირველი რეისები უნდა გაგვეშვა ჩვენ რო დავთქვით თარიღი 15 ივლისი თქვით ჩვენ საერთაშორისო ტურისტების გასახსნელად. ისრაელი იყო პირველი შესაძლებლობა, რომ უფრო ადრე გაგვეკეთებინა ეს ყველაფერი. ზუსტად ერთი კვირის წინ ისეთი დაიწყო იქ. უბრალოდ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია აფეთქდა და ათასობით ადამიანი გადაყავთ კარანტინში. და რამოდენიმე ქვეყანა კიდევ ასეთი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერც ერთ შემთხვევაში ვერანაირი ტურისტის მიღების ფასად ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობას კითხვის ნიშნის ქვეშ ვერ დავაყენებთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ტურიზმიდან შემოსული იმპორტირებული ინფიცირება შემდგომ ქვეყანას შეიძლება იმდენი დაუჯდეს, რომ არანაირი ფასი იმ ტურისტს არ ექნება. ამიტომ აქ გონივრული ნაბიჯები, ფრთხილი გონივრული ნაბიჯები დაბალანსებული, როგორც ეპიდემიოლოგიური რისკების დასაზღვევად, ასევე ეკონომიკის აღსადგენად, ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ ასე ფრთხილად, გონივრულად ყველამ ერთად გავიაროთ სამშვიდობოს ეს ყველაფერი. ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია დღეს საქართველოს როგორ ნაბიჯ ფრთხილად და ასე უსაფრთხოდ მოქალაქეზე ადამიანზე ზრუნვით ვძლევთ ახლა ამ გამოწვევას. ფასის გადახდასთან დაკავშირებით ნამდვილად მართალს ამბობს პრემიერი, უბრალოდ აქაც კითხვები დავადები, ხშირად კითხვის დასმის მიზეზი იმის გამო ხდება, რომ თავად პრემიერმა ჯერ კიდევ მაისის შუა რიცხვებში, მათ შორის ბათუმში, აჭარის მთავრობის ხელმძღვანელთან ერთად გამართულ შეხვედრაზე და ამ შეხვედრის მერეც არაერთხელ დადასტურებულად და დაჟინებული მტკიცებით გითხრა, რომ საქართველო იქნებოდა პირველი ქვეყანა, რომელიც ტურიზმს აამუშავებდა. პირველობაზე ან მეორეობაზე დავისგან და ამაზე კინკლაობის დაწყება არ იქნება ადეკვატური. არც არავის უხარია, როცა რაღაც კარგი არის გეგმაში და არ გამოდის, უბრალოდ მაშინ როცა კითხვები ისმება წესებზე, გაიდლაინებზე, უსაფრთხოებაზე, მაშინ იყო აგდებული პასუხები და ახლაც იქეთ გვამადლიან საზღვრების არ გახსნას. ხო და ამაზეც მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ ცდები თუ სხვაგვარად ვფიქროთ, წარმატება თქვენი და ქვეყნის ისევე გვხარია ყველა სხვას, როგორც შესაძლო რისკების თუ შესაძლო ეჭვების შემთხვევაში კითხვების დასმას ვცდილობთ ხოლმე. და პოლიტიკურად ანგაჟირებულებსგან გასხვავებით, ახლა ადრესატებმაც იციან, რომ არც არანაირი ქვეტექსტი ამაში არ იგულისხმება და ყველაფერი თან ისია, როგორც არის და როგორც ითქვა. მუშაობა უცხოელი სტუმრებისათვის კი სასურველი, ნებადართული და მისაღები ქვეყანა რომ ვიყოთ გრძელდება, თუმცა პრემიერი კვლავ და კიდევ ერთხელ მიუბრუნდა რჩევადარიგების იმ ნარატივს, რომელთაც მისი აზრით შიდა ტურიზმის წახალისებას ცდილობს. მაგრამ უნდა ვიმუშაოთ 1 ივნისიდან ეს ყველაფერი. ბოდიშით 15 ივნისიდან ეს ყველაფერი გაიხსნება და შიდა და ქართველებმა უნდა ვიმოგზაუროთ 1 რიგში საქართველოში. იმდენი ადგილია, რაც არ გვინახავს, იმდენი ადგილია, რაც უბრალოდ ხანდახან სირცხვილია ხოლმე და გვაქვს ამის შესაძლებლობა ახლა და მოდით მოვიაროთ მთელი საქართველო და ვნახოთ ყველა ის კუთხე, რომელიც იმსახურებს ისტორიულადაც და ვალდებულებიც ვართ, რომ ჩვენც ვნახოთ, ჩვენ შვილებს ვანახოთ. და შემდგომ უკეთესად მოვემზადოთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო ეფექტურად და კარგად და ხალისიანად დავხვდეთ უცხოელ სტუმრებს. პირადად მართლა დამცხვენია ხოლმე ზოგჯერ საქართველოს ულამაზესი კუთხებიდან ფაქტობრივად არც არაფერი რომ აქვს ნანახი და მოგზაურის სტატუსით არც არსად ყოფილვარ, თუმცა თუ მუშაობა მაშინ ბიზნესმაც და სახელმწიფომაც უნდა იცოდეს და გაითვალისწინონ, რომ არჩევანი ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ მოგზაურობა შორის ნებისმიერ დროს და არა მხოლოდ პანდემიისას იმის მიხედვით კეთდება, სადაც უფრო მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, ადეკვატური ფასები და შესაბამისი სერვისი დახვდება მომხმარებელს, როგორცაც ის გადაწყვეტს რომ აერჩიოს. იმედია ყველაფერი შესაფერ დროსა და სივრცეს
სივრცეში გავამკლავდები და აქაც მარტო მთავრობის ან ბიზნესის იმედად არც ერთი მოქალაქე არ უნდა იყოს. პირადი პასუხისმგებლობები ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და პანდემიის რეალობაში კიდევ უფრო მეტად. შეზღუდვებს და კონკრეტულ გაიდლაინებს რაც შეეხება, განახლებული ინფორმაცია გვაქვს სამჯერზე სამუზეუმო შემოქმედებითი საქმიანობის და კულტურული ღონისძიებების, რომელიც ამ დრომდე საქმიანობის განახლებას ჯერჯერობით ვერ ახერხებდნენ. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის მიერ შემუშავებული წესებით სპექტაკლების, კონცერტების და სხვა სახის ღონისძიებების ხანგრძლივობა 3 საათს არ უნდა აღემატებოდეს. ამასთან თეატრალური წარმოდგენა უნდა ჩატარდეს ერთ მოქმედებად ანტრაქტის გარეშე და შიდა სივრცეში ადმინისტრაციებმა 5 კვადრატულ მეტრზე ერთი ადამიანის დაშვება უნდა უზრუნველყონ და გააკონტროლონ. თან სივრცე ისე უნდა მონიშნონ, რომ არ მოხდეს ადამიანების კონცენტრაცია რომელიმე ერთ წერტილში. ამასთან დახურულ სივრცეში სტუმრები მხოლოდ ნიღბებით დაიშვებიან, ანუ სპექტაკლს დაესწრებით მხოლოდ ნიღბებით. ცვლილებებია სარეპეტიციო და სხვა შემოქმედებითი საქმიანობისათვის გასატარებელი ღონისძიებების და მისი გამართვის მოსამზადებელ სამუშაოებშიც. და მოდით გაგაცნობთ ამ წესებს, რომელიც დამტკიცებული არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. კონკრეტული წესები მოქმედებს ცალკე რეპეტიციებისთვის, რომლის თანახმადაც სარეპეტიციო სამუშაო გრაფიკი უნდა შედგეს ისე, რომ სხვადასხვა სამუშაო ჯგუფის წევრები ერთმანეთთან კონტაქტში არ შევიდნენ. ანუ ისე უნდა ჰქონდეთ გრაფიკი მორგებული, რომ ერთმანეთს ვერ შეხვდნენ. სარეპეტიციო მუშაობის გრაფიკი ცვლების მიხედვით დაწესდება. შესაძლებლობის მიხედვით ერთ ცვლაში 10 ადამიანზე მეტი არ უნდა ხვდებოდეს. იმ შემთხვევაში, თუ შემოქმედებითი კოლექტივის სარეპეტიციო საქმიანობის განსახორციელებად 10 ადამიანზე მეტის შეკრება არის საჭირო, მაშინ აქაც უნდა იყოს დაცული ის, რომ 5 კვადრატულ მეტრ ფართზე თითო შემსრულებელი უნდა დაიშვებოდეს და შესაბამისად დისტანცია აქაც შენარჩუნებული უნდა იყოს. ან მინიმუმ 2 მეტრის უსაფრთხო დისტანცია უნდა იყოს, მაგალითად სპექტაკლის რეპეტიციის დროს ამ სპექტაკლის შემსრულებლებს შორის. სარეპეტიციო დროს ხანგრძლივობა განსაზღვრული უნდა იყოს ისე, რომ 2 საათს არ უნდა აღემატებოდეს ერთჯერადი შეკრება. უნდა იყოს უზრუნველყოფილი ცვლებს შორის ინტერვალი მინიმუმ 1 საათი ან საათნახევარი. ცხადია, შუაში იგულისხმება განიეობა, დეზინფიცირება და სხვა ყველა დანარჩენი. ორკესტრის, გუნდის, მომღერალთა ანსამბლის სცენაზე განთავსების შემთხვევაში კი უნდა იყოს გათვალისწინებული ის, რომ 2 მეტრის დისტანცია უნდა იყოს აქაც დაცული, ან საფეხურებრივი განლაგება უნდა მოხდეს გუნდის წევრებისა. გასახდელებსა და საგრემიორებში კი მსახიობების ავეჯი ისე უნდა იყოს განთავსებული, რომ აქაც უსაფრთხო დისტანცია მაქსიმალურად დაცული იყოს. მაქსიმალურად უნდა შემცირდეს რეპეტიციების, კონცერტების და სპექტაკლების დროს რეკვიზიტების რაოდენობა. უზრუნველყოფილი უნდა იყოს საგრემიეროში ნაკრების ერთი კომპლექტიდან ერთი მსახიობის მიერ სარგებლობის საშუალება, ანუ მაგალითად ერთსა და იმავე ფუნჯს არ შეიძლება 2 ან მეტი მსახიობი გამოიყენებდეს. უნდა იყოს აკრძალული კოსტუმის და სხვა სპეციალური ტანისამოსის გამოყენება ერთ ადამიანზე, ერთ მსახიობზე მეტის მიერ, სხვა შემთხვევაში მისი დეზინფიცირება უნდა მოხდეს, ვიდრე ერთი მეორეს გადაულოცავს. კონცერტი, სპექტაკლის თუ სარეპეტიციო სამუშაოების დასრულების შემდეგ კი თავის მხრივ სავალდებულო არის უსაფრთხოების მიზნით ტექნიკური თუ შემოქმედებითი საქმიანობისათვის აუცილებელი საშუალებების დეზინფიცირება, დადგენილი წესი და ამაში რა თქმა უნდა შევა როგორც რეკვიზიტები, ისე ტანსაცმელი, ავეჯი, ყველა ის ვთქვათ ნივთი, რომელიც ამ დროს გამოიყენება და არა მხოლოდ. იმ შემთხვევაში, როდესაც ვერ ხერხდება სივრცის ბუნებრივი ვენტილაცია, ანუ არ აქვს ფანჯრები, მაგალითად საკონცერტო დარბაზს, მაშინ უნდა იყოს ხელოვნური ვენტილაციის გამართული მუშაობის რეჟიმი, გარედან შემოტანილი ჰაერის ცირკულაციით და მისი გარეთ გატანით უზრუნველყოფილი. რეპეტიციის შემდეგ ნამუშევრის მაყურებლისთვის გასაზიარებლად კიდევ სხვა წესები და პრინციპებია დასაცავი, იმისათვის რომ მაყურებელი ჰყავდეს ამ ნამუშევარს და მეორეს მხრივ ვირუსის გავრცელების რისკებიც იყოს შემცირებული. ღონისძიებების ბილეთების გაყიდვა ამიერიდან მხოლოდ ელექტრონული სისტემით მოხდება და სალაროში მათ შეძენას ვეღარ მოახერხებთ. თუ კი მაგალითად სალაროდან ყიდვა მაინც და მაინც გინდათ, მაშინ ნაღდი ანგარიშტორების თავიდან აცილების მიზნით პლასტიკური ბარათით გადახდის სერვისის შეთავაზება იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი და წინააღმდეგ შემთხვევაში მოლარე აღჭურვილი უნდა დაგხვდეთ ხელთათმანით, ხოლო სალაროსთან უნდა იყოს განთავსებული სადეზინფექციო 60-70%-იანი ალკოჰოლის შემცველობით საშუალება. ორგანიზატორებმა შენობაში მხოლოდ იმ თანამშრომლების დაშვება უნდა უზრუნველყონ, რომლებიც უშუალოდ ამ ღონისძიებებში მონაწილეობენ, ან მათი ყოფნა აუცილებელია თავად ამ ღონისძიების ჩატარების უზრუნველსაყოფად. აი სასცენო სივრცეში დეკორაციების და რეკვიზიტების მინიმალური რაოდენობაც კიდევ ერთი კომპონენტია და სტუმართათვის განკუთვნილი ადგილები, რომ უსაფრთხო მანძილის დაცვით უნდა განაწილდეს, აქ არ იგულისხმება 12 წლამდე ბავშვები, ესეც ერთ-ერთი სავალდებულო დასაცავი წესი. ანუ ყოველ შემდეგ სკამზე დაჯდომა მაგალითად
პარტერში აღარ იქნება შესაძლებელი. და ცხადია, უნდა იყოს თვალსაჩინო ადგილზე განთავსებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ნიღბების გარეშე შენობაში სტუმრების შესვლა აკრძალულია. და კიდევ ერთი, რა ხდება მაშინ, როდესაც ყველა ეს ეტაპი გავიარეთ, მივიღეთ ინფორმაცია, გვაქვს ბილეთი და დრო არის, რომ მაყურებელი დარბაზში შევიდეს. სპექტაკლისა თუ კონცერტის ჩატარებისას სასტუმრო სივრცეში გასათავსებელ რეკომენდაციებში შემდეგი წესები გვხვდება. სტუმართან აკადის მართვა დიდი რაოდენობის კონცენტრაციიდან თავიდან აცილების მიზნით ასევე უნდა უზრუნველყოს ადმინისტრაციამ ამა თუ იმ დაწესებულებისა, რომელიც თავისთავად გვთავაზობს ამა თუ იმ ღონისძიებას. შესასრულებთან რიგებში ახლო კონტაქტის ასაცილებლად უსაფრთხო დისტანციის უსაფრთხო მომნიშნელები უნდა იყოს განთავსებული. დახურულ სივრცეში სტუმართა დაშვება მხოლოდ ნიღბით მოხდება. ღონისძიების სრული ხანგრძლივობა, როგორც გითხარით, 3 საათით არის განსაზღვრული და მოიცავს ის სტუმრის შენობაში შესვლის და შენობის დატოვების სრულ დროს. ანუ 3 საათის სპექტაკლი არ უნდა გრძელდებოდეს, ვიდრე შევალთ სპექტაკლი დაიწყება და ასე შემდეგ. მისი დასრულების შემდეგ, ვიდრე მაყურებლები დატოვებენ, ეს ყველაფერი მხოლოდ 3 საათს უნდა გრძელდებოდეს. ღონისძიება უნდა გაიმართოს აუცილებლად ერთმოქმედებად ისე, რომ ამ სპექტაკლის სტუმრებს არ ქონდეთ საშუალება შუალედში ანტრაქტის დროს ერთმანეთთან კომუნიკაცია ჰქონდეთ. სტუმართათვის ისეთი სერვისების მიწოდება, როგორც არის კვება, ფურშეტი და ასე შემდეგ, აკრძალულია. რაც უშუალოდ ღონისძიების მიმდინარეობას არ უკავშირდება, სხვა ყველაფერი აკრძალული რჩება. ამავე რეკომენდაციების თანახმად, ძირითადად რეკომენდაციები სამუზეუმო შემოქმედებითი საქმიანობის და კულტურული ღონისძიებებისათვისაც არის საერთო. მოგწონს თუ არ მოგწონს, ეს არის სამოქმედო გეგმა ამ ეტაპისათვის და სამუშაო გარემო ამ შემთხვევაში ხელოვანი ადამიანებისთვის, რომლებიც ამა თუ იმ პროდუქტს თავაზობენ. იქნება ეს სპექტაკლი, კონცერტი თუ სამუზეუმო სივრცე და გარემო, სადაც ადამიანები სტუმრად მიდიან. თუმცა ეს ეხება ყველას და ყველაფერს. აი, მათ შორის ფიტნეს ცენტრებთან დაკავშირებით უკვე 3 თვე მუშაობა, რომლებსაც შეჩერებული აქვთ. ჯერ კიდევ არ ვიცით ზუსტი გაიდლაინები და გუშინ შეხვედრა იყო ბიზნეს ომბუდსმენთან, ქსელური სპორტული კომპლექსების წარმომადგენლებთან იმისათვის, რომ ეს წესები დადგენილიყო. შეხვედრის შემდეგ გავიგეთ, რომ შეიქმნება სამუშაო პლატფორმა, რომლის ფარგლებშიც სპორტული კომპლექსების წარმომადგენლებთან კოორდინაციით დარგის სპეციფიკაზე მორგებული რეკომენდაციები შემუშავდება და დაახლოებით ამ პროცესში გუშინ 20-მდე ფიტნეს დარბაზის ღია და დახურული აუზის წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას. ამ შეხვედრას ჯანდაცვის და განათლების სამინისტროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ და ახლა უკვე ჯერი დგება იმაზე, რომ მათ სამუშაო პროცესში კონკრეტული გეგმა და გაიდლაინები შეემუშავონ. მათთან შევთანხმდით იმ პროცესზე, რომლითაც უნდა მივიდეთ, ესე ვთქვათ, კონკრეტულ რეგულაციებამდე, რომლებიც იქნება პრაქტიკაში აღსრულებადი და რომელთა დაცვითაც მოხდება სპორტულ-გამაჯანსაღებელი კომპლექსების გახსნა და ბიზნეს სამსექტორის ამუშავება. დერმივასეთი რომ ამ სფეროში, ამ ინდუსტრიაში რომ აუცილებლად ერთი შეხვედრით ესე ვერ გადაწყდება და იმიტომ ის რეკომენდაციები, რომელიც ჩამოთვლისათვის სამინისტროდან არის წამოსული, ეს უნდა სამუშაო ჯგუფის რეჟიმში დადგინდეს. კონკრეტული წესების დამორჩილება მოუწევს ყველას და თან ყველგან. პანდემიის გათვალისწინებით ამერიკის ტოპ უნივერსიტეტებში გაზაფხულის სემესტრმა დისტანციური სწავლების რეჟიმში ჩაიარა და ასე დასრულდა კიდეც. კონკრეტული უნივერსიტეტი, მაგალითად ჰარვარდი, შემდეგ სემესტრშიც არ აპირებს, რომ სააუდიტორო მეცადინეობებს დაუბრუნდეს, თუმცა ზოგიერთმა უნივერსიტეტმა მომდევნო სემესტრისათვის შეიმუშავა ძირითადი გაიდლაინები, რომლის თანახმადაც სტუდენტები უნივერსიტეტში ადგილზე შეძლებენ, რომ ლექციებს თუ პრაქტიკულ მეცადინეობებს დაესწრნენ. ანუ ხაძე მოიწია ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ გეგმავენ მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტები გადაწყობას, წესების დაცვა მოუწევთ სტუდენტებს სააუდიტორო მეცადინეობებზე. ნახოთ სიუჟეტი. დისტანციური სწავლების როგორც დადებით, ისე უარყოფით მხარეებზე არაერთხელ გვისაუბრიან. ნაწილი ამბობს, რომ ეს სტუდენტებისთვის ერთგვარი შესაძლებლობაა, რომ სახლიდან გაუსვლელად შეძლონ განათლების მიღება. თუმცა ისიც ფაქტია, რომ სააუდიტორო მეცადინეობის საპირწონედ ონლაინ განათლება მაინც ვერ გამოდგება. როგორი იქნება შემოდგომის სემესტრი მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში? ამაზე უკვე დაიწყეს ფიქრი სასწავლებლებმა. ყოველ უნივერსიტეტს განსხვავებული მიდგომა აქვს. მაგალითად, სტენფორდის უნივერსიტეტში სასწავლო სემესტრის განახლება 14 სექტემბრიდან იგეგმება. უნივერსიტეტის ადმინისტრაციის გათვლებით სტუდენტების საერთო საცხოვრებლებში სტუდენტების რაოდენობა შემცირდება. შემოდგომის სემესტრში კი სააუდიტორო მეცადინეობებს, ხოლო დანარჩენების სწავლას დისტანციურ რეჟიმში გააგრძელებენ. გაზაფხულზე კი უნივერსიტეტის შენობაში სწავლას ყველა სტუდენტი ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. ჰარვარდის უნივერსიტეტში კი აუდიტორიებში სტუდენტების რაოდენობის შემცირება იგეგმება, სადაც ყოველი მეცადინეობის შემდეგ სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდება.
შემდეგი სემესტრისთვის კონკრეტული რეგულაციები შეიმუშავეს ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტშიც, რომლის მიხედვითაც ისინი სწავლის განახლებას შეძლებენ. გაიდლაინები სოციალური დისტანციის საკითხებსა და პირბადის ტარებას აერთიანებს. რაისის უნივერსიტეტში სასწავლო სემესტრის განახლება 24 აგვისტოდან იგეგმება. ახალი რეგულაციის მიხედვით უნივერსიტეტის სემესტრის ხანგრძლივობის შემცირებას გეგმავს. ასევე უნივერსიტეტის შენობაში გაკონტროლდება სოციალური დისტანციის საკითხიც. სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა როგორც დისტანციურ რეჟიმში მიიღონ განათლება, ისე ადგილზე. საერთაშორისო სტუდენტები კი სწავლის დაწყების თარიღთან დაკავშირებით დამატებითი შეღავათებით ისარგებლებენ. ჯორჯთაუნის უნივერსიტეტმა უკვე დაიწყო ხარჯების შემცირება ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით უნივერსიტეტი ახალი კორპუსების და მწვანე სივრცეების მშენებლობას აჩერებს, ასევე დროებით არ მოხდება ხელფასების ზრდა აკადემიური პერსონალისთვის. უნივერსიტეტში ჯერჯერობით გახსნის ზუსტ თარიღზე საუბარი უჭირთ. ტეხასის უნივერსიტეტი სტუდენტებს ლექციებზე დასასწრებად პირბადეებს მოსთხოვს. ადმინისტრაცია კი თავის თავზე იღებს კორონავირუსის ტესტის ჩატარებას. და ბოლოს კორონავირუსზე ტესტს, თერმოსკრინინგს და ჯანმრთელობის დამადასტურებელს საბუთს მოსთხოვენ სტუდენტებს ვაშინგტონის უნივერსიტეტში. აქაც სასწავლო სემესტრის აღდგენა ნაწილი სტუდენტების შემთხვევაში ონლაინ მოხდება, ხოლო კონკრეტული სტუდენტების სააუდიტორო მეცადინეობებზე დასწრებას რეკომენდაციების სრულად დაკმაყოფილების შემთხვევაში შეძლებენ. განათლების სისტემაში სხვადასხვა ცვლილების თუ რეკომენდაციის გათვალისწინება საქართველოსთვისაც აუცილებელი პროცესი იქნება, მით უმეტეს იმ რეალობაში, როცა არ ვიცით რეალურად როგორი იქნება სექტემბერი და დაგჭირდება თუ არა მაგალითად საქართველოშიც სააუდიტორო მეცადინეობებზე უარის თქმა. ამასობაში ქუთაისის საერთაშორისო ტექნოლოგიური უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამები მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით შედგა, რაც იმას ნიშნავს, რომ სამეცნიერო და ტექნოლოგიურ სფეროში უმაღლესი ხარისხის ცოდნის მიღების შესაძლებლობა სექტემბრიდან უკვე არსებობს და პირველ სტუდენტებსაც რამდენიმე თვეში ელოდებიან. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც სტუდენტები ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში რჩევენ, სწორედ ეს არის თანამშრომლობა გერმანიასთან და წამყვალი უნივერსიტეტის ლექტორების ჩართულობა ამ სწავლის პროცესში. რაც აძლევს ქვეყანას და სტუდენტებს ეს ყველაფერი. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. მეცნიერება და ტექნოლოგიები 21 საუკუნის გამოწვევაა და ის ვითარდება შეუქცევად ისის სწრაფით. ამ გამოწვევის წინაშე საქართველოს 60-ნაა ფეხი აუწყოს და არ ჩამორჩეს მსოფლიოში მიმდინარე სამეცნიერო ტექნოლოგიურ პროცესებს. სწორედ ეს არის მთავარი მიზანი, რის გამოც ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებით და ინფრასტრუქტურით აღჭურვილი საუნივერსიტეტო ქალაქი აშენდა ქუთაისში. ახალგაზრდებს უკვე აქვთ შესაძლებლობა თავიანთი ნიჭი საქართველოში რეალიზდეს. თუ საქართველოს რაიმე პრეტენზია აქვს, რომ აი თანამედროვე ცივილიზაციაში ხო წვლილი შეიტანოს, რომ რაღაც მეცნიერება ჩვენც განვავითაროთ და რაღაც წინ გადავდგათ ნაბიჯები, მაშინ აუცილებელია, რომ საქართველოში იყოს ეს კოლაბორაციის ადგილები. ანუ თანამშრომლობა აუცილებელია უცხოელებთან. და როგორც მე ვიცი, ქუთაისის უნივერსიტეტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ზუსტად აი მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობაა მაგალითად და ეს მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტი ერთ-ერთი მოწინავე უნივერსიტეტია ტექნიკურ საკითხებში, როგორც გერმანიაში, ასევე ევროპაში და აი გერმანიაში არის ესეთი უნივერსიტეტის წარჩინებულობის პროგრამა. ზე ანიჭებენ ყოველ წელს საუკეთესო უნივერსიტეტს და ძალიან დიდი დამსახურება უნდა ქონდეს ეს რომ მიიღო და თუ არ ვწდები, კი და არ ვწდები, მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტს ბოლო რამოდენიმე წელია ეს აქვს, ანუ ეს ხარისხის მანიშნებელია. გიორგი ნადარეიშვილი მათემატიკოსია, რომელიც გერმანიაში სწავლობდა და მას შემდეგ, რაც ქუთაისის უნივერსიტეტის შესახებ ინფორმაცია მიიღო, ჩაერთო საუნივერსიტეტო პროცესებში. მათემატიკოსი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ეს ქვეყნისთვის ერთ-ერთი საუკეთესო შესაძლებლობაა, რადგან თანამედროვე სამეცნიერო ცენტრის შექმნა ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, ეს უდიდესი შანსია მსოფლიოს ცენტრში ადგილის დასამკვიდრებლად. ქუთაისის უნივერსიტეტმა თავისი კურიკულუმები და პროგრამები ზუსტად შეადგინა, აი თუნდაც რაც უკვე აღნიშნე მიუნხენის უნივერსიტეტთან თანამშრომლობის საფუძველზე, ამიტომ ეს კურიკულუმები და ეს პროგრამა პასუხობს უდან გამოწვევებს, რაც დღეს ევროპაშია მეცნიერების მხრივ და ამ მხრივ ძალიან კარგია. და მეორეც ეს საერთაშორისო თანამშრომლობა თვითონ სტუდენტებსაც ექნებათ საშუალება, რომ შეხვდნენ იმ ადამიანებს, ილაპარაკონ, იარონ იქით, აქეთ ჩაერთონ ამ კოლაბორაციაში. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ახალგაზრდებს ევროპული სტანდარტის საგანმანათლებლო პროგრამებს თავაზობს, რომლებიც შემუშავებულია მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით. წარჩინებული სტუდენტებისათვის კი გათვალისწინებულია სასწავლო და საცხოვრებელი გრანტები, სხვადასხვა სასტიპენდიო და გაცვლითი პროგრამები. ზუსტად ეს გახდა ნიკუშა გოგოლაძესათვის მარტივი გადაწყვეტილების საფუძველიც, რომ სხვა უნივერსიტეტზე უარი ეთქვა და ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი მისი ცოდნის მთავარი რეალიზატორი გამხდარიყო.
ზოგადად ყოველთვის მინდოდა უცხოეთში ჩავარება განსაკუთრებით გერმანიაში, რადგან ვაფასებ მათ შეხედულება სწავლის მიმართ, რომ გთავაზობენ რაც შეიძლება მაღალი სწავლის ხარისხს, რაც შეიძლება დაბალ ფასში, რითიც აფასებენ ადამიანს მის შესაძლებლობებით და არა ოჯახის რესურსებით. თუმცა გერმანული სწავლა მე ვერ მოვახერხე მოსამზადებელი პერიოდის გამო და ენის ბარიერის წინაშე დავდექი, შესაბამისად თუ წავიდოდი გერმანიაში, წავიდოდი უფრო მაგისტრატურის დროს გაცვლითი პროგრამით. და ზუსტად ამ მომენტში გამოჩნდა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ასე ვთქვათ ძალიან კარგად დაემთხვა, იმიტომ რომ აქ საქართველოშია ზუსტად იგივე სწავლის მოდელი, გერმანელი ლექტორები, ანუ ყველაფერი შესაბამისია და ძალიან მომეწონა ეს და ეს გახდა მთავარი მიზეზი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის პირობები საცხოვრებელი, რომელსაც გთავაზობენ უმაღლესი დონის და ყველანაირი კომფორტი იქნება და ასევე აღსანიშნავია, რომ მოსწავლეებისთვის ერთი მხრივ ეს დამოუკიდებელი ცხოვრება მიმზიდველია და მართლაც ესეა და მეორე მხრივ მშობლების თვალ არ ინერვიულებენ, იმიტომ რომ აქვე არიან და არა უცხოეთში მისი შვილები. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის კამპუსი ქუთაისთან ახლოს ეკოლოგიურად სუფთა ადგილას 150 ჰექტარ მიწაზე არის გაშენებული. უნივერსიტეტი იქნება საერთაშორისო, სადაც სწავლებაში ჩართული იქნებიან როგორც ქართველი, ასევე უცხოელი პროფესორები. საქართველოში პენსია ეკონომიკურ პარამეტრებზე დაყრდნობით ყოველწლიურად გაიზრდება. პენსიის ინდექსაციის შესახებ კანონპროექტს პარლამენტმა პირველი მოსმენით და 81 დეპუტატის მხარდაჭერა გამოუცხადა. თბილისის მერის მოადგილის ინფორმაციით, ივნისის ბოლომდე ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ძირითადი სამუშაოები დასრულებული იქნება. იმპორტირებული თხევადი გაზის აქციზის გადასახადი შესაძლოა 450 ლარი გახდეს. საკითხზე პარლამენტში პირველი მოსმენა გუშინ გაიმართა. საქართველოს მთავრობა პრივატიზაციის გეგმას 40 მილიონი ლარით ამცირებს. 2020 წლის განახლებული ბიუჯეტის პროექტის თანახმად სახელმწიფო ქონების რეალიზაციიდან 2020 წელს მისაღები თანხა 90 მილიონი ლარი იქნება, რაც მიმდინარე წლის ბიუჯეტის პირვანდელ პროექტთან შედარებით 40 მილიონით ნაკლებია. პრივატიზებასთან ერთად 1,480 მილიონი ლარით მცირდება ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები და ის 8,980 მილიონ ლარზე განისაზღვრება. პრივატიზება გასწორი წლების განმავლობაში ძირითადად 90-100 მილიონი ლარის ფარგლებში იყო. 2019 წლის ბოლოს ეკონომიკის სამინისტრომ პრივატიზების ახალი ტალღა დაანონსა და პროექტი 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს დაიწყო. ამის გამო პრივატიზების მოსალოდნელი შემოსავალი 140 მილიონ ლარამდე იყო გაზრდილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილის განახლებული ინფორმაციის თანახმად კომპენსაცია დაახლოებით 400,000 ადამიანს აქვს ამ დროისთვის აღებული. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ საუბარია 300 ლარიან და ასევე 1200 ლარიან დახმარებიდან ერთთვიან კომპენსაციაზე. 60,000-ზე გადაწყვეტილებაა მიღებული, დაახლოებით 90,000 განაცხადი ფიქსირდება, 3-4,000 განაცხადი შემოდის ყოველდღიურად და პროცესი გრძელდება. თითქმის ერთი თვეა დარჩენილი და ვფიქრობთ, რომ მოცულობა რაც არის დაგეგმილი 75 მილიონი საკმარისი იქნება ამ მიმართულებით, ამბობს კაკაურიძე. ის ასევე აღნიშნავს, რომ ყველას გაეგზავნა შეტყობინება, ვისი მობილური ტელეფონის ნომერიც ბაზაში უფიქსირდებოდა შემოსავლების სამსახურებს და ასევე ინფორმაცია შესაბამის განაცხადებთან დაკავშირებით ERSG-ის პორტალის მეშვეობით არის საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი. საქართველოში პენსია ეკონომიკურ პარამეტრზე დაყრდნობით ყოველწლიურად გაიზრდება. პენსიის ინდექსაციის შესახებ კანონპროექტს პარლამენტმა პირველი მოსმენით მხარი უკვე დაუჭირა, რაც შეეხება ზრდის ოდენობას. პენსია ყოველწლიურად შემდეგი მეთოდით გაიზრდება. 70 წლამდე ასაკის პენსიონერისათვის ბოლო 12 თვის ინფლაციის მაჩვენებლის საშუალო არითმეტიკული ოდენობით, მაგრამ არანაკლებ 20 ლარის ოდენობისა. 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერისათვის კი ჯამით, რომელიც უდრის ბოლო 12 თვის ინფლაციის მაჩვენებლის საშუალო არითმეტიკულს დამატებული კიდევ ბოლო 6 კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდის მაჩვენებლის საშუალო არითმეტიკულის 80%, მაგრამ არანაკლებ 25 ლარის ოდენობისა. ეკონომიკის სამინისტრომ ანაკლის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ახალი დებულება დაამტკიცა. ამ დოკუმენტს ხელს მინისტრი აწერს. ახალ დებულებაში ძველისგან განსხვავებით ანაკლის განვითარების კონსორციუმზე საუბარი აღარ არის.
სააგენტოს ფუნქციებია: ანაკლის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების პროექტის განსახორციელებლად მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებების განხორციელება, მათ შორის ინვესტორის შერჩევის მიზნით შესაბამისი შერჩევის პროცესის გამოცხადება და წარმართვა მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. შერჩეულ ინვესტორთან გაფორმებული საინვესტიციო, საჯარო და კერძო თანამშრომლობის ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების მონიტორინგი. ანაკლის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების პროექტის განსახორციელებლად საჭირო სხვა ფუნქციების შესრულება, მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. სააგენტოს პირველი დებულება 2017 წელს არის დამტკიცებული, როცა მთავრობა ანაკლიაში პორტის აშენებას ანაკლის განვითარების კონსორციუმთან ერთად გეგმავდა. მას შემდეგ, რაც მთავრობამ ამ ინვესტორთან ხელშეკრულება გაწყვიტა, 5 თვეა გასული და ამჯერად ახალ დებულებაში ძველისგან განსხვავებით ანაკლის განვითარების კონსორციუმზე საუბარი აღარ არის. თუ 2017 წელს დამტკიცებული დოკუმენტის მთავარ მიზანს მთავრობას და კონსორციუმს შორის გაფორმებული საინვესტიციო ხელშეკრულების მონიტორინგი წარმოადგენდა, ახალი დებულების თანახმად სააგენტოს ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის განსახორციელებლად ინვესტორის შერჩევის პროცესის გამოცხადება და წარმართვა ევალება. რამდენიმე დღის წინ სხვათა შორის ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ პორტის მშენებლობაზე კონტრაქტორი კომპანიის შერჩევას მომავალ წელს დაიწყებენ და აქაც შესაბამისი და შესაფერი სიტუაციის განსაზღვრისათვის პანდემიის გავლენები იყო ახსნად შემოთავაზებული. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის განცხადებით, კორონავირუსის პანდემიის შედეგად მსოფლიო ეკონომიკას აღდგენისათვის სულ მცირე 2 წელი დასჭირდება. ორგანიზაციაში აღნიშნავენ, რომ პანდემიამ თითქმის 1 საუკუნის განმავლობაში ყველაზე სერიოზული ეკონომიკური რეცესია გამოიწვია, რაც უზარმაზარ ზიანს აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას, სამუშაო ადგილებს და კეთილდღეობას. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის ანგარიშში მსოფლიო ეკონომიკის შემდგომი განვითარების 2 სცენარია მოყვანილი. პირველი სცენარის მიხედვით 2020 წლის ბოლომდე ინფექციის მეორე ტალღა და კარანტინის რეჟიმია გათვალისწინებული. ასეთ შემთხვევაში ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია მსოფლიოს ეკონომიკის 7.6%-ით შემცირებას პროგნოზირებს და ზრდა 2021 წელს დაიწყება და დაახლოებით 2.8% იქნება. რაც შეეხება მეორე სცენარს, ამ შემთხვევაში მეორე ტალღა არ ითვალისწინებს ამ და სხვა შემთხვევაში ორგანიზაციის პროგნოზით ზამთრის პერიოდში კარანტინს და მსოფლიო ეკონომიკა ამ სიტუაციაში წელს 6%-ით იქნება სავარაუდოდ შემცირებული. Forbes-მა ყველაზე მაღალანაზღაურებადი ცნობილი ადამიანების სია გამოაქვეყნა და მათმა ჯამურმა შემოსავალმა 6 მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2019 წლის შედეგთან შედარებით 200 მილიონით ნაკლებია. გამოცემის მოსაზრებით კლებაზე ახალი კორონავირუსის ეპიდემია მიმოქმედა, ყველაზე მაღალშემოსავლიანი ცნობილი ადამიანების სიის სათავეში კი კაილი ჯენერი და კანიე ვესტია. კაილი ჯენერის შემოსავალმა 590 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და კანიე ვესტის 170 მილიონი დოლარი აქვს. Westma შემოსავლების დიდი ნაწილი Adidas-თან თანამშრომლობით მიიღო, ხოლო ჯერერმა 51%-იანი წილის გაყიდვით საკუთარ კოსმეტიკურ კომპანია Coty-ში. Antwerpenis საუნივერსიტეტო კლინიკა რობოტებს დაასაქმებს. კლინიკაში რობოტმა სახელად Crash Health ადამიანი უნდა შეცვალოს და ის შესასრულში დამონტაჟებულ კამერებს დააგვირდება. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია Euronews-მა შემოგთავაზა და გამოცემა იქვე წერს, რომ კლინიკა მუშახელზე თანხას დაზოგავს და რობოტის დაქირავება თვეში დაახლოებით 1000 евро დაუჯდება. Crash Health 34 ენაზე ლაპარაკობს. ის სითბური კამერების მეშვეობით არკვევს, აქვს თუ არა კლინიკაში შემოსულ ადამიანს მაღალი ტემპერატურა და როგორც კომპანია Robots-ის გენერალური დირექტორი ამბობს, რობოტი არის საიმედო, კარგად ასრულებს თავის ფუნქციას. ამ დროისათვის სხვათა შორის მხოლოდ ბელგიის ერთ კლინიკაში აქვს მას დასაქმების საშუალება. საინტერესო სიახლეები გვაქვს ბიზნეს ამბებში. პირველ ნაწილში რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილას ეთერი. რევაზ ვაშიკიძე ჩინეს დამფუძნებელი შემოგვიერთება სტუდიაში.
წლებში პრემიერ-მინისტრმა ფერმერებთან შეხვედრისას თქვა, რომ სოფლის მეურნეობის სექტორს არა მხოლოდ საქართველოს შიდა ოთხმოდელების დაკმაყოფილება, არამედ ექსპორტზე მუშაობა შეუძლია. ის ამბობს, რომ პანდემიის დროს ამის აუცილებლობა უფრო ნათლად გამოჩნდა, მაშინ როცა რამდენიმე ქვეყანამ საქართველოში საკვები პროდუქტების ექსპორტი შეაჩერა. თავის მხრივ სოფლის მეურნეობასთან ერთად კიდევ უფრო დიდი წონა აქვს ისეთ წარმოებებს, რომლებიც ასეთ კრიზისულ ვითარებაში სახერხებენ და ექსპორტის უნარს ინარჩუნებენ. განვითარების ახალ ეტაპზეც გადადიან და ბევრ საინტერესოც გვთავაზობენ. ჩინეთს დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე გვერდება საქმიანი დილას ეთერში და მასთან გავაგრძელებთ დარგის გამოწვევებსა და კომპანიის სიახლეებზე საუბარს. მოგესალმებით ბატონ რეზო. ერთად ჩინა იყო მართლა ის გამონაკლისი, რომელმაც ამ პანდემიის რეალობაში გეგმები არ შეცვალა გარდა გახსნის ღონისძიებას თუ არ ჩავთვლით. მესამე ფერმა გახსნა, ექსპორტიც გრძელდება და მოწოდებაც არ შეზღუდულა და შეფერხებულა. ფასით შენარჩუნდა. პირიქით, გაიარდა. გაიარდა იმ პერიოდში. გავიარდი. ეხლა მე სანამ უშუალოდ ჩინაზე გადავიდოდე, მე მინდა ცოტა ისტორიიდან დავიწყო, როგორც ყოველთვის. ჩინას ისტორიიდან არა? არა, ჩინას. სოფლის მეურნეობის? სოფლის მეურნეობის. მე გეტყვით, რომ ჯერ საბჭოთა კავშირში დიდი რაოდენობით იძენდა ხორბა საბჭოთა კავშირი ხორბას კანადიდან და ამერიკიდან. ეს ათეულობით მილიონი ტონა იყო. და მე გეტყვით, ამ იმპორტზე ბევრი ადამიანი გამდიდრდა ძალიან. საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირში, განსაკუთრებით რომელიც მუშაობდა იქოს პლანში და იქით ზემოთ სტრუქტურებში, რომელმაც რაში იხებდნენ ესენი ფულს, რომ წინასწარ გაეგოთ რა ციფრზე დადებდა კონტრაქტს საბჭოთა კავშირი. და შენ ფასი ყალიბდებოდა და ამ ფასებზე და სხვაობებზე დიდი ფული გაკეთდა. და შემდეგ საბჭოთა კავშირში რო დაინგრა, იქ ფაქტიურად პირველ წლებში ყველა მათ შორის რუსეთი, უკრაინა, შემდეგ პრიბალტიკის ქვეყნები, საქართველო და ბევრი თითქმის ყველა იმპორტს ახორციელებდა. მათ შორის საქართველოში დიდი როლი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ გუმანიტარულ დახმარებებს ამერიკიდან, თუ გახსოვთ ეს ფაქტი. ეხლაც გრძელდება პერიოდულად. და გეტყვით ახლა საქმე რა, რომ რუსეთმა მოიხედა და აღმოაჩინა, რომ რუსეთს შეუძლია ხორბლის წარმოება და შეცვალეს პოლიტიკა სოფლის მეურნეობაში და ამ შეცვლილი პოლიტიკის შედეგად უკრაინამ ნენელა დაიწყო წარმოება და გეტყვით, რომ ამერიკის შემდეგ გახდა ყველაზე დიდი იმპორტიორი მსოფლიოში ხორბლის და მარცვლეულის. ასეთი მსგავსი ბედი ეწვია უკრაინასაც. უკრაინა არის ერთ-ერთი დიდი იმპორტიორი, აკმაყოფილებს ყველაფერს. ეს რას მიუთითებს, რომ თუ ქვეყანა უფრო მეტად დაფიქრებს და გაანალიზებს, თუ რა შეუძლია და როგორ შეუძლია, მე გეტყვით, რომ მათ შორის საქართველოს შეუძლია ხორბლის იმპორტიორი კი არ იყოს, ექსპორტიორიც გახდეს და წარმოებელიც გახდეს. მაგალითად, მე ამაცინად თქვენ ეთერში გავრცელდა ცოტა შტერული განცხადება ყოფილი ეკონომიკის მინისტრის, რომელმაც განაცხადა, რომ ჯობია ჩვენო თხილი ვაწარმოოთო და მსგავსი რაღაცებიო, მე ამას ვაწარმოოთო, მე იმ ფულითო ვიყიდეთო ხორბალი და ხორბალსაც ვიყიდეთო. ეხლა გეტყვით ერთ რაღაცას, საქართველოს შეუძლია როგორც თხილის წარმოება, საკმაოდ დიდი რაოდენობით პოტენციალი აქვს ამის თხილის, კაკლის და სხვა პროდუქციის და შეუძლია ხორბლის და სიმინდის წარმოებაც. საქმე რა არის, თუ ჩვენ გავანალიზებთ 2019 წელში რამდენი ხორბალი შემოვიდა და რამდენი სიმინდი შემოვიდა იმპორტით რაც გახორციელდა და ჩვენ გავანალიზებთ დღევანდელ დღეს როგორი არის თანამედროვე სოფლის მეურნეობის პარამეტრები, თქო, 1 ჰექტარზე რამდენი შეგვიძლია მოვიყვანოთ და გავყოფთ ამას ჰექტარზე და შესაბამისად ვიტყვით იმას, რომ საქართველო არის ერთ-ერთი წყალუხვი ქვეყანა, ორწყვის თვალსაზრისით, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ხორბლის წარმოებისთვის სულ 15000 ჰექტარი საკმარისია. მსგავსი პარამეტრები არის სიმინდზე. მაგალითად, მე გეტყვი, საწიჭელის რაიონში რამოდენიმე კომპანია არის, რომლის მოსავლიანობა სიმინდის არის 12-14 ტონა.
იქ არის ერთი კიდევ ჰექტარზე ხო და ეს 15 ჰექტარი გამოდის რეალურად ჩვენი მოხმარების დაკმაყოფილება თუ უკვე ის მიზანი აი ჩვენი მოხმარების დაკმაყოფილება რომ აღარ იმპორტი რო აღარ იყოს ხო და დაახლოებით მსგავსი რაოდენობა არის სიმინძე მიწის მოცულობა ხო მიწის მოცულობა თუ გაითვალისწინებთ თანამედროვე ეხლა ჩვენ თუ ავიღოთ ჩვენ სტატისტიკას მე გეტყვით რომ ჩემი დამოკიდებულება ისიც ჩვენ სტატისტიკაზე იქ არის სიმინდის მოსავლიანობა 1 ტონა 1.2 ტონა ჰექტარზე და ეს რეალობას არ შეეფერება და მე გეტყვით რომ საქართველოში ხა მე რა უნდა გითხრათ თქვენს კარგად იცით ბევრი მიწები არის თავისუფალი დაუმუშავებელი და ყველაფერი და ეს მე უფრო მეცაც გეტყვით აი სართიჭერის რაიონში თუ გადახვალთ იქ არის დაახლოებით 25000 ჰექტარი მიწა რომელიც არის დამუშავებულია და არაფერი არ არის საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი ხორბლის მოსავლიანობაში და სიმინდის ანუ ამ განცხადებას აქვს უნარი იმის რომ რეალობად იქცეს იჭაჭურავად მაგრამ რა სჭირდება ამას ეს შეიძლება მხოლოდ მოწოდების დონეზე გაკეთება მოწოდების დონე მე გითხარით მე გითხარით რომ საჭირო არის პოლიტიკა სოფლის მეურნეობაში ახალი გატარდეს ეს ახალი გატარდეს რას ნიშნავს მაგალითად რომ უპირატესობა მიენიჭოს ადგილობრივ წარმოებას მე კი არ ვიცახით რომ ფასი და რაღაც უბრალოდ როგორ არის ბიოლოგიური ობიექტს რომ მოხავს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება თქვა გაკეთო იმპორტი ბიოლოგიური სიმინდის ხორბალის იმის შემდეგ რაც ადგილობრივ მოიყვანე შეიძინეთ დაკმაყოფილ და ყველაფერი მე აკეთებ იმპორტს არ შეიძლება ეს პოლიტიკა რაც დღევანდელ დღეს არის ეს დღევანდელი მთავრობის შედეგი კი არ არის წინა მთავრობის დროსაც ასე იყო და იმის წინა რომ ფაქტიურად ჩვენ ქვეყანაში შემოგვაქვს ძალიან დაბალი ხარისხის ან ხორბალი ან სიმინდი აი როდესაც თქვათ ხორბლის მომხმარებელი თქვათ კომპანიები აქ საუბრობენ ხომ ისინი ამბობენ რომ ადგილობრივი ხორბალი უფრო ძვირი ღირს ესეც მასშტაბის ეკონომიამდე მიყვანს როდესაც თქვათ ადგილობრივი მცირე მიწიანი ფერმერები რაღაც თქვათ წარმოებას ავითარებენ ან თუნდაც სოფლის მეურნეობაში არიან აი ამ შემთხვევაში მაშინ სახელმწიფოს როლი სად არის ისა ექნება სუბსიდირება მხოლოდ პოლიტიკის შემუშავება რაღაცა მე ამ სფეროს უშუალოდ ვეხები და გეტყვით რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის ვთქვათ ან ზაფხულში ან შემოდგომაზე ხალხს მოყვანილი ყავს ხორბალი და საჯანდებაში წაიღოს არიცის ვის მიცეს როგორ გაყიდოს ვინ გადაუხდის ფულს არ შეიძლება ფერმერი ან კომპანია რომელსაც მოყავს ხორბალი ასეთ პირობებში ჩავარდეს ეს ისეთი სფეროებია ფუნდამენტალური სფეროებია რომ იმათთვის ყველაფერი განსაზღვრული უნდა იყოს და ეს რას ნიშნავს რომ არის შემსხიდველი ან ვიღაცა კომპანია ან დავიწყოთ სახელმწიფოს შეისყიდის ამ ხორბლის მოსავალს და ამ შემთხვევაში იმ ადამიანის ინვესტიციების გამართლებული იქნება, შრომაც გამართლებული იქნება და ეს მე ვიცი ბევრი შემთხვევა რომ ვიღაცა მიყიდა ხორბალი და მე არ გადაუხადა ფული და რა მეფრინველეობაზე სანამ გადავალ ჩემი კითხვა ხორბალზე და სიმინძე უკავშირ რატო ხორბალი და სიმინდი მოდი ესე შევხვდეთ. რატომ ხორბალი და სიმინდი დავიწყე მე გეტყვით. ხო, აი ამისი ახსნა მინდა. გეტყვით ახლა. შეხებაში რა ხარ? თუ რა აქვს რა მნიშვნელობა აქვს ამ? ხორბალი და სიმინდი არის აი ესეთი ფუნდამენტი თანამედროვე სოფლის მეურნეობის. მაგალითად თუ ხორბალი მოხავს, იქ არის ნარჩენები, რომელიც მეცხოველობას ანვითარებს. იქ არის ბევრი ისეთი რაღაცა, რომელიც სხვადასხვა მიმართულებას ანვითარებს. იგივე სიმინდის ხო და ეს აუცილებელი არის კომპონენტი არის მაგალითად მე ხორბალს სიმინდს გიყვებით იმიტომ რომ ეს არის ქათმის საკვების ძირითადი ნაწილი თქვენ როგორც ცალკე აღებული ბიზნესმენი იმის გამო რომ ხორბლის და სიმინდის საკმაოდ მოცულობითი მოხმარებელი ბრძანდებით ამის მარაგებიც გაქვთ და მიმდინარე მოხმარებაც დიდია ეს ტიპ პოლიტიკის არსებობის შემთხვევაში ამ მიმართულებით ინვესტირებას გააკეთებდით
რომ ხედავდეთ შესაბამის სტიმულირებას და დამოკიდებულებას სახელმწიფოს. მე ნაწილობრივ ვაკეთებდი, ხალხს ვაკეთებ, ეს არის ბევრი მაგალითად ჩემ გარშემო მეურნეობები, იქ მე წინასწარ ვაფინანსებ მასვლის შეძენაზე. მოსავალს აფინანსებთ ბატონო? წინასწარ მოსავალს ვაფინანსებ და მე მოსავალს ვყიდულობ. აი ეს არის ძირითადი ეს მიმართულება. მაგრამ ეს კომპანიის დონეზე კი არ უნდა გადაწყდეს, ეს უნდა გადაწყდეს სახელმწიფო დონეზე და შესაბამისად ის მიდგომა, რომ თქვა ხორბლივისაც მოყავთ, იქ ჯობია თხილი მოვიყვანოთ, ან კაკალი მოვიყვანოთ. გეტყვით, რომ ეს ალტერნატივად არ უნდა განმეხელოთ საერთოდ. ეხლა გეტყვით, რომ თხილი და კაკალი რომ მოვიყვანოთ, იმას უნდა 7 წელი. სანამ ის მოსავალი მოვა და შესაბამისად ის შემოსავალი არის იმ სხვა ხალხის. ახლა მოსახლეობის მე რატო ის მოსახლეობაც დიდად არ შეეხება, შეიძლება კომპანიები გამდიდრდნენ და რაც კარგი იქნება. და რაც შეეხება ხორბალი და სიმინდი, ეს არის ძირითადი საკვები უზრუნველყოფისათვის, არა მარტო ცხოვრების ადამიანისათვის და ეს გვაძლევს ჩვენს საშუალებას აი ეს პენსიები, რომელსაც ხალხს შევინარჩუნოთ საკმაოდ დაბალ დონეზე. და ეს საშუალებას მოგვცემს ესეთი არ იყო დამოკიდებული საკვები დოლარისა და იმის კურსზე, რა ქვია, ლარის ან ლარის და ისე კორდას. მაგრამ ჩვენ უნიკალური ერი ვართ, გეტყვით, რომ ჩვენ ვდებთ ძალიან ბევრ ფულს საქართველოს, მათ შორის სოფლის მეურნეობა, მილიონობით დოლარს, რომ მოვიყვანოთ პროდუქტი, რომელიც მე იმას ვწურავთ და მილიონობით დოლარს ხარჯავთ, რომ გავყიდოთ საზღვარგარეთ. ეს საოცარი მოვლენა არის, მე ჩემთვის გაუგებარია. როდესაც შეგვიძლია მოვიყვანოთ იგივე ხორბალი და ის, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა პირდაპირ იყიდის ყოველგვარი მის გარეშე. და რატომ ჯობია ხორბალის და სიმინდის მოყვანა, რომ საკმაოდ იაფი პროდუქტებია ეს და ლოგისტიკას საკმაოდ ძვირი ჩნდება და გასაგები არ არის. ხო, ხორბალმა და სიმინდმა დროს შეგვიჭამა და მე ფინალობად მაინტერესებს უნდა მოვასწროთ რაღაც საუბარი. მე გეტყვით, რომ ეს როდესაც განვითარდა, ეს ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში, შემდეგი ეტაპი იყო მეფრინველობის განვითარება. მეფრინველობის განვითარება და მაგალითად იგივე საბჭოთა კავშირი, მე რუსეთი დაახლოებით 4-5 მილიონი ტონა ხორცს ყიდულობდა ქათმის. და სადღეისოდ ის ქვეყნები, ყოფილი საბჭოთა ქვეყნები, ფაქტობრივად გახდნენ იმპორტიორები ქათმის ხორცის, მათ შორის უკრაინას, რუსეთის და თითქმის ბევრი ქვეყანა. და რაც შეეხება ჩვენ ცოტა უკრიდან დავიწყეთ, იმიტომ ჩვენ ეს იმპორტიორები, ექსპორტიორები ალბათ, ხო? ხო, ექსპორტიორები გახდნენ უდიდესია. ჩვენ დავიწყეთ ხორცის წარმოებით, ჩვენ გეტყვით, რომ ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი ვართ წარმოების თვალსაზრისით და იდეა იმაში, რომ ჩვენ გახდეთ სტიმულატორი ხორბლის და სიმინდის მოყვანას, იმიტომ იქაც საჭიროა ვიღაცამ შეიდგინოს თუ ვინმე აწარმოებს. ხო, მაგრამ პროცესი უკუღმა მოხდა, ანუ ლოგიკა არის, რომ ხორბალი და სიმინდის მოსავალი და ასე ვთქვათ, კულტივირება თუ სხვა პროცესები სტიმულირებას უკეთებს ამ ტიპის წარმოებას, თუ ჩვენ ახლა წარმოება გვაქვს და ხო, წარმოება გვაქვს, ახლა ჩვენ ერთ-ერთი წარმოება. ერთ-ერთი, ხო და მე გეტყვით, რომ ასეთი წარმოება რო ჩვენ გვაქვს, საჭიროა დაახლოებით 2-3 საქართველოში, რომ იყოს, რომ სრულად აღმოყოფილდეს ქათმის ხორცის პროდუქციის საქართველო. ხო. და მათ შორის გაგრძელდეს ექსპორტის თემებით, რომელიც ასევე ჩირინას აგრძელებს, ხო ბატონო? დიახ. ამ პროცესში იყო თუ არა რაიმე შეფერხება, როცა სხვა შეზღუდვების გამო ბიზნესი უწევდა, რომ ნელ-ნელა გადაწყობილიყო და მოწყობილიყო. ტანდემის პროცესში, აი რაც ტანდემის ვირუსის პროცესში, ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდით. თქვენი კომენდანტის საათი იყო, შემდეგ შეზღუდვები იყო. მე არ მოყვები ხა ჩვენ დაახლოებით ზოგიერთი თანამშრომლებისთვის ტაქსი დაქირავება გვიწევდა და მაგრამ ამ პროცესის დროს მიუხედავად ესეთი შეზღუდვები იყო, ჩვენ დიდი დახმარება გაგვიწია სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და ყოველდღიურად გვეხმარებოდა, რომ ეს პროცესი რო არ შეჩერებულიყო. და აგრეთვე რომ ის გაყიდვები რო არ შეჩერებული იყო, რომ ჩვენ
ანუ კოორდინაცია და კომუნიკაცია ამ პერიოდში და იმუნიტეტი ძალიან უმაღლეს დონეზე იყო და ჩვენ ყვაყოფილები ვარ და მადლობასაც ვუხდით ამას. მაგრამ მოხდა ერთი რაღაცა თქვა, აი რაც ხა ეს კოორდინაციასთან ერთად 8 მარტს მე მგონი მიიღეს გადაწყვეტი თუ 9 იმ გაყინულ წყლის შემადგენლობაზე ხო წყლის შემადგენლობაზე გეტყვით ხა კომპანიისათვის ეს იგი დამაზიანებელი არის მაგრამ დიდათ არა ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს და იმოქმედებს აი მოხმარებელზე ერთი და პატარა მწარმოებლებზე იმიტომ ისინი უკვე არა კონკურენტურიანია და ბევრი უკვე დაიწყო ხათმის გაყინვა და ის როგორ გაკეთდეს წარმოუდგენელია აი ესეთი რაღაცა როდესაც ქვეყანა ეს აგზალულიც იყო ბატონო რამდენიმე სიუჟეტი ეს აგზალულიც იყო ყველაფერი იყო და როგორ არიცით რომ ჩვენ ახლა ხო გვინდა ინვესტიციების მოზიდვა და რაღაცა და ხა ასეთი რაღაცის გაკეთება როდესაც ქვეყანაში ინვესტიციას იზიდავ და უსვათ საკანონმდებლო აქტებს შეცვლი ეს ძალიან ცუდი არის ეს ხო არ არის ღონისძიება დროებითი სხვადასხვა ამ საგანგებო ვითარების გამო ახსნა და ლოგიკა აქვს ამ გადაწყვეტილებას ბატონო ზო რას თქვენ ლოგიკა ის არის რომ ჩვენო შეგვიშინდა რომ პროდუქცია დეფიციტში არისო და ხა მე გეტყვით რომ ეს გამორიცხულია რომ დეფიციტში იყოს საქართველოში არის ბევრი წვრილი წარმოებელი და მე გეტყვით რომ ეს აუცილებელია. მე მინდოდა ხა თქვენი დღევანდელი დღე გამომეყენებია მეც შემთთვის და მე გეტყვით რომ დღეს ბევრი ლაპარაკობს რომ იყიდეთ ქართული რაღაც რეკლამებიც არის ყოფილი ის რა ქვია პრეზიდენტიც იძახდა კამპანია ქონდა ამის და მე მგონი ყველაზე მართებული იქნებოდა თუ ბიუჯეტური ორგანიზაციები შეხედვებზე გადავლენ ბიუჯეტური ორგანიზაციები საკანონმდებლო აქტით დაევალებათ შეიზღუდონ ქართული წარმოების პროდუქცია. აბსოლუტურად გეთანხმები. მე გეტყვით ამას ბევრი ქვეყანას ასე აქვს და ცოტა შტერულად ვიქცევით, იმიტომ რომ ჩვენ ვიხდით ბიუჯეტში ფულს და ის ფული მიდის სხვა ქვეყნის პროდუქციის შესაძენად. და ჯობია ის რაც თუ გვიჩვენენ ახლა დეპუტატები და ის ოქტომბრამდე მოასწრო ამ საკანონმდებლო ცვლილებების გაკეთება და შეიტანოს, იმიტომ ეს საშვილიშვილო საქმე იქნება ეს და რეალურ სტიმულს მისცემს სოფლის მეურნეობის განვითარებას. მაინც მოვასწარეთ და საინტერესო ყველაფერი. მადლობა ბატონო რეზ, მაგრამ არ ყოფნის ამაზე საუბარი და მოვასწარის შეთანხმება ბატონო რეზოსთან ვიდრე ინტერვიუ დაიწყებოდა და უახლოეს მომავალში Forbes Talks-ის ერთ-ერთი სტუმარი ბატონი რევაზ ვაშაკიძე იქნება, სადაც უფრო დეტალურად ვისაუბრებთ არა მარტო სოფლის მეურნეობაზე და ჩირნაზე, ბევრ თემაზე მაინტერესებს მისი აზრი და მადლობა მას კიდევ ერთხელ რომ მაქვს საშუალება ეთერს მიღმა ხშირად მოვისმინო და გავიზიარო მისი აზრები. ბედნიერი დღე ბატონო რეზო. მადლობა წარმატებები. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ კი უკვე შემდეგი სტუმრობის მისაღებად და ბიზნეს სიახლეების ბლოკისთვის ვემზადებით სტრატეგიული ინფრასტრუქტურული პროექტები არ ჩერდება. მთავრობა კორექტირებული ბიუჯეტის პირობებში არ აპირებს უარი თქვას მსხვილ სამუშაოებზე, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს ან წლის განმავლობაში გეგმით იყო გათვალისწინებული. როგორ მიდის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობის პროცესი? პატა ტრაპაიძე, კავკასიის როუდ პროექტის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი იქნება რამდენიმე წუთში საქმიანი დილა სტუდიაში.
საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას განცხადებით ტურიზმის სამუშაოება დამოკიდებულია პარტნიორი ქვეყნების ეპიდვითარებაზე. მთავრობის მეთაურმა მაგალითად ისრაელი მოიყვანა, საიდანაც ტურისტების შემოსვლა გადაიდო. გიორგი გახარიამ ნიქოში ფერმერებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ დაასახელა ქვეყნები, საიდანაც ტურისტების შემოყვანაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. აღნიშნა, რომ ამ ეტაპზე მათ შორის საუბარი მიდის ბალტიის ქვეყნებთან, პოლონეთთან, ჩეხეთთან და ავსტრიასთან. მინისტრთა მინისტრის მოადგილის ინფორმაციით დაახლოებით 170,000 ადამიანი იყო ისეთი, ვისაც აპრილში ხელფასი არ აუღია და სახელმწიფოს მხრიდან 200 ლარიანი კომპენსაცია ეკუთვნის, თუმცა კომპანიებმა ინფორმაცია ამ დროისათვის დაახლოებით 95,000 ადამიანზე წარმოადგინეს. საქართველოს რკინიგზა დილიდან მატარებლების ბილეთების ონლაინ გაყიდვას საახლებს. სარკინიგზო მიმოსვლა 15 ივნისიდან აღდგება, მგზავრებს შესაბამისად სამგზავრო ბილეთის შეძენა წინასწარ შეეძლებათ. გუდანის რაიონში ვეკუას ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო შეშელიძის ქუჩამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში ტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდა. ხიზანიშვილის ქუჩაზე კი ორმხრივი მოძრაობა დაწესდა. გადაადგილების შეზღუდვა 12 ივნისის ჩათვლით იმოქმედებს. სოფლის მეურნეობის სექტორს არა მარტო საქართველოში და მოთხოვნის დაკმაყოფილება, არამედ ექსპორტზე მუშაობა შეუძლია. ეს თქვა პრემიერმა ფერმერებთან შეხვედრაზე. ის ამბობს, რომ პანდემიის დროს ამის აუცილებლობა კიდევ უფრო ნათელი გახდა, მაშინ როდესაც გაჩნდა რისკი, რომ შესაძლოა რამდენიმე პროდუქტთან დაკავშირებით ექსპორტი შეჩერებულიყო. გახარიას თქმით, პანდემიის პირობებში სოფლის მეურნეობის, ისე როგორც სხვა დარგების აღორძინება პირდაპირ უკავშირდება ჯანდაცვის სისტემის რეკომენდაციების გათვალისწინებას. გადავწყვეტეთ, რომ სოფლის მეურნეობა უნდა ყოფილიყო მეორე დარგი, რომელსაც უნდა მივხმარებოდეთ, მარტივი ახსნა ქონდა ამას. ტურიზმი გასაგებია, პირველი დარტყმა ტურიზმმა მიიღო, მეორე დარტყმა სოფლის მეურნეობამ მიიღო, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობას რაც ქონდა დაგეგმილი, მოიყვანა ვაშლი, თხილი, ყურძენი, ღვინო, კიტრი, პომიდორი, ეს ყველაფერი იყო იმ ტურიზმზეც გათვლილი, რომელიც ვერ ჩამოვიდა. ხო, შესაბამისად, ეხლა ჩვენ გვესმის, რომ სოფლის მეურნეობა არის ის დარგი, რომლის დახმარებაც აუცილებელია ეკონომიკურადაც და რა თქმა უნდა ფერმერს ეხეჭირდება დახმარება. იმიტომ რომ თავი შევინახოთ, შევინარჩუნოთ და ერთ წელიწადში, როდესაც ყველაფერი ეს აღდგება, ფორმა არ დაუკარგოთ და ვიყოთ ისე მზად. ამიტომ მთავრობის მიერ დეველოპერული სექტორის ხელშეწყობის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში დაანონსებული იპოთეკური სასხების სუბსიდირების ასამოქმედებლად ბანკები დადგენილებას მომავალ კვირას ელოდებიან. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის განმარტებით პროგრამის ამოქმედების თარიღი უცნობია, რადგან დადგენილების გამოქვეყნების შემდეგ ბანკების დაკონტრაქტება დაიწყება. მისი თქმით, კონკრეტული თარიღი პროგრამის ამოქმედებისა ჯერ არ იციან, თუმცა როგორც ძნელაძე ამბობს, რეალურად მიმდინარეობს ცნობილი დეტალების შესახებ მუშაობა ბანკების მხრიდან, რომ პროდუქტის ნაწილში ასახვა მოხვეს მთავრობასთან და სააგენტოსთან აწარმოეს. საქართველოში კი აქტიური მუშაობა მიდის კონტრაქტის მომზადებაზე და ელოდებიან დადგენილებას, რომელიც დააზუსტებს გარკვეულ დეტალებს. ჩემი ინფორმაციით დადგენილება ერთ კვირაში უნდა იყოს მზად, ამბობს ალექსანდრე ძნელაძე. თბილისის ბიუჯეტის შემოსავლები 150 მილიონი ლარით მცირდება. მიზეზი კორონავირუსის პანდემია არის, გამოც შემოსავლები ცენტრალურ ბიუჯეტსაც დააკლდება. შემცირებული შემოსავლების გამო დედაქალაქს ზოგიერთ ინფრასტრუქტურულ თუ სხვა პროექტებზე დროებით უარის თქმა მოუწევთ. თუმცა, როგორც თბილისის მერი ამბობს, არასაბოლოოდ და რიგ შემთხვევაში გეგმების დროში გადაწევა მოხდება. კახაკალაძეს ამ განმარტების პარალელურად გუშინ არ უთქვამს, რომელ პროექტებს შეეხება ეს გადავადება. მიმდინარე წელს კი ბიუჯეტი 1,20 მილიონი ლარი იყო, აქედან 980 მილიონი საკუთარი შემოსავლები უნდა ყოფილიყო სხვადასხვა გადასახადებიდან, თუმცა როგორც ჩანს, სწორედ ეს რიცხვები მცირდება და წელს 150 მილიონი ლარით იკლებს დედაქალაქის ბიუჯეტი. მოგვიწია ბევრი პროექტის შეჩერება დროებით, პრიორიტეტების გადანაწილება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის პროექტები, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, არ განხორციელდება, უბრალოდ დროში გადაიწევს. ჩვენ არც ერთ პროექტზე, რომლის განხორციელებას გეგმავდით, არ შეგვიჩერებია ტენდერი, ვაპირებთ ყველა ტენდერის გამოცხადებას, თუმცა ხელშეკრულებას ჯერ არ გავაფორმებთ. დაველოდებით არსებული მდგომარეობა თუ როგორ წარიმართება. რამდენიმე დღეში საბოლოოდ იქნება ჩამოყალიბებული ის პროექტები, რომელიც პირველ ეტაპზე განხორციელდება, ასევე ამ პრიორიტეტების ჩამოყალიბებისას პირველ რიგში გასათვალისწინებელი არის ისიც, რომ სამუშაოები დაიგეგმოს იმგვარად, რომ ქალაქში რაც შეიძლება ნაკლებ დისკომფორტი შექმნათ გადაადგილების კუთხით.
დედაქალაქის მთავრობაში ამბობენ, რომ შემცირებული შემოსავლების გამო თანხები დააკლდათ ავტობუსების შეძენისთვის, თუმცა საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკების მერე ეს პრობლემა მოხსნილია. კონკრეტულად რაოდენობის თანხა და რაზე დააკლდა თბილისს, ამაზე არ უსაუბრიათ. სამაგიეროდ ითქვა, რომ თბილისის მერია ყვითელ მიკროავტობუსებს შეიძენს და უახლოეს დღეებში 300 ერთეულის შეძენაზე ტენდერიც გამოცხადდება. ამისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან დედაქალაქის მთავრობა 35 მილიონ ლარს მიიღებს. საუბარია ეგრეთ წოდებულ ყვითელ მარშრუტებზე, რომელსაც მერია კომპანია თბილისის მიკროავტობუსის ნაცვლად შეიზღერის. ტრანსფერის სახით დამატებითი თანხების წამოღების შესაძლებლობა მოგვეცა ცენტრალური ბიუჯეტიდან და ეს თანხები იქნება გამოყენებული მიკროავტობუსების შესაძენად. მუნიციპალიტეტი უახლოეს მომავალში, მომდევნო დღეების განმავლობაში გამოაცხადებს შესყიდვას მიკროავტობუსებზე 300 ერთეული იქნება პირველ ეტაპზე. უკვე დაგწყებული არის ბაზრის კვლევა, დღეს დაიწყება ბაზრის კვლევაზე გაუშვებთ ამ მონაცემს. შესაბამისად, დაახლოებით 1 კვირა 10 დღე ჭირდება და ამის შემდეგ გამოცხადდება ტენდერი. ცხადია იმ გამოხმაურების ფონზე და გათვალისწინებით, რაც ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სამუშაოებს უკავშირდებოდა, განმარტებები იყო თბილისის მერიიდანაც. კახაკალაძის მოადგილის თქმით, საგზაო სამუშაოები კვირის ბოლოსთვის დასრულებული იქნება, მთლიან გამზირზე კი ივნისის ბოლომდე რეაბილიტაციაც დასრულდება. ჭავჭავაძის გამზირისარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ვართ უკვე ბოლო მონაკვეთზე გადასულები, სადაც აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები. მომდევნო კვირის ბოლოსთვის უკვე მთლიანად საგზაო სამუშაოები დასრულებული იქნება, ანუ დაახლოებით 20 რიცხვისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ამის შემდგომ საასფალტო სამუშაოები იქ უკვე სამუშაოები აღარ განხორციელდება, ეს იქნება უკვე დასრულებული. რაც შეეხება თვითონ ტროტუარებზეც იცით, რომ მიმდინარეობს ბუნებრივი ქვით მოპირკეთება და ივნისისთვის ბოლოსთვის უკვე ტროტუარებიც დამთავრებული იქნება. მთავრობის გუშინდელ სხდომაზე თბილისის მერმა თავად ისაუბრა იმ გეგმებზეც, რომელიც ინფრასტრუქტურის მიმართულებით სამუშაოების განახლებას უკავშირდება და მათ შორის გეგმაშია მოსკოვის გამზირზე არსებულ 2 კილომეტრიან მონაკვეთზე, სადაც აქამდე ტრამვაის ხაზი გადიოდა გამწვანებული ზონების მოწყობა. კახაკალაძემ გუშინ პირობა დადო, რომ პროექტი აუცილებლად ყველასთვის მოსაწონი და ძალიან კარგი უნდა იყოს. მოსკოვის გამზირზე არსებული შუა ზოლი, რომელიც დღეს გზაგამყოფია, თუმცა ადრე წლების წინ ტრამვაი გადაადგილდებოდა, ამ გზაგამყოფზე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავაკეთოთ ძალიან მაგარი რეკრეაციული სივრცე, ახალი ხელმცენარეებით, სარწყავი სისტემები, ველობილიკი, ბავშვებისთვის სპეციალური ატრაქციონები იქნება განთავსებული, ანუ დაახლოებით 2 კილომეტრზე მეტია ეს კონკრეტული სივრცე და მთლიანად იქნება რეაბილიტირებული, მთლიანად იქნება გამწვანებული, მთლიანად იქნება მოწესრიგებული. ინფრასტრუქტურული სამუშაოები, მისი მიმდინარეობა, ხარისხი და სამუშაოებისათვის შესარჩევი კომპანიებისათვის გაწერილი პროცედურები ფართო განხილვის საგანი ყველა ეტაპსა და შესაბამის უწყების ყველა მართვლის პირობებში დღის რიგიდან არ იხსნება. პრეტენზიები არც დამკვეთებს, არც შემსრულებლებს და არც მოსარგებლეებს, ფულის გადამხდელებს, ანუ ამ შემთხვევაში მოსახლეობას არ ელევა. ვიდრე ინფრასტრუქტურის სამინისტრო და გზების დეპარტამენტი გადასახადების გადამხდელებისათვის კითხვებზე პასუხების ვალდებულების შესრულების აუცილებლობას გაიხსენებენ, თემა უყურადღებოდ საქმიანი დილას მაყურებლებს მაინც არ რჩება. რა ხდება დღეს ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით, რა მოლოდინი აქვს კომპანიებს იმ რეალობაში, როცა ერთი მხრივ მთავრობაში ამბობენ, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტები არ გაჩერებულა და არც გაჩერდება და მეორე მხრივ მაიაც ქეთიშვილის უწყებას კორექტირებულ ბიუჯეტში ყველაზე მეტი თანხა დააკლდა. პატა ტრაპაიძე კვაკოსის როლს პროექტის დაფუძნებელი და გენერალური დირექტორია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო პატა. მოგესალმებით. მადლობა იმის რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ანტიკრიზისული გეგმების წარდგენისას ის რეალურად სიტყვის დონეზე საქმეს ბევრი მიმართულებით ველით ეკონომიკის ბევრ სფეროს და მიმართულებას შეეხო. მე მაინტერესებს იყო თუ არა რაიმე გზავნილი იმგვარი, რომელიც თქვენმა ინდუსტრიამ, ანუ ინფრასტრუქტურულ პროექტების მიმართულებით რაიმე ტიპის შეღავათი გაკეთდა, ან იყო თუ არა ბატონო პატა რაიმე იმგვარი, რაც საჭიროებდა მეცდემულირებას ინფრასტრუქტურული მიმართულებით. გულახდილი უნდა ვიყო ამ კრიზისულ პერიოდში, როდესაც სახელმწიფოზე ძიმე პერიოდი უდგას, ინფრასტრუქტურაში მონაწილე კომპანიებს არ აქვს სადუწუნო არაფერი. იმიტომ რომ არ გავჩერებულ ვართ ძირითადად და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად ვიმოქმედოთ დღის განმავლობაში, მთელი ამ ხნის განმავლობაში. თუმცა არსებულ პროექტებს და საერთოდ ტენდერებს გავყოფთ ორ ნაწილად. ეს არის დიდი ტენდერები, ძირითადად რომელიც ეკუთვნის ავტობანს და
ავტომატის მშენებლობის მომსახურეებს და მეორე შეიძლება სახელმწიფოებრივ ტენდერებს სხვადასხვა კატეგორიაზეებს, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტით არის დაფინანსებული. პრობლემები ყველგან არის, პრობლემების გარეშე არ არსებობს, მაგრამ პრობლემები იმიტომ უნდა წამოვწიოთ ახლა, რომ შემდეგ გადაწყდეს. მთავარი პრობლემა რა არის? დღესდღეობით ავტობანის მიმართებაში არსებულ პროექტები თითქმის მთლიანად გადაცემული არის ჩინური კომპანიებისგან. მე ნაციონალობასთან არავითარი კავშირი არ მაქვს. უცხოურ კომპანიაზე. უცხოური კომპანია კიდე სხვა ცნება. სხვა? რას როგორ ვასხვავებთ? ჩვეულებრივად ეს არის მთლიანად ჩინურ კომპანიებზე არის გადაცემული. მილიარდ 600 მილიონი დოლარის ტენდერები გადაცემული არის ჩინური კომპანიებისათვის. რომ ჩაატაროთ თქვენ კვლევა, ჟურნალისტები ხართ, ნახეთ რომელიმე კომპანია თუ მუშაობს მათთან როგორც სუბკონტრაქტორი. ამასთან პრემიერ-მინისტრი იყო მისული იქ საკმაოდ კარგად ვერ გეტყვით ცუდად მიდექი იქ შენებლობა, მაგრამ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ამის შემდეგ, როდესაც ჩინური კომპანიები აშენებენ ამ პროექტებს, ქართული კომპანიები გააგრძელებენ. ქართული კომპანიებმა როგორ უნდა გააგრძელონ თუ არ ისწავლეს. ერთი კომპანია თუ არის მათთან ერთად სუბკონტრაქტორი ან საერთოდ რომელიმე კომპანია თუ არის ჩართული, ჩვენი მოსახლეობა და არის ჩართული ხოლმე მედროშეების, ზოლების და ასეთი დაბალი ანაზღაურების მქონე პროექტებში და ყველაზე მთავარი რა არის? რა თქმა უნდა ძნელია ეს დონორების დაფინანსებული პროექტებია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ ვართ თანხების მიმღები სახელმწიფო. თანხების მიმღებს და ასეთ საუბრები იყო 10-15 წლის წინ. უცხოური კომპანია არ უნდა შემოდიოდეს საქართველოში, ის რომ არ ყავდეს 25%-ში ქართული კომპანია. წინანდელ შემთხვევაში ვერაფერს ვერ ისწავლის ქართული კომპანია. ჩვენ გვყავს დღესაც ქართული კომპანიები, რომელსაც შეუძლიათ ანალოგიური სამუშაოების შესრულება, მაგრამ გამოცდილების არ ქონის გამო დღესდღეობით ვერ იღებენ ასე დიდ ტენდერებს. აი ზუსტად ამ ნაწილზე მინდა გითხოთ. ამ თემას ჩვენ პირველად არ განვიხილავთ და მათ შორის ეს კითხვები დაგვისვამს მინისტრთანაც, მოადგილესთან და სხვა უწყებებთანაც, რომელზეც პასუხი არის, რომ შეიძლება ყავდეს კვალიფიციური კომპანიები, მაგრამ რაოდენობრივად, როცა რამდენიმე პროექტი მიდის ქვეყანაში, არ ყოფნის და ხშირ შემთხვევაში სწორედ ეს ხდება მიზეზი, რომ უცხოური კომპანიები ხდებიან კონტრაქტორები, იმიტომ რომ არ არის უბრალოდ ასეთი კვალიფიკაციის მქონე ადგილობრივი კომპანია. აი როგორ შეიძლება თქვენ ამბობთ რომ ეს კვალიფიკაცია საჭირო არის რომ გაიზარდოს კონტრაქტში უნდა იყოს გაწერილი თქვენ ფიქრობთ რომ მისი სუბკონტრაქტორები უნდა იყვნენ ქართული კომპანიები ვიდრე ადგილობრივი კომპანიები იქნებიან ისეთი სიძლიერის რომ თქვა პირდაპირ მოხდეს მთლიანად პროექტის მინდობა სრული პასუხისმგებლობით გეტყვით დღეს არის დაახლოებით 5-6 კომპანია რომელსაც შეუძლია ანალოგიური პროექტების განხორციელება მე მსგავს სიტუაციაში ჩვენ ჩავარდით ხოლმე იმის გამო, რომ ფასთან დაკავშირებით ჩინური კომპანიები სრულად მოქმედებენ როგორც დემპინგური კომპანიები. დემპინგური ფასებით ბოდიში. რას ნიშნავს ეს? რომ შეისწავლეთ თუ შეიძლება რომელიმე კომპანია თუ არის რეალურად კომერციული კომპანია. სულ ყველა მათგანი არის სახელმწიფო კომპანიები. ამისთანით როგორ შეიძლება ჩვეულებრივმა კომერციულმა კომპანიამ გაუწიოს კონკურენცია სახელმწიფო კომპანიას, რომელსაც სუბსიდირება აქვს ჩინური სახელმწიფოს მიერ. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, მე ასე ერთი ხელის მოსპიტარ შეიძლება ამ საკითხს გადაჭრა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დონორებთან მოლაპარაკების შედეგად მივიღოთ ესეთი შეღავათი, რომ ის უცხოური კომპანია არ აქვს მნიშვნელობას ჩინური იქნება, ფრანგული, გერმანული თუ ასე შემდეგ, შემოდიოდეს ტენდერში ხოლმე როგორც ერთობლივი საწარმო და 25% მინიმუმ უნდა ყავდეს გვერდზე ქართული კომპანია. ეს დაგვიცავს დემპინგური ფასებისგან და ის ფაქტები რაც გვაქვს ჩვენ რომ ქართული კომპანიების გაძევება ხდება როგორც თქვენ დემპინგური ფასებისგან დაგვიცავს ხოლმე ერთი რამ რომ სახელმწიფო კომპანია საქართველოს სახელმწიფო კომპანიას უფლება არ აქვს რომ მიიღოს მონაწილეობა ტენდერში. მაშინ ჩინურ სახელმწიფო კომპანიას რატომ აქვს მონაწილეობა? ჩემამდე არ დადის ასეთი არასწორი არაკონკურენტული არიან მიდგომა, ვისთვის არის საჭირო. მე ძალიან ხშირად ვესაუბრებოდი ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტს, წარმომადგენლებს და ისინიც გაუცებულები არიან. ისინი საკმაოდ მოუქნელი ეს საკითხი დადგება ახლა განსაკუთრებით აი ამ პანდემიის დროს, როდესაც უკვე საკითხები დგება ჩინური კომპანიებთან მიმართებაში. აუცილებლად დადგება, მაგრამ მოდით, ნუ დავკარგავთ დროს და ჩვენ ვიყოთ ჩვეულებრივად ერთ-ერთი პიონერები, როგორც ძალიან ბევრ საკითხში ვიყავით პიონერები. 6 ტენდერი არის რიკოტის
6 ლოტი არის ბოდიშით ამ რიკოთის გარკვეულად. ნუ თუ ერთი ლოტი მაინც არ შეიძლება და გაკეთებული იყო ისე რომ რომელიმე ქართულ კომპანიაზე ჩვენ სტატიებს ხო ისახასიათებს რომ რაც რომ ნაკლებით არის კომპანია, ნაკლები შეთავაზებით არის წარმოდგენილი, მას ენიჭება ოპერატორს. აი ამ შემთხვევაში დიდი მადლობა მაგითხვისთვის. აი ეს არის ყველაზე ცუდი, რომ ჩვენ ფიქრობთ ხოლმე და ხოლმე დღევანდელ ფასზე. დიდი სიამოვნებით წამოყვებით ქობულეთის შემოვლით გზაზე, რომელიც ჩატარებული არის კომპანია სინოჰიდროს მიერ. 3-4 წელიწადია გასული, ჩანაკერები, ეგრეთ წოდებული ლატკები, რამდენია ნახეთ. დღესდღეობით ჩვენი კომპანიები, ჩვენი ტენდერების მიდგომა არის ესეთი 1-2 წელიწადი. ნებისმიერი არ მოყვება ამ კონტრაქტებს სავალდებულო ექსპლუატაციის ვადისათვის შესაბამისი მოვლა-პატრონობა ან ჯარიმები, იმიტომ რომ 1 წელი, მაქსიმუმ 3 წელი. აი, მისი უმაღლესობა ქართველი ხალხი, რომელიც არის დამკვეთი, თქვენ სწორად თქვით. რა უნდა დამკვეთს? დამკვეთი არის ხალხი. დამკვეთი შემსრულებელი არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო. რა ჭირდება მას? გადახდილი ფული, მინიმუმ 10-15 წელიწადი, იქ ხელი არ უნდა ეხლებოდეს. საბჭოთა ნორმების ხრივაც კი დაგებულ გასვალს, თუ ის სწორად არის ახალი აშენებული გზებით უმეტეს. 10-15 წელიწადი ხელს არ უნდა ახლებდნენ. იმდენად უნდა იყოს ხარისხიან შესრულებული. კიდევ ერთხელ გიბეორებთ, წამოდით ქობულეთის შემოვლით გზაზე. და ვნახოთ, იაფი იყო. დიახ, იაფი იყო. შედეგი 10 წელიწადია საუბრობ ამაზე, რომ ჩვენი გატენდერება უნდა მოხდეს, ჩვენთან ინფრასტრუქტურის პროექტების გატენდერება უნდა მოხდეს ხანგრძლივი პერიოდის value, ეგრეთ წოდებული ღირებულება ხანგრძლივ პერიოდში. და არა იმაში, რომ 1-2 წელიწადი, როდესაც არის ეს გარანტიის პერიოდი, ხარისხის გარანტიის პერიოდი, იქ ყველაფერი თავდება ჩვეულებრივად, ამის მერე იწყება პრობლემები. და მეორე ნაწილი, რომელიც არის, ჩვენ ვილაპარაკეთ დიდ პროექტებზე, მეორე ნაწილი არის ეგრეთ წოდებული შიგა სახელმწიფოებრივი გზების ტენდერები. აქ ხო საერთოდ ძალიან ბევრი პროექტი ვერ უძლებს კრიტიკას. რატო? იმიტომ რომ ეხლა მაგალითად დაიწყო ძალიან კარგი თემაა, ჩემის აზრით დიდი ხნის წინ დაწყებულიყო, თუ სოფლის მეურნეობის და სოფლის აღორძინება გვინდა, სოფლის აღორძინება გვინდა, პირველ რიგში ინფრასტრუქტურა მივიყვანოთ სოფლებში. ეს ძალიან კარგია, რომ ძალიან ბევრ სოფლებში დაიწყო დღეს გზების მშენებლობა. მაგრამ ისევ ხარისხები, პროექტის ხარისხების გამო ძალიან ხშირია ცვლილებები და ეს ცვლილებები იჭმება დროში, სადაც ჩვენ მანამდე ვისაუბრეთ, დღესდღეობით განსაკუთრებით ამისანა კრიზისის დროს სწრაფი მოძრაობა ფულის არის ერთ-ერთი გადამწყვეტი კრიზისიდან გამოსავლის. ბატონო, ბოლკითხვა. იმ პირობებში, მოდი რეზუმირება ამითი გავაკეთოთ, როცა ჩამოვთვალეთ ამდენი პრეტენზია და ეს პრეტენზია არ არის ჰაერიდან მოტანილი. როცა ჩვენ საუბრობთ ხარისზე, როცა ჩვენ საუბრობთ ქართული კომპანიების იგნორირებაზე, სუბკონტრაქტორის და სრულფასოვანი თანამონაწილეობის დონეზე. როცა ჩვენ საუბრობთ ტენდერში გარკვეულ შეზღუდვებზე და საქმე გვაქვს უცხოური ქვეყნის სახელმწიფო კომპანიებთან, რაც პირდაპირ უბიძგებთ მათ აქ ეგრეთ წოდებული უპირატესობა ფასთან დაკავშირებით, რაც მერე გვასაუბრებს ჩვენ დემპინგზე. და ამაზე ვსაუბრობთ ამდენი ხანია. მეორე თუ შემსრულებლებს აქვს პრობლემა და ჩვენ ეს ვნახეთ ჩვენ საკუთარ ანუ TV პირველის შაბათის გამოშვებაში, როცა იყო საუბარი ჩინური კომპანიის ხარისხზე, იქ არის პრობლემები გარემოს დაცვითი მიმართულებით და უამრავი სხვა, ხო? აქეთ მეორეს რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? ეს არის როგორ გითხრათ ხედვის პოლიტიკის ნაწილი თუ კონკრეტული ჩინოვნიკების გულგრილობა. აი ეს არის ჩემი შემაჯამებელი კითხვა. ჩვენ რა შეიძლება იყოს საუბარი? თორემ მე პატატრაპაიძესთან არც ამ სტუდიამდე მიჭირდა ურთიერთობა და ამ თემებზე საუბარი და არც მომავალში გამიჭირდება. ამ თემაზე საუბარს როდის უნდა მოვუჩეთ და საქმე როდის უნდა გადავიდეთ? პრობლემა რაშია? სახელმწიფოებრივი მიდგომა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკა. დიახ, მხოლოდ და მხოლოდ ხედვა და პოლიტიკა. ჩინოვნიკის ბრალი ნამდვილად არ არის, ვერ ვიტყოდი მაგას, იმიტომ რომ ჩინოვნიკს ვერც ერთი ჩინოვნიკი ვერ გააკეთებს იმას, რომ დაბალი ფასის მქონე კომპანიას არ მიცეს და მიცეს მაღალი ფასის კომპანიას. კრიტერიუმები უნდა შეიცვალოს. იმ წუთშივე ამოტივტივდება კორუფციული რისკების ფაქტორი და დააბრალებენ რომ წარიხოს, დააბრალებენ მას. ჩინოვნიკი ძალიან ესეთ შებუჭილ დღეშია და მოუწევს მას პროკურატურაში სიარულის საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში. გარდა ამისა, მოდით ერთი რაღაცა ვთქვათ. რამდენი მინისტრი შეიცვალა ინფრასტრუქტურაში ბოლო 15 წლის განმავლობაში. რამდენი საგზაო დეპარტამენტის უფროსი? უფრო მეტი. არც ერთი მათგანი არ ფიქრობს გრძელვად, ვერ ფიქრობს, ვერ ფიქრობს გრძელვადიან თემაზე. ამიტომ ეს უნდა მიიღოს სახელმწიფო მთლიანად. ერთი კონფერენცია მაინც მითხარით, რომელიც შედგა
ჩვენ კომუნისტების დროს და სხვა ქვეყნებში ძალიან ხშირად არის ხოლმე კონფერენციები. რაღაცა პრობლემას ხო საუბრობთ, ძალიან დიდხანს საუბრობთ ამ კონფერენციაზე. მე ამ საკითხზე. ამ საკითხზე ხო შეიძლება ერთი კონფერენციის მოწყობა ელემენტარულად, სადაც ყველაზე ფართოდ იქნებოდნენ წარმოდგენილი ქართული კომპანიები, ჩვენზე კარგად არავინ არ იცის რა პრობლემებია იქ, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ იქ. და დღესდღეობით მით უმეტეს, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, წამოვიდა ნაკადი ქართული კომპანიების, რომელსაც ნამდვილად შეუძლიათ შესრულება. ძალიან ხშირად იჩაგრებიან ისე ფასების გამო, სხვადასხვა მიდგომების გამო, არ არის გადაწყვეტილი გლობალურად ხედვა. სახელმწიფოებრივი ხედვა არის საჭირო ჩემი აზრით. ამიტომ მე თქვენი ეთერს გამოვიყენებ და ვთხოვდი ჩვენ დღევანდელ ინფრასტრუქტურის მინისტრს მოაწყოს ერთი კონფერენცია. რა პრობლემები ამასთან დაკავშირებით? მე არავის არ მოდანაშაულებ. მე არ მაქვს ჭეშმარიტებაზე პრეტენზია. ის შეხვედრა მათ შორის ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ბოლო წლებში დაერგა პრაქტიკულად, როდესაც ვიდრე ერთ დიდ პროექტზე გამოცხადდებოდა ტენდერი, შეხვედრას აწყობდა კომპანიებთან, აცნობდა წინასწარ პირობებს, რომ სატენდეროდ მომზადებულიყვნენ მათ შორის ისინიც და წინასწარ ჰქონდათ ინფორმაცია. აი ამ შეხვედრებისას ამ საკითხების განხილვა ამ დონეზე არ ვერ ხდება და ვერ მოხდება, იმიტომ რომ ის შეხვედრები არის კონკრეტულად ამ პროექტებთან დაკავშირებით და არის 1 საათიანი, საათდახევრიანი შეხვედრები, სადაც წამოწევა ხდება ამ საკითხის და უდაბნოსა შინა. ხმამხატებლის ამით თავდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის პრემიერ-მინისტრის დონეზე, ინფრასტრუქტურის მინისტრის დონეზე, საერთო მთავრობის დონეზე გადასაწყვეტი ზოგადად. ვინც არ უნდა მთავრობა მოვიდეს, იგივეს გააგრძელებს. ესენი დარჩებიან თუ სხვები მოვლენ, არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ხედვა არის შესაძლებელი. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ გვჭირდება ისეთი პროექტები, რომელსაც და მიდგომები ისეთი, როდესაც ამხელა ფული ხარჯება, ამხელა ვალებს ვიღებთ, 10, 15, 20 წლის განმავლობაში არ უნდა გავიხედოთ ამ პროექტების შესაკეთებლად. თუ რაღაცა ფორსმაჟორული სიტუაციები არ ჩამოყალიბდა, ეს არის ჩემი აზრი. პატა ტრაბაიძე, კავკასიის სრულად პროექტის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი სტუმრობდა. მადლობა მას სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მასთან საუბარს რამდენიმე წუთში უკვე BMG-ზე ნახავთ, ისევ როგორც დარწმუნებული ვარ, ბევრი ის მიერ დასმული საკითხი გახდება ცალკე სიახლის ნაწილი BMG-ზე. მადლობა სტუმრობისათვის. პანდემიის დროს მოხმარებლების მწყიდველუნარიანობა შემცირდა, შეიძულა მათი ქცევა, ყიდვისას უფრო მეტ ყურადღებას პირველადი მოხმარების ნივთებს უთმობა, ხოლო ფუფუნების საგნებზე კიდევ უფრო ცოტას ხარჯავენ. შესაბამისად, ამ მიმართულებით მომუშავე ბიზნესების ზარალი არც თუ ისე მცირეა. როგორც შეიცვალა ძვირადღირებული პროდუქტების ბაზარზე მომხმარებლების მხრიდან მოთხოვნა, დაიწყებენ მომხმარებლები კვლავ ფუფუნების საგნებით დაინტერესებას. ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, რომელიც საქმიანი დილას ეთერს უერთდება. ანუკა დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა. სანამ უშუალოდ გლობალურ ბაზარზე გადავალ, მანამდე ვიტყვი, რომ მიმდინარე კვირის დასაწყისში ჩვენი ეთერის საშუალებით მაყურებლებს ჰქონდათ შესაძლებლობა მოესმინათ ავტოდილერების აზრი, რომლებიც ამბობდნენ, რომ ფუფუნების საგნებზე მოთხოვნა განსაკუთრებით შემცირებული იყო. კონკრეტულად კი ავტომობილების შემთხვევაში გაყიდვების შემცირება თუ წინა წლის ანალოგიურ რიცხვებს შევადარებთ 50%-დან 80%-მდე მერყეობდა. ეს შეფასება ნამდვილად ლოგიკურია, მომხმარებლების მწყიდველთუნარიანობა შემცირდა, შესაბამისად, მათი ძირითადი თანხების დახარჯვა პირველადი მოხმარების ნივთებზე დაიწყეს. გლობალურად კი გასულ წლებს თუ გადავხედავთ, ძვირადღირებული პროდუქტების ბაზარი ყოველწლიურად მზარდი ტენდენციით ხასიათდებოდა. მხოლოდ გასულ წელს ჯამურად ინდუსტრიამ 308 მილიარდი ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო, თუმცა ექსპერტების გათვლებით მიმდინარე წელს ეს რიცხვი მინიმუმ 3-ჯერ მაინც შემცირდება. ანუკა, მოლოდინები გასაგებია და პრინციპში გასაკვირიც ამ ყველაფერში არაფერი არ არის, თუმცა ამ ეტაპზე თუ გვაქვს რაღაც სურათი ამ მიმართულებით, რა სახის პროდუქტებზე არის განსაკუთრებით კლება დაფიქსირებული? ანა, ძვირადღირებულ პროდუქტებზე მოთხოვნის განსაკუთრებულმა შემცირება, ბრენდების უმეტესობა, სწორედ პანდემიის პროცესში წარმოების შემცირებისკენ და მსოფლიოს მასშტაბით მაღაზიების დახურვისკენ უბიძგა. რაოდენობრივად რომ ვისაუბროთ, ბრენდული მაღაზიების 80% ამ პროცესებში მოყვა. საკონსულტაციო კომპანიები უკვე საუბრობენ კონკრეტულ სცენარებზეც, რომლის მიხედვითაც ამ ბაზარზე პროცესები გადალაგდება. ოპტიმისტური სცენარის მიხედვით ბაზარი 15-დან 18%-მდე შემცირდება, ხოლო მოთხოვნის შემცირება თანხობრივად 56 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე იქნება. შუალედური სცენარის შემთხვევაში ბაზარი 25%-ით მცირდება, ხოლო დანაკარგი ამ შემთხვევაში 77 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე იქნება. და ბოლოს ნეგატიური სცენარის შემთხვევაში ნავარაუდებია ბაზრის 35%-ით შემცირება, ხოლო მოთხოვნის შემცირებით გამოწვეული დანაკარგი 108 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდება. როგორია ბრენდის წარმომადგენელთა მოლოდინები ამ ყველაფრის ფონზე, რა პროგნოზები კეთდება და ამ ბაზართან მიმართებით როდის იქნებიან თავად მომხმარებლები მზად, რომ ძველებურად გადაეწყონ იმ პროდუქტების შეძენაზე, რომელიც მათთვის შესაძლოა ყოველდღიურობაშიც ეწერებოდა? ანა, პროგნოზების გაკეთება წინასწარ, რა თქმა უნდა, ანალიტიკოსებსაც უჭირთ
თავად კომპანიებსაც, თუმცა მოლოდინია რომ ბაზარზე მდგომარეობა 2022 წლისთვის დასტაბილურდება. აქვე საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ მიმართულებით ძვირადღირებულ პროდუქტებზე ყველაზე მაღალი მოთხოვნა გეოგრაფიულად თუ შევხედავთ ჩინეთშია. COVID-19-მდე ჩინელი მომხმარებლები ძვირადღირებულ პროდუქტებზე საშუალოდ 6000 ამერიკულ დოლარს ხარჯავდნენ. ჩინეთში ძვირადღირებული პროდუქტების ბაზრის გაჯანსაღების კუთხით დადებითი ტენდენციები უკვე შეიმჩნევა, როგორც ანალიტიკოსები გვეუბნებიან, თუმცა ამას ვერ ვიტყვით ამერიკისა და ევროპის ბაზარზე, სადაც ბრენდული მაღაზიები დღესაც მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგანან. ჩვენთან ყველაფერია, ფერი კი როგორც კანდისკიმ თქვა, სწორედ ის ძალაა, რომელიც განაგებს სულს. ეს პოსტია, რომელიც Facebook გვერდზე ქვიშხეთში ახალაშენებული მწერლების Facebook გვერდიდან ამოვიკითხე. მე ჯერჯერობით Facebook გვერდებზე მიწევს სიარული, იმიტომ რომ რაღაც დამაკარანტინეს ეს ბოლო პერიოდია და არ მაქვს ისეთი პრივილეგია, რომ სხვადასხვა ალაგებს ვესტუმროთ. როგორც ყოველთვის განსაკუთრებით გავმართლ და მანამ ანჯალაძეს. ის არაჩვეულებრივი ქვიშხეთს ესტუმრა, სწორედ ამ ალაგს, რომელიც ვიცოდი Facebook გვერდიდან, მაგრამ მანანას წინარე ფოტორეპორტაჟმა ამ არაჩვეულებრივ სილამაზეზე რაც იქ გაშენდა, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა და ვიცი რომ მთელი სიამოვნება კიდევ წინ მაქვს მის სიუჟეტის სახით, რომელიც სწორედ ამ ახალაშენებულ კომპლექსს მიუძღვნა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. საერთოდ საზოგადოებისთვის ცნობილია პირადად ჩემი მიმართება ფოტოგრაფიასთან. ფოტოგრაფია ხომაღლა ნათქვამია, სატელეფონო, მობილურ ფოტოგრაფიასთან, მაგრამ ის, ასე ვთქვათ, სურვილები და მასშტაბი და ფანტაზიის არეალი, რაც გაგიხსნა ქვიშხეთში მდებარე ამ კომპლექსმა, არ ვიცი, გადაშლილი იყო 2-3 დღის განმავლობაში მთელ Facebook-ზე. ჩაულებრივ საოცრებაში ამოყავი თავი. მე არ ველოდი ისეთ ადგილას ამოვყავი თავი და არ ველოდი ისეთი ნაფიქრი და ძალიან ისეთი დახვეწილი იყო ყველაფერი, რაც კი იქ ვნახე. შემთხვევითი არ არის რომ ამ ადგილს და ამ სასტუმროს მწერლები ქვია უკვე ტოპონიმად ჩამოყალიბდა იქ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამბობდნენ ხოლმე რომ მწერლებში მივდიო, რომ მწერლებშია, რატომ? იმიტომ რომ ეს იყო ადგილი, სადაც საბჭოთა კავშირის დროს გააკეთეს აგარაკები, შემდეგ კოტეჯები ჩადგეს და დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმით, რომელიც დღეს სახლ-მუზეუმის ფუნქციით არის უკვე, გადააკეთეს მწერალთა სახლად, რომელიც 35 ოთახად იყო დაყოფილი და აქ ისვენებდა ყველა. სხვა შეიძლება სანამ წავიდოდი ინფორმაციას, როცა ვაგროვებდი გია ქარჩხაძის ჩანაწერი წავიკითხე, რომელიც იგონებს ქვიშხეთს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თაობა გაიზარდა და წერს, რომ წერალთა კავშირის რამდენიმე სააგარაკო ტერიტორია ჰქონდა. მათ შორის იყო ბიჭვინთა, იყო გაგრა და იყო ქვიშხეთი. ქვიშხეთი სულ ფიგურირებს. ბიჭვინთაში მიდიოდა ის ხალხი, რომელიც ძალიან იყო დაახლოებული საბჭოთა, ხო, ელიტა, წითელი ელიტა, ასე ვთქვათ. ბიჭვინთაში შემდეგი საფეხური იყო და ისეთი მწერლები მიდიოდნენ ქვიშხეთში. ისეთ მწერლებში ხა ვინ შედის? გურამ დოჩანაშვილი, ჯემალ ქარჩხაძე და ასე შემდეგ. ეს მისი ჩანაწერებია, რა თქმა უნდა. ეს მისი ჩანაწერია. აქ მართლა თაობები გაიზარდა და მართლა სხვა აურაც არის. მაგრამ გიორგი, ჩემი წინა ცხოვრებიდან ძალიან ბევრი სასტუმროს გახსნაზე ვარ ნამყოფი, ხო? მაგრამ იშვიათი იყო, როცა რეგიონში რაღაც განსაკუთრებულად მომწონებოდა. ეს ის შემთხვევა, როდესაც არ ველოდი და ისეთი, ვთქვათ, მონაცემების სასტუმრო დავხვდა. ეს არის 4 სეზონზე გათვლილი სასტუმრო, როგორც ამობენ თავისი ლოკაციით, ბრწყინვალე ადგილია, იმიტომ რომ იქვეა ბორჯომი, ბაკურიანი, დასავლეთში მარტივად გადადიხარ, გორი და ასე შემდეგ ბევრი რამის ნახვა შეგიძლია და მოძრაობა ისევე როგორც თქვათ სამცხე-ჯავახეთისკენაც მარტივად წახვა. ანუ ამ ხრით სანახაობრივად და სასიარულოდ ძალიან საინტერესო ადგილია. გათვლილი ასევე იმაზე რომ ეს არის რაღაც ესეთი მორგებული ყველაზე ყველა კატეგორიის დამსვენებელზე. მაგალითად საოჯახო პაკეტის აღების შემთხვევაში ბავშვებისათვის თავისთავად იდეალურია, იმიტომ რომ ქვაფს უწოდებდნენ ქვიშხეთს, იმიტომ რომ აქ 3 ჰაერის ნაკადი შემოდის და რაღაც განსაკუთრებული კლიმატური პირობებია და ბავშვებისათვის არაჩვეულ
ჩვეულებრივი, მაგრამ ეს არ არის მარტო ბავშვებისთვის, გათვლილია უკვე საშუალო ასაკისთვისაც და უფროსებისთვისაც. ასე თქვა, ყველას თავისი მოსაჯდომი და თავისი ადგილი აქვს, თავისი არაჩვეულებრივი ხედებით, რომელსაც არც ველოდით ეს. კომპლექსიც ასე არის. აი, კარგად დაფიქრია ყველაფერი და კარგად გათვლილია ყველა დეტალი. რა თქმა უნდა, კონცეფციაში ჩადებულია თავისი ტოპონიმიც, ხომ, წერლები, იმიტომ რომ იქ ბატონი დიმიტრი დაგხვდებათ, ილია ჭავჭავაძეც დაგხვდებათ. სხვათა შორის, აი, ეზოს როგორც კი აუყვებით და უკვე დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმი გადმოყურებს აქაურობას თავისი ფანტასტიკური აივნით და მისმე დარგული ჭადრის ხეებით, ჭადრი კი არა, ცასკვის ხეებით, ჩემეშალა. ერთი სიტყვით შემიძლია ბევრი ვილაპარაკო ამ ადამიანებზე და განსაკუთრებით ჩემი დიდი პატივისცემა იმ ოჯახს, რომელმაც წამოიწყო ეს ყველაფერი, ეს საოჯახო ოჯახი, საოჯახო ბიზნესი. ეს არის მამა-შვილის ძალიან კარგი ურთიერთობაც და ძალიან კარგი ოპონირებაც, იმიტომ რომ ორივეს აქვს თავის დამოუკიდებელი მოსაზრება, თავისი ხედვა, თაობის მიხედვით სხვათა შორის, მაგრამ არ გადის ეს ყველაფერი მე მომწონს და ასე უნდა გავაკეთო და მე არ მომწონს და ასე. აქ ჭირდებათ მამასაც და შვილსაც სერიოზული არგუმენტები, რატომ უნდა გაკეთდეს ეს? სხვათა შორის მამა მუდმივად ჩქარობდა შვილისგან განსხვავებით, მიუხედავად იმისა, რომ ახალი თაობაა, მაგრამ შვილი მუდმივად აჩერებდა, იმიტომ რომ მას ყოველთვის უნდა და რომ ნებისმიერი რამ, რომელიც გაკეთდებოდა, ყოფილიყო ხარისხის და სტანდარტის შესაბამისი. ეს ამ სასტუმროში იგრძნობა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 95% დასაქმებული ადამიანებისა არის ადგილობრივი. ეს პირველი სასტუმროა, მიუხედავად იმისა, რომ ტურისტულ ზონად იყო აღიარებული და კურორტად იყო ქვიშხეთი, აქ სასტუმრო არასოდეს არ ყოფილა. პიონერები არიან, სხვათა შორის პიონერთა ბანაკის ტერიტორიაზე აშენდა ესეც, ხო, ესეც ის არის ნიშანდობლივი და აქვე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ხალხი, რომელიც იქ დასაქმდა, სერიოზული ტრენინგები ჩაუტარდათ მათ და ძალიან დიდი სურვილი აქვთ, რომ ეს ურთიერთობა და თანამშრომლობა იყოს გრძელვადიანი. ანუ ეს ადამიანები გაიზარდონ და ავიდნენ მაღალ პოზიციებზე. ეს ძალიან საინტერესო მიდგომაა რეგიონში და ძალიან მომწონს. ერთ-ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რაც ამ ადამიანებს ახასიათებთ არის ის, რომ არა მარტო ბიზნესია სახლური და ოჯახური, თვითონ გარემოც უნდა იყოს სახლური. რომ შედიხარ, აი გიჩნდება შთაბეჭდილება, რომ სახლში ხარ, კარგად აშენებულ მოწყობილ სახლში. სხვა შეიძლება ჩემი სახლის ფერები იყო და ძალიან სახლურად ვიგრძენი თავი, ხო? ესეც უნდა ითქვას. ასე თუ არ გამაჩერეთ, მე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო. გავაჩერეთ. დავიწყოთ სიუჟეტის და მაგრამ საფურბზე ამბავია, მე მგონი რასაც. მე მგონი კი. აქ დანარჩენზე უკვე კვირას, დღეს კი ხუთშაბათია, მანა მანჯველაძის საქმიანობის დღეა და ნახოთ ძალიან კარგი რეპორტაჟი ქვიშხეთიდან ახალ კომპლექსთან დაკავშირებით. დილი თქვენს პანჯარას მზე აუცილებლად მოადგება. ზანტად. თითქოს არსად ეჩქარება, ზაფხულში რომ იცის ისე. მზესთან ერთად იმ სამიდან რომელიღაც ჰაერის, რომელიღაც ნაკადი შემოვა. აქ ასე ამბობენ, ერთი მხრიდან ბორჯომის ხეობის ჰაერი მოდის, ლიხსიქიდან დასავლეთის, მთაწმინდა ზღვიდან წამოსულ ნაკადს ატარებსო. და აქ ქვიშხეთის ქვაბულში იყრის თავს. ვიღაც ჭკვიანმა თავის დროზე მოიარა, იპოვა და ზღვის დონიდან 730 მეტრზე, არც თუ ისე მაღლა, ქვიშხეთს კურორტის სტატუსი მისცა. მერე დაიწყო დასასვენებელი სახლები, კოტეჯები, ბანაკები, მაგრამ აქ არასდროს ყოფილა სასტუმრო. პიონერებიც გამოჩნდნენ. შემთხვევითი არ არის, რომ პიონერთა ბანაკის ყოფილ ტერიტორიაზე პირველი სასტუმრო წერლები წელს პირველად მოინიშნა ტურისტულ რუკაზე და მალე პირველი ეგრეთ წოდებული ჩეკინიც გაჩნდება. ისე გამოვიდა, რომ შიდა ქართლის სასტუმროების ბუმს ჩამორჩა. თუ არ ჩავთვლი ტრადიციულ ბორჯომ ბაკურიანს, რეგიონში ახალი სასტუმრო პრაქტიკულად არ გახსნილა. ქვიშხეთი მისი ბავშვობა და ზაფხულია. ისე მოხდა, რომ 5 წელია თბილისიდან გადმოცხოვრდა. სოფლის მეურნეობით და მერე სასტუმროს ბიზნესით დაინტერესდა. მაგრამ თვეები დაჭირდა მთავარი ოპონენტი, მამა რომ დაერწმუნებინა, სახლი თუ სასტუმრო. მამა მაინც სკეპტიკურად უყურებდა საქართველოში ბიზნესის წამოწყებას. არგუმენტებმა გაჭრა, სამხარაძეებმა საქართველოშიც დაიწყეს საქმიანობა და საოჯახო ბიზნესი. მიტოვებული ძველი შენობები იყო, რომელიც 1941 წელს იყო აშენებული. მიტოვებული ადგილი იყო, განადგურებული იყო აბსოლუტურად ყველაფერი. დაწყებული სახლის გადაკეთება მოუწიათ, სპონტანურად დაიწყეს. თავიდან არ ზუსტი ხედვა ჰქონდათ და არც გამოცდილება. თავალი სირთულე იყო ის, რომ არ ვიცოდი მშენებლობა, არ ვიცოდი სასტუმროს საქმე და გზადაგზა ვსწავლობდი ამ ყველაფერს. შიდა ქართლში ტურიზმი ყველაზე ნაკლებად არის ალბათ განვითარებული საქართველოს ტერიტორიებიდან. ამიტომ გვინდოდა რომ ისეთ ადგილას გაგვეკეთებინა ეს სასტუმრო, რომ ის რაღაცა ამ რეგიონის განვითარებაში ჩვენი წვლილი შეგვეტანა და ვფიქრობ, რომ როგორც პიონერები პირველები ვართ. 3 წლის განმავლობაში ბევრჯერ შეეშალა, მაგრამ თulis რომ საუკეთესო სკოლა გაიარა პრაქტიკული ცოდნით. ახლა სასტუმროს განვითარებაზე ფიქრობს, სამკურნალო დეტოქს მიმართულები და ზუსტად იცის რა, სად და როგორ. ფუნქციებით თავისთავად გადანაწილდა. შენებლობის ფუნქციებში უფრო მამა იყო ჩართული და პროექტირებაში მე.
სასიამოვნო ის ქონდა, რომ ძალიან მომწონს აი ეს რაც გამოვიდა ინტერიერი და მომეწონა ამაზე მუშაობა. დიზაინზე, შემდეგ ნებისმიერი ინვენტარის არჩევაზე, მოწყობაზე. მისი წარმოსახვით ეს სასტუმრო ზრდასრული მამაკაცია, რომელსაც უყვარს ძველის და ახლის სინთეზი, ახალი ტექნოლოგიები, ხარისხი და აქტიური დასვენება, წიგნები და საერთოდ მწერლობა, აქ ყველაფერს დეტალები ყვებიან. ლუკასთვის სასტუმრო მარტო 20 ნომერი, შენობა, აუზი, ინვენტარი ეზო არ არის. სხვა დამოკიდებულებები აქვს იმ ადამიანების მიმართ, ვინც მასთან მუშაობს. გუნდი ძირითადად ადგილობრივებისგან შეკრა. არჩევდა გამოუცდელ ადამიანებს და ითხოვდა ერთს, ემუშავათ ისე, როგორც საკუთარ სახლში. ჩვენი მიმართულებაა, რომ ნოლიდან გავზარდოთ სტაფი, რომ უფრო გრძელვადიანად გამოვიყენოთ და განვავითაროთ და ასევე შესაძლებლობა მივიცეთ ადგილობრივებს რომ აქ დასაქმნენ და თვითონ ჩვენივე სტაფი რომ განვითარდეს და უფრო და უფრო მაღალ პოზიციებზე გადაიწიონ. სახელზე დიდხანს არ უფიქრია, აქაური ტოპონიმია, სამაგიეროდ ბევრი იფიქრეს ლოგოზე. ეს არის კალმის თავი, რაც სასტუმროს სახელწოდებასთან ახლოს არის მწერლებთან, ასევე შეგვიძლია ჩავთვალოთ როგორც კარები და ამ კარების გასაღები, რომელიც უკვე სასტუმროსთან არის. კავშირში. სასტუმრო სახე უკვე აქვს. ახლა მეორე და მთავარი პროცესი იწყება, მასპინძლობა და გაჩნდა გამოცდილი კადრის საჭიროებაც. ნანუკა უკვე როგორც ამბობენ, ჩემოდანზე იჯდა და ამერიკაში მიდიოდა. მერე უცებ გეგმები შეიცვალა და მწერლებიდან შეთავაზებაც მიიღო. გარემოს გამოსაცვლელად მზად იყო და რეგიონში ტურიზმით საინტერესებდა. იდეალური აღმოჩნდა, ცხოვრება და მუშაობა ერთად. ძალიან მომწონს ნოლიდან საქმის დაწყება. სწრაფად ვხედავ შედეგს. და შედეგს როცა ხედავს სწრაფად, მეტ мотивაციას გაძლევს. თუ თანამშრომელმა არ იცის თვითონ კომპანიას რა მიზანი აქვს, რა გზა უნდა გაიაროს, მარტო მე ამას ვერ შევძლებ. გუნდური მუშაობა და მაგალითი ყოველდღიურად ჩემი ქმედებებიდან გამომდინარე. სტაფის ხანგრძლივი და რთული ტრენინგების ეტაპიც გაიარეს, თუმცა ეს უფრო უწყვეტი პროცესია. მთავარი მოთხოვნა აქვს: სტუმრის ადგილას დააყენეთ თავი და ისე მოემსახურეთ, როგორც თქვენ მოგეწონებოდათ. მე რა სიამოვნებასაც ვიღებდი მოგზაურობის დროს და ძალიან კარგად მესმოდა რა არის ხარისხიანი მოგზაურობა, როგორ უნდა მიიღო, როგორ დაგეგმო. ეს ყველაფერი მეხმარება ეხლა მე სტუმრების მიღებაში და სტუმრის კმაყოფილებისთვის და ამაში ვარ მე თავიდან ბოლომდე ჩართული. ვისზე უნდა ყოფილიყო სასტუმრო მორგებული. აქცენტი ოჯახზე გაკეთდა, თუმცა არც ვიკენდის კონტინგენტი დავიწყებია და არც კორპორატიული სეგმენტი. საკონფერენციო დარბაზი, ღია და დახურული საბავშვო სივრცეები, აუზები და როგორც ამბობენ ხოლმე, მოსაჯდომები ხედებით და განმარტოებით. ძალკე უნდა იყოს ფართი მათთვის, ვისაც ხმაური ცეკვა, კარაოკე და აქტიური დასვენება უყვარს. მეორე სართულზე იქნება ქართული რესტორანი და პირველ სართულზე იქნება რაღაცა კარაოკე ბარი და ივენთების გასაკეთებელი ადგილი, რომელიც მოშორებული იქნება შენობას, რომ როცა ღამე რაღაცა ივენთი ხდება, სტუმრები არ შეწუხდნენ შენობაში. მამა სულ ჩქარობდა, ლუკა კი სულ ცდილობდა, რომ ტემპი ხარისხის ხარჯზე არ ყოფილიყო. სტანდარტზე გააკეთა სწორება და უფრო შორს წავიდა. სლოგანი ბუნებასთან ახლოს მარტო სიტყვებად არ უნდა დარჩენილიყო. მეტი რესურსი ჩადო ეკო გარემოს შექმნისათვის. მამა! კარგი გამოდის, არა? ძალიან მალე ჩვენ მივიღებთ ოფიციალურ სერტიფიკატს და მოგვენიჭება ეკო სასტუმრო სტატუსი. ეს უკვე კაკლებია, იქვე ხაშურში, სადაც 3000 ძირი კაკალი წელს პირველ მოსავალს მისცემს, მაგრამ მთავარი სხვა არის ჯანსაღი პროდუქტი. სასტუმრო მთლიანად საკუთარი და ეკომეურნეობიდან მარაგდება. ბოსტნეული ხორცი და წყალსაცავებში გაშვებული თევზი. მთავარი ინვესტორი ოჯახი იყო. თანადამფინანსებლად სახელმწიფო შემოვიდა და მშენებლობის დასრულების შემდეგ უცხოელი ინვესტორები ჩაერთნენ. ჩვენი კერძო თანხები და ასევე გამოვიყენეთ უმასპინძლე საქართველოს პროგრამა სახელმწიფოსი, რომ 2 მილიონი ლარი და საერთო ინვესტიცია ჯამში გამოვიდა სადღაც 5 მილიონი დოლარი. დასვენება მარტო ძილის უფთა ჰაერი, კარგი კვება და აუზი არ არის. 3 დღის შემდეგ გინდა გასვლა, ნახვა, ჯირითი ლაშქრობა, ახლის გაგება და ძველის გახსენება. ქვიშხეთი ამ მხრივ იდეალურია. იქვე გორი, ბორჯომი, ბაკურიანი და თვითონ ქვიშხეთი. წელს გითხრეს, რომ შიდა ტურიზმის წელიაო და ჩვენც უნდა ნახოთ და მოვასწროთ ყველაფერი, რაც აქამდე არ გვინახავს. მოდით დავიწყოთ ქვიშხეთით და სასტუმრო მწერლებით, სადაც მწერლებზე უამრავ რამეს მოისმენთ, გაიგებთ და ნახავთ. შემთხვევითი არ არის, რომ ამ სასტუმროს ასე დაარქვეს. აი აქ რამდენიმე მეტრში ჯერ კიდევ დგას კოტეჯები, სადაც მწერლები ჩამოდიოდნენ და ისვენებდნენ. მაგალითად, ჩამოდიოდა გურამ დოჩანაშვილი, ძმები ჭილაძეები, ჯემალ ქარჩხაძე, ვახტანგ ჯავახაძე. ცოტას თუ აუყვებით კიდევ გზას, ნახავთ სახლს, საიდანაც მიხეილ ჯავახიშვილი დასახვრეტად წაიყვანეს. რამდენიმე მეტრსაც გაივლით და უკვე
დიმიტრი ყიფიანის სახლია. შემთხვევითი არ არის ეს ისტორია ისევ განმეორდა. ეს არის სახლი, საიდანაც დიმიტრი ყიფიანი გადასახლებაში წაიყვანეს, საიდანაც ის უკვე აღარ დაბრუნებულა. აკაკი წერეთელმა კი მისი გარდაცვალების შემდეგ თქვა: "დადუმებულა მთაწმინდა ისმეს დუდუნსა მტკვრისასა." ეს აქაურ მთაწმინდაზეა ნათქვამი. თქვენ წარმოიდგენთ და ქვიშხეთელებს საკუთარი მთაწმინდაც აქვთ. ამ მთაწმინდას გულისხმობდა აკაკიო, ამბობენ აქაურები. მტკვარიც აქვია და ხელის გულზე გადაშლილი ქართლიც. დიმიტრი ყიფიანის სახლი დიდი ისტორიით სასტუმროს გადმოყურებს. ასე დგას თითქმის 200 წელია. ბევრჯერ გადააკეთეს, საბოლოოდ კი მაინც დაიბრუნა სახე. ბევრ ამას მოგიყვებიან კანტიკუნტად შემორჩენილი ექსპონატებიც. მატარებელი რო ჩამოდიოდა, ხაშურში ჩამოდიოდნენ მგზავრები და ეტლით მოდიოდნენ სტუმრად. და აქედან დაინახავდა ეტლით მოდიოდა იმ წუთში შლიდა სუფრაზე. ვიცი ხედავდა აქედან იქავდა. ბინოკლი ქონდა. ასეთი ამბებია მწერლებში. პიონერობა არ არის ადვილი. გაუკალავზე სიარულივითა. პასუხისმგებლობაც მეტია. სწორება შენზე აკეთებენ. ლუკას ხარისხზეა ორიენტირებული. ბავშვობაში მწერლებისკენ ველოსიპედით ამოდიოდა. ოცნებობდა, მაგრამ სასტუმროზე არა. ახლა უკვე ოცნებები არა, მაგრამ გეგმები აქვს. განვითარებაზე ფიქრობს. ჯერ ქვიშხეთში და მერე ისეთ რეგიონში უნდა შესვლა, სადაც ყველაზე ნაკლებად განვითარდა ტურიზმი. ასეა როცა ახალ და გაუკვალავ გზაზე სიარულს მიეჩვევი. სულ სხვა აზარტი იცის. მთავრობამ დახურულ სივრცეში სპექტაკლის კონცერტის ხანგრძლივობა განსაზღვრა. ეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ რეკომენდაციებში აღნიშნული და ამ წესების მიხედვით ღონისძიებების დახურულ სივრცეში ჩატარების შემთხვევაში ორგანიზატორებს მოუწევთ, რომ ღონისძიება გამართონ ერთმოქმედებად ანტრაქტის გარეშე. გარდა ამისა, ღონისძიების სრული ხანგრძლივობა უნდა განისაზღვროს იმგვარად, რომ არ აღემატებოდეს 3 საათს. ამასთან სტუმრის დაშვება დახურულ სივრცეში მხოლოდ ნიღბებით იქნება დაშვებული და არაერთი სხვა კიდევ შეზღუდვა და რეგულაცია მოქმედებს ამ მიმართულებით. სხვა ყველა დანარჩენ სფეროსთან ერთად. რამდენიმე მიმართულება არის, როგორც ბექაფერაძე ამბობს, დარჩენილი, სადაც კონკრეტული გაიდლაინები ჯერ არ გამოქვეყნებულა, თუმცა სხვა ყველა დანარჩენი მიმართულებით, როგორც ამბობენ, შემოწმების პროცესიც დაწყებულია. ბექაფერაძე შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი გვერდება საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ამ მუდმივი შეხვედრების და განახლებული, ვთქვათ, გაიდლაინების სამუშაო პროცესის ფონზე ხართ სტუდიაში. მადლობა კიდევ ერთხელ ამისათვის. მუდმივი კომუნიკაციისთვის. ბექა, სანამ ანას შესავალზე თვითონ ანა გადავიდოდეს, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ აი პანდემიის პერიოდშიც ესე ახერხებდით მუდმივად კავშირზე ყოფნას. სასტუმროების თემა არაერთხელ აღნიშნა თავად პრემიერ-მინისტრმაც, რომ სირთულეები იყო დედაქალაქშიც პროცედურების გავლასთან დაკავშირებით. ჩემი კითხვა მდგომარეობს დღევანდელი მდგომარეობით, რამდენი, ასე ვთქვათ, შემოწმდა უკვე, რამდენს მიეცა და ჯამში რასთან გვაქვს საქმე? როცა ამოწმებთ. მე მართლა მაინტერესებს რა არის თუ არა აქ ისეთი გადაულახავი და რა ტიპის მოთხოვნებია სახელმწიფოს მხრიდან. დიდი მადლობა თქვენს მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და თემით ყოველთვის დაინტერესებისთვის. შეეხება სასტუმრო სექტორს, აქ საკითხი ჩვენ განსაკუთრებით სიფრთხილით ვეკიდებით, ვინაიდან სასტუმრო სექტორი ზოგადად დაკავშირებული არის ტურისტთან, ტურიზმის ჩამოსვლასთან და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ განსაკუთრებით სიფრთხილით მივუდგეთ ამ საკითხს, ვინაიდან ეპიდემიოლოგიური ვითარება არ გართულდეს ქვეყანაში. ამიტომ გადაწყდა რომ წინასწარი ნება თვითონ შრომის ინსპექცია ამოწმებს სასტუმროს და შესაბამისად დადებითი დასკვნის შემთხვევაში მათ შეეძლებათ რომ დაიწყონ ოპერირება. მიუხედავად იმისა, რომ სექტორის საქმიანობა ზოგადად 8 ივნისიდან უკვე ნებადართულია. დღეს მდგომარეობით შემოწმებული არის დაახლოებით 400-მდე სასტუმროში არის დაგეგმილი ინსპექტირების პროცესი. ნებართვა გაცემული არის 80 სასტუმროზე. მთელი საქართველოს მასშტაბით. დაახლოებით 100 სასტუმრომ ვერ დააკმაყოფილა მოთხოვნა შემოწმების პროცესში, ხოლო დანარჩენმა ითხოვეს გადავადება იმ მოტივით, რომ ბუნებრივია, სხვადასხვა შეიძლება იყოს ეს მოტივი, მაგრამ ამ ეტაპზე თავი შეიკავეს ინსპექტირებისგან დარეგისტრირდნენ ჩვენთან სისტემა რო აგიხსნათ როგორ არის. რეგისტრირდებიან ჯანდაცვის სამინისტროში შესაბამისი
ბმულის მეშვეობით და ითხოვენ ინსპექტირებას, რომ ისინი არიან მზად და ელოდებიან ინსპექტირებას, რომ შესაბამისი ნებართვა გაიცეს. თუმცა სანამ ჩვენ განვახორციელებთ ინსპექტირებას, ვინაიდან სამუშაო პროცესი არ მიმდინარეობს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სტაფი, მენეჯმენტი ადგილზე დაგვდეს და როდესაც განხორციელდა ეს ზარი ძალიან ბევრმა დიდმა ოდენობამ არ გამოთქვა მზაობა ამ ეტაპზე. თუმცა ტენდენცია არის დადებითი. და ჩვენ თუ შევადარებთ პირველ დღეებს და სულ ალბათ რამდენიმე დღეა რაც ინსპექტირების პროცესი დავიწყეთ სასტუმრო სექტორში, ბოლო დღეების ტენდენცია გუშინ წინ უკვე საკმაოდ დადებითი იყო, იმიტომ რომ პირველ დღეებში აი ეს მოლოდინებიც ალბათ არ ქონდათ, ან შეიძლება სხვა გამოწვევებიც არსებობდა და ეხლა უფრო მზად ხვდებიან და ასევე რაოდენობრივადაც გაიზარდა უკვე ის მაჩვენებელი, რომ ყოველდღიურად დადებითი დასკვნა, რომელიც გამოიცემა ჩვენს მიერ, გაცილებით დიდია პირველი მეორე დღესთან შედარებით. კი ბატონო. ბატონო, თქვენ ყველა მიმართულებით სანამ ისევ საკონსერვატო დარბაზს დაუბრუნდებით, გაიდლაინები გამოქვეყნეთ და აღნიშნეთ, რომ რამდენიმე მიმართულება შეიძლება ერთ ხელზე ჩამოსაცული რაოდენობა დარჩეს, სადაც არის. ყველა მათგანი არის იმ საერთაშორისო, თქვათ, ამ დროისთვის შემუშავებული წესების და გაიდლაინების სინქრონიზაციაში მოყვანილი და სხვა ქვეყნები ერთმანეთის თქვათ პრაქტიკასაც ითვალისწინებენ, მაგრამ შემდეგ როგორ ხდება აღსრულება, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ მაგალითები, როდესაც თითქოს ყველა წესი სრულდება, მაგრამ სურათი განსხვავებული გვაქვს ხოლმე, როდესაც ადამიანების დიდი კონცენტრაცია იკრიბება ერთსა და იმავე სივრცეში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ცდილობს თქვათ კომპანია იქნება თუ ორგანიზატორი ამ შეკრებისა, რომ მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოება დაცული და იგივე თერმოსკრინინგის ეტაპი დაცულია და ასე შემდეგ. აი აქ რამდენად ფუნქციური და ქმედითი არის შემდეგ ეს გაიდლაინები? სამწუხაროდ აღქმა საზოგადოებაში ბოლო პერიოდში არის წირი ამასთან დაკავშირებით. წირი, ბევრი ადამიანი, ვინაიდან სტატისტიკური მონაცემები კორონასთან დაკავშირებით არის საკმაოდ დადებითი, ბევრი ადამიანს არ სჭირა ან რაღაცნაირად მიივიწყა ის რეგულაციების შესრულება, რომელიც განსაზღვრულია და სავალდებულოა ისევ ჩვენი სოციალური, კულტურული და ზოგადად კეთილდღეობისთვის ხო ქვეყნის. ამიტომ არის სამწუხაროდ ასეთი პრეცედენტები, თუმცა ამისთვის შესაბამისი სამუშაოები არის განხორციელებული. რაც შეეხება აღსრულების ნაწილს სამუშაო ადგილებზე არის ჩემი კომპეტენცია ამ შემთხვევაში და ამ ნაწილში ვისაუბრებ. შრომის ინსპექცია არის ძირითადი მაკონტროლებელი ორგანო, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით უპირობო დაშვება აქვს ნებისმიერ ბიზნესში, თუმცა იმისთვის, რომ რესურსი იყო მწირი, ჩვენ გვეხმარება ინსპექტირების პროცესში მუნიციპალური სამსახურები, ასევე ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო, სურსათის ეროვნული სააგენტო, რომელიც პროფილური მიმართულებით უკვე მოახდენენ შემოწმებას. რაც შეეხება იმისთვის, რომ ყოფილიყო ინსპექტირების პროცესი დაბალანსებული და რეკომენდაციები აღსრულებული, ჩვენ გვინდა რომ რეკომენდაციები მივაბათ შრომის უსაფრთხოების კანონს, შესაბამისად თქვენი ცით და თქვენი არაერთხელ გვისაუბრია, რომ შრომის უსაფრთხოების კანონი ითვალისწინებს დიფერენცირებულ ჯარიმებს, ასევე იძლევა გაფრთხილების, დაჯარიმების და თუ კრიტიკული შეუსაბამობები არსებობს და კრიტიკული შეიძლება იყოს თუ აბსოლუტურად ყველა რეკომენდაციას არ ღვევს კომპანია და არ ითვალისწინებს, შეიძლება შეჩერების მექანიზმიც იყოს გამოყენებული და ეს არის ის მექანიზმი, რომელთაც ჩვენ უნდა მივაჩვიოთ საზოგადოება, უნდა მივაჩვიოთ ბიზნესი, ვინაიდან ჩვენ ყველანი ეხლა ვსწავლობთ ხო ამ კოვიდთან დაკავშირებულ ქმედებებს, ახალი სიახლეა და მნიშვნელოვანია რომ ეს არ იყოს რაღაც რეპრესიული მექანიზმით, არამედ რაღაც ყოველდღიურ თანაცხოვრებაში მივაჩვიოთ ჩვენ იმ წესებს, რომ თუ დაგვჭირდება და ერთმან უხდას, მაგრამ შეიძლება დაგვჭირდეს ეს შეზღუდვების შემდეგი ეტაპი, უკვე ამას მზად დავხდეთ და ეს არ იყოს იმდენად მტკივნეული, რაც ჩვენ ვნახეთ, ხო, ბოლო 2 თვის განმავლობაში, როდესაც ფაქტობრივად ბიზნესი იყო გაჩერებული. ამიტომ თუ ჩვენ ყველანი ამას დავამკვიდრებთ და მივეჩვევით, ეს შეიძლება იყოს გაცილებით დიდი ეფექტის მომტანი, ვიდრე ის შეზღუდვები, რომელიც უკვე გქონდა. ბექა, გამომდინარე იქიდან, რომ ამ თემით გახსენით თქვენი საუბარი, რომ ყოველდღიურად მეტად და მეტად ხსნით ეკონომიკას. პროცესში, რუტინაში, მიღმა სასტუმროები რა სფეროებია დარჩენილი, როცა თქვენ იტყვით, რომ გავიგე რომ მონიტორინგის პროცესი მუდმივად გაგრძელდება, იმიტომ რომ ცალკეულებს ვეივერი აქვს აღებული და დრო და პაუზა აიღეს, მაგრამ აი ეს პროცესი არის თუ არა რაღაცა დროში გაწერილი სექტორების მიხედვით, როცა ერთის მხრივ არსებობს ინსტრუქციები და სახელმძღვანელო და მეორეს მხრივ თქვენი მონიტორინგის სისტემა.
ჩვენ დასკვნით ფაზაში ვართ, შეიძლება ესე ითქვას, ალბათ დარჩენილი არის რამდენიმე სექტორი. თქვენ იცით, რომ ამ ეტაპზე აკრძალული არის კულტურული, სარიტუალო მომსახურებები და ასევე ატრაქციონები, ეგრეთ წოდებული ბავშვის გასართობი ცენტრების ფუნქციონირება, ასევე სპორტული გამოჯანსაღებელი აქტივობები, რომლის მიმართულებითაც ეხლა მიმდინარეობს რეკომენდაციების შემუშავება. ჩვენ ამ კვირაში შევხვდით ამ სექტორის წარმომადგენლებს. დღეს კი ცოტა ესეთი ვნებათა ღელვა მაინც იკვეთება, მაგრამ აქეთ თქვენი ეთერიდანაც მინდა მოვუწოდო ამ ადამიანებს, რომ მიმდინარეობს მუშაობა და ვინაიდან რისკი ასეთ სექტორებში გაცილებით მაღალი არის, ჩვენ სიფრთხილით ვეკიდებით და ისევე ის არის ბიზნესის მდგრადობისთვის, ვინაიდან ჩვენ ბუნებრივია შეგვიძლია რომ ერთ დღეში მივიღოთ გადაწყვეტილება და ნება დავრთოთ ყველა ეკონომიკურ აქტივობას, მაგრამ ამას შეიძლება მოყვეს გაცილებით დიდი შეზღუდვების შემდეგი ეტაპი. ამიტომ ჩვენ ვფრთხილობთ და ეს გეგმა გრაფიკის მიხედვით არის აუზებს და ფიტნეს ცენტრებს, ხო? კი. და ჩვენ ვფრთხილობთ და შესაბამის გეგმა გრაფიკის მიხედვით ხსნით და ეს გეგმა გრაფიკი ეფუძნება რისკის შეფასებას, ანუ სად შეიძლება იყოს დიდი რისკი და აი სპორტულ დარბაზებში ამ შემთხვევაში ამეთანხმებით ალბათ რომ ძნელი არის მათ შორის დისტანციის, მათ შორის პირბადის გამოყენება ფაქტობრივად. უარი თქვა საშხაპეებზე და სხვა დანარჩენებზე, რომელიც მაღალი ძნელია ფაქტობრივად და ამიტომ ჩვენ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას ვაკვირდებით და ეტაპობრივად ბუნებრივია მოხდება და ეს არ იქნება ძალიან დროში გაწერილი პროცესი. უახლოეს პერიოდში იქნება, ვინაიდან ეხლა გვაძლევს ეპიდემიოლოგიური ვითარება ამის საშუალებას, მაგრამ გვინდა რომ ეს იყოს შესაბამისი ვენტილაციის სისტემებით, ფიქრობთ გარკვეულ ფილტრაციის სისტემებზე, რომელსაც დავაზუსტებთ უკვე და რეკომენდაციებში იქნება ასახული, რომელიც იქნება მეტი გარანტი იმისა, რომ ვირუსის გავრცელება იქნეს შეფერხებული. ის რეკომენდაციები, რომელიც საქმიანობის მაყურებელს უკვე გავაცანით, რითიც დავიწყოთ პრინციპში დარბაზები, კინოდარბაზები და თეატრის დარბაზები, გულისხმობ, რამდენად იყო და როგორ იყო აღქმული თავად ბენეფიციარებს, ანუ იმ ადამიანებს ხედავ, ვინც განაგებენ, იმიტომ რომ ჩვენ ვიდრე ეს რეკომენდაციები გამოქვეყნდებოდა, მათთან რომ მოვიკითხეთ, ისინი შეიძლება სრულად გაჩერების, თქვათ, რეალური საფრთხის წინაშეც დადგნენ გრძელვადიანად, იმიტომ რომ დარბაზში ამოკლებული სკამები მათ არ აძლევთ იმ შემოსავალს, რომელიც დააკომპენსირებდა ხარჯებს. აი ამ შემთხვევაში და იმ რეკომენდაციებში, რაც არის, შეიძლება კიდევ თქვათ, შედარებით შემსუბუქების ეტაპები ვიხილოთ აქ და არა მხოლოდ აქ და ამ შემთხვევაში. დაგითანხმებით ამ შემთხვევაში ძნელია მესმის აბსოლუტურად, უბრალოდ ეს არის ფუნდამენტური წესები. და მე სულ ვამბობ და ბიზნესთან შეხვედრისას არაერთხელ აღმინიშნავს, რომ ეს ამ ეტაპზე არის პირველი რეკომენდაცია, თუ ზაფხულის განმავლობაში გვექნება ეპიდემიოლოგიური სურათი გაცილებით დადებითი, ბუნებრივია რეკომენდაციები იქნება შემსუბუქებული. თუ იქნება ეხა რაღაც ვითარება გაუარესებული, ბუნებრივია ჩვენ შესაძლოა გარკვეულად გადავხედოთ რეგულაციებს, მაგრამ ამ შემთხვევაში დადებითი დინამიკა ნამდვილად იკვეთება და ამით ვიწყებთ, თუმცა გადავხედავთ. რაც შეეხება როგორ მოხდა შემუშავება, სპორტის სამინისტრო ჩართული იყო აბსოლუტურად ამ პროცესში და კომუნიკაცია გქონდა და ნებისმიერ რეკომენდაციას ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად ხვდებით და ვესაუბრებით იმ გამოწვევებზე, იმ საჭიროებებზე და ბიზნესი ამას ადეკვატურად პასუხობს. ბოლო კითხვას დაგისვამთ, ძალიან მოკლე პასუხით. თქვენ ახსენეთ, რომ მხოლოდ რამდენიმე სექტორი დარჩა. მიუხედავად იმისა, რომ ეხა სემესტრი მთავრდება საგამომთვალო დაწესებულებებში, რამდენად არის რეალური შესაძლებლობა, რომ სექტემბრიდან ბაღებისთვის და სკოლებისთვის და უნივერსიტეტებისთვისაც არსებობს გაიდლაინი, რომლითაც ისინი სააუდიტორო და საკალათო შეკრება შეძლებენ, თუ აქ ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. ჩვენ გუშინაც გქონდა კომუნიკაცია განათლების სამინისტროსთან, ჩართული არიან დარგობრივი მიმართულებით. მუშაობთ გაიდლაინებზე, რომელიც ახლოს პერიოდში ალბათ იქნება ასევე წარდგენილი. ჩვენ ვამზადებთ პროცესს სექტემბრისთვის, პროფესიული სასწავლებლების მიმართულებით კიდევ შეიძლება დამატებითი სიახლეები იყოს გამოკვეთილი მანამდე, მაგრამ წინასწარ გამიჭირდება რომ თქვა სექტემბერში გაიგო. თუმცა შესაძლებელია რომ ამის გაიდლაინიც უღონდ ეს უნდა მოგვცეს ეპიდემიოლოგებმა სურათმა ამის შესაძლებლობა. ცხადია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან. ერთად ბექა ფერაძე, შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი სტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. რამდენიმე წუთი დაგებრუნდებით მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ. ეკონომიკის სამინისტრო მანაკლიის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტოს ახალი დებულება დაამტკიცა. დოკუმენტს ხელს მინისტრი ნათია თურნავა აწერს. ახალ დებულებაში წვრილისგან განსხვავებით ანაკლიის განვითარების კონსორციუმზე საუბარი აღარ არის.
თბილისის მერია ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის დასრულებას ივნისის ბოლომდე გვპირდება. მერის მოადგილის ირაკლი ბენდელიანის თქმით, საგზაო ინფრასტრუქტურა კვირის ბოლომდე მოეწყობა, სრულად პროექტი კი თვის ბოლოს დასრულდება. ივლისის ბოლოს ან აგვისტოს დასაწყისში უნდა დასრულდეს კიდევ ერთი პროექტი, კერძოდ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია. ირაკლი ბენდელიანი განცხადებით, სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და ნებისმიერ მსურველს შეუძლია გადაამოწმოს ყოველდღიური პროგრესი. საქართველოს ბანკმა Global Finance-ის Best Sub Corporation Bank Award 2020-ის ჯილდოს მიღებას თაობაზე განაცხადა საერთაშორისო გამოცემამ საქართველოს ბანკი საქართველოს საუკეთესო გასტოიდ ბანკად კიდევ ერთხელ დაასახელა. აქ ახლა TBC საკუთარ თანამშრომლებს მეორე დაძლევს უპრეცედენტო საშუალებას ისარგებლონ სტარტაპ დეკრეტით. პროექტში მონაწილეობის მსურველებისთვის რეგისტრაცია უკვე დაიწყო. ილამშვიდობის პირველი 2 დღე გართულდა, თუმცა ზუსტად 2 დღეში სათა ოფისის ძირითადი გუნდი გადაეწყო. არასრულ 2 თვეში 7000-ზე მეტი თანამშრომელი 150 ფილიალში რამდენიმე მილიონიანი კლიენტით სრულად და გუნდის წევრებთან დამშვიდობების გარეშე ონლაინ რეჟიმზე გადაერთო. კორონასთან ბრძოლაში შედეგი 2020 წლის Forbes ბენკერის რეიტინგის ლიდერმა სისტემურმა ბანკმა აქ და ახლა ამ რეალობაში უკვე აჩვენა. ჩვენ ვინარჩუნებთ TBC-ის ყველა თანამშრომელს და ვაგრძელებთ, ეს არის TBC-ის გუნდის განახლებული მისია აქ და ახლა. ყველაფერ დანარჩენზე ელენე კვანჭილაშვილი მოგიყვებათ, რომელმაც ლევანდელი ბენკერის მთავარი ისტორიისთვის ნომერ 1 ბანკის დირექტორატის სრული შემადგენლობით დაინტერვიუა. ეს Forbes Georgia სპეცგამოცემის და ბენკერის ყდა აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ის მიერ დადასტურებული ქართული Forbes-ის ორიგინალი რეიტინგის ლიდერის TBC ბანკის ტოპ მენეჯმენტით. ბოლო რამდენიმე წელია თქვენ ამ კომპანიის გზავნილებს ძალიან ხშირად იმეორებთ. გამარჯობა, ვინც არ უნდა იყო, მოდი აქ შენ და ახლა უკვე აქ ახლა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენგანს ჩემსავით ყურადღება არ მიუქცევია იმისთვის, რომ თუ კი ამ გზავნილებს ჩვენ შევაერთებთ, მივიღებთ ფრაზას, რომელიც აი ამ უახლესი გზავნილით უკვე უფრო მეტ განვითარებას, მოქმედებას და სიახლეებს გვპირდება. აქვე იმასაც გაგიმხელთ, რომ ეს შემთხვევითი სულაც არ არის მრავალწლიანი სტრატეგია, რომელიც ახალ მრავალ წერტილამდე მიგვიყვანს. თავი გამოწვევა ეს არის, რომ შესაძ დავბრუნდებით ჩოულ რეჟიმში, ეს მონოპოლი რაც გავგვაჩნია, არ დავკარგოთ და შევინარჩუნოთ. ანუ ეხლა იმაზე დავიწყოთ მუშაობა, რომ შესაძ თქვა ეკონომიკა იხსნება, ჩვენ არ დავბრუნდეთ თქვა 2020 წლის თებერვალში. ანუ დავჭეთ ის კომპანია, რაც არის თქვა TBC 2020 წლის მაისში. ბევრი რამე ვისწავლეთ ამ პერიოდის განმავლობაში და ბევრ რამეს, რა თქმა უნდა, ეს რო დამთავრდება, როგორც შესაძლებლობას ისე ვუყურებთ და ბევრ რამეს რაღაცა ახალს გავაკეთებთ. TBC-ის კულტურაში და ზოგადად ხასიათში ვიტყოდი, ძალიან არის ეგრეთ წოდებული ექსპლორერის მიღებულება და ხასიათი, კვლევარის და ასევე ჩვენ ხასიათშია, რომ ჩვენ აჩქარებ გადაწყვეტილებას არ ვიღებთ, გაზომილ გადაწყვეტილებას, მაგრამ თუ მივიღებთ მთელი ჩვენი ეს პროექტი არ უნდა ჩავჯდეთ რაღაცა ესე ჯავშან მანქანებში და არ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაცა ეს ცუნამი გადაგვივლის და ვინმე გადარჩება აქედან თუ არაფერს არ გავაკეთეთ. ანუ ჩვენი წვლილი არის იმაში, რომ იმდინარე პროექტები კარგად გავაანალიზოთ და თუ ფიქრობთ, რომ წელიწად ნახევარში და 2 წელიწადში უკეთ სიტუაცია გაუმჯობესდება, აუცილებელია რომ ჩვენ გავაგრძელოთ იმ პროექტების დაფინანსება, რაც დაწყებულია. როგორც კი პირველი ტალღა გადავიარეთ ამ კრიზისის, ძალიან სწრაფადვე და აღდგა ჩვეულ რეჟიმში ჩვენს მომხმარებლებთან კომუნიკაცია, მაქსიმალურად ჩვეულ რეჟიმში გაგრძელება მუშაობის, რაც მომხმარებელს დაანახა, რომ ბანკი ფლობს სიტუაციას, მართავს სიტუაციას და არაფერი ასე თქვა ამ კუთხით შესაშინებელი არ არის. ყოველდღიური ფრთხილი ეგზისტენციალური სიტუაციის ანალიზი არ კლავს. ანუ რას ნიშნავს, რომ პანიკაში კი არ გაგდებს და არა, შენ მითაურობას ალაგებ იმას ტვინის ერთ ნაწილს უთმობ, და ტვინის მეორე ნაწილს უთმობ იმას, რომ აქედან რომ გამოვალ, როგორი უნდა ვიყო. აქედან რომ გამოვალ, რა არის ის, რაც მე განმასხვავებ. რას ელოდებით მომავლისგან? ეს კითხვა ტოპ მენეჯმენტის ყველა წევრს დავუსვი და მინდა გითხრათ, რომ როგორც გზავნილები ავკინძათ სულ ცოტა ხნის წინ ერთიან ფრაზად ზუსტად ასე იკინძება ის მოლოდინებიც, რომლებიც მე ამ ყდის სტატიაზე მუშაობის 1 კვირის განმავლობაში ამ ადამიანებისგან მოვისმინე. იქნება ძალიან ბევრი გაურკვევლობა. და გაურკვევლობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სისწრაფით ტრენდები რაღაცეები შეიცვლება რა. და
მგონია რომ თავის პირთვი ხალხისთვის იქნება მუდმივად ახალ რეალობაზე მორგების საჭიროება. და აი ეს ადაპტაციის უნარი ძალიან ბევრი ადამიანს შეიძლება არ აღმოაჩენს. ამიტომ მომავალზე ველოდები იმას, რომ ხალხი უფრო და უფრო მეტ ფიქრს დაიწყებს იმაზე, რომ ცნობის მოყვარეობა, ადაპტაცია, გამბედაობა და კომფორტის ზონიდან გამოსვლა უნდა გახდეს მათთვის ჩვეულებრივი რამე. ძალიან ბევრ შესაძლებლობებს ქმნის, როგორც ქართული ბიზნესისთვის, ისე არ ვიცი, თუნდაც ახალგაზრდა თაობისთვის, ახლა თუ მეტი ციფრულობა იქნება, საერთოდ სად ახარ ბაზირებული, იმასაც აღარ აქვს ისეთი დიდი მნიშვნელობა და იგივენაირი კონკურენცია შეიძლება გაუწიო ნებისმიერ სხვა ტიპის ორგანიზაციას, რომელიც ადრე ვთქვათ დიდი უპირატესობა ჰქონდა, იმიტომ რომ სხვა ლოკაციაზე იყო და ვთქვათ კლიენტთან შენზე ახლოს იყო ან არ ვიცი ისტორიული ურთიერთობა ჰქონდა. ანუ მოკლედ ძალიან ბევრ შესაძლებლობას ქმნის და აი ესე ოპტიმისტურად უნდა ვუყუროთ ამას. ადამიანი ზოგადად, რა ვიცი, მე ძალიან მჯერა პირადად, რომ პოზიტივის და ძალიან მჯერა იმისი, რომ ყველა ძალისხმევა, რაც იხარჯება, აუცილებლად მოაქვს შედეგი, ასე რომ ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებთ მომავალს, აუცილებლად გადალახავ საქართველოს ამ გამოწვევასაც და არ ვიცი, მოვა მალე დრო, როდესაც ჩვენ დაუბრუნდებით ყველა ჩვენ ჩვეულ რეჟიმს და გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, ცხოვრებას ჩვეულ რეჟიმში, კიდევ უფრო გაძლიერებულები. მე პირადადაც და მგონია, რომ გუნდიც ეგრე არის. მგონი არა, გარკვეული რომ ზუსტად ესეა. მოუსვენარი ხასიათი გვაქვს გუნდში ყველა. კარგი გაგებით ერთმანეთს ვაჩელენჯებ გამოწვევებს, უფრო რა შეიძლება რომ ახალი და საინტერესო გავაკეთოთ და ეს ექსპერიმენტები ვაკეთოთ და მეტად გავიტანოთ. მგონია რომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. 20 წელი იქნება რთული, მაგრამ ძალიან დიდი გამოცდილების მომტანი. 21 წელი იქნება გარდამავალი და ვფიქრობთ, რომ 22 წელს ვიხილავთ, რომ როგორც TBC ბანკი, ასევე ძალიან ბევრი კომპანია, მათ შორის კომპანიები, რომელთა სახელები დღეს ცნობილი არ არის რა, გახდებიან გაცილებით უფრო ეფექტურები, მომგებიანები და წარმატებულები, ვიდრე იყვნენ კრიზისამდე რა. ეს არის გარდაუვალი. ყველა კრიზისი არის შესაძლებლობა და ჩვენი თავარი, როგორც ჩემი, როგორც გუნდის ერთ-ერთი წევრის გამოწვევა არის, რომ ეს კრიზისი TBC-სათვის ვაქციოთ შესაძლებლობად. ამაზე მეტნაკლებად შევეცადე ამ ინტერვიუში პასუხი გამეცა, როგორც საქართველოში, ამავე დროს საქართველოს გარეთ და ვაქციოთ ეს კიდევ ჩვენი განვითარების ახალ ეტაპად. და 2022 წელს, როდესაც ალბათ სოფლიოც და რეგიონის დაუბრუნდება თავის მაჩვენებლებს, ჩვენ უკვე სხვა ფილოსოფიის და სხვა ზომის კომპანია ვიყოთ. მე მგონი საკმარისია იმისთვის, რომ დაელოდოთ Forbes-ის The Banker-ის მთავარ სტატიას უკვე დახლებზე და პირადად ჩაიბაროთ საფინანსო ბაზრის ლიდერის TBC-ის ტოპ მენეჯმენტის ანგარიში. აქ ახლა მადლობა ელენე კვანჭილაშვილს TBC ბანკის მენეჯმენტს იზღოდ არჩენიათ რომ Forbes Banker-ი წაიკითხოთ და პირადად ჩაიბაროთ როგორც ელენემ გითხრა Forbes-ის ყოველთვის გვანებიურე საინტერესო რეიტინგები და რიცხვებით ბანკები კი ჩვენი ერთ-ერთი მთავარი დაკვირვების ობიექტია შოთა ტყეშელაშვილის სტატიას დაყრდნობით ლევან თაღიაშვილმა მოამზადა თქვენთვის ფინანსური სექტორის განახლებული მონაცემები რომლის სატელევიზიო ვერსიასაც თავად წარმოგიდგენს სრულად ნახო კი Forbes Banker-ის ახალ ნომერს შეგეძლებათ ლევან დილომშვიდობის. დილომშვიდობის ბექა მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. კომერციული ბანკები საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მდგრადი და კარგად კაპიტალიზებული სეგმენტია. ამასთან ქართულ საფინანსო ინსტიტუტებში ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე დაბალია და მთლიანი პორტფელის მხოლოდ 1.42% შეადგენს. სწორედ ასეთი საწყისი პოზიცია იქნება მნიშვნელოვანი ფაქტორი, რათა კრიზისული პერიოდი ბანკებმა გადალახონ ისე, რომ ეკონომიკის დაკრედიტება და მისი რეფინანსირება არ შეჩერდეს. ამასთან სექტორმა მოსახლეობას და ბიზნესებს სესხების გადავადებაც შესთავაზა, რომელთაც 600,000-ზე მეტმა ფიზიკურმა პირმა ისარგებლა და ეს პროგრამაც გრძელდება. ამიტომაც საჯაროდ თვლით ჩვენს მაყურებელს ჰქონდეს ზუსტი წარმოდგენა ამ უცხოელესი ორგანიზაციების შესახებ. დავიწყოთ ჯამური მოგებით, რომელიც 2019 წელს რეკორდული იყო და სექტორის მთლიანმა მაჩვენებელმა 1.258 მილიონი ლარი შეადგინა. ჯერ კიდევ 2014 წელს ეს მაჩვენებელი 474 მილიონი იყო, თუმცა ზრდა ყველაზე დიდი 2018 წელს ჰქონდა სექტორს, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ.
ვიტყოდით. რაც ეხება წმინდა სესხებს, ბუნებრივი ეკონომიკის ზრდასთან ერთად მატულობს ეს მაჩვენებელიც. 2014 წლის შემდეგ თითქმის გასამაგებულია სესხების მოცულობა და დღეს 31 მილიარდ 959 მილიონ ლარს შეადგენს. იქვეა დეპოზიტებიც, რომელიც ზრდაში ნამდვილად ფეხს უწყობს სესხებს, თუმცა მცირედი გამონაკლისია 2019 წლის მონაცემი, აქ სესხებმა უფრო მეტად გაასწრო მომხმარებლის მიერ განთავსებულ თანხებს. ეს უკანასკნელი Forbes-ის რეიტინგის მიხედვით 26.5 მილიარდი ლარია. საპროცენტო განაკვეთები იპოთეკურ სესხებზე ხშირადაა განხილვის საგანი, ბუნებრივია, რაც უფრო ნაკლებია ეკონომიკური რისკი მცირდება პროცენტით. როგორც გრაფიკზე ჩანს, სამივე წამყვან ვალუტაში ბევრად გაუმჯობესებულია სიტუაცია, მათ შორის 2020 წლის აპრილის ჩათვლითაც. სების რეგულაციების ამოქმედების შემდეგ შემცირდა მომენტალური განვადებების, ოვერდრაფტების და სხვა საცალო სესხების პორტფელი და ამიტომ ბანკებმა მეტი რესურსი იურიდიული პირების დაკრედიტებაზე მიმართეს. ხუთი სექტორი, სადაც ბანკებს ყველაზე მეტი სესხი აქვთ გაცემული, ასე ნაწილდება სასტუმროები, ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, სერვისი, უძრავი ქონება და სამხმარებლო საქონლის წარმოება. ასეთია სექტორის შედარებით ვრცელი მიმოხილვა, რაც ეხება კონკრეტულ ბანკებს და მათ აქტივებსა თუ წმინდა მოგებას, უკვე ჩვენს მიერ მომზადებული გრაფიკული სიუჟეტიდან შეიტყობთ. რეიტინგის თითქმის ყველა პარამეტრში ლიდერი TBC ბანკია. მისი აქტივები 18 მილიარდ 410 მილიონ საჭარბებს. წმინდა მოგება კი 540 მილიონი ლარია. იქვეა საქართველოს ბანკი 18 მილიარდ 323 მილიონის აქტივებით. მოგება კი 512 მილიონ ლარს საჭარბებს. მესამე პოზიციაზეა Liberty ბანკი, რომლის აქტივების ზრდის ტემპიც 16%-ია. მისი წმინდა მოგება კი 26 მილიონ 832 ლარია 2019 წლის მონაცემებით. ბაზის ბანკი აქტივები მილიარდ 700 მილიონი. მოგება კი 37.3 მილიონი ლარი. ხუთეულს VTB ხურავს მილიარდ 690 მილიონის აქტივებით. მისი წმინდა მოგება კი 29 მილიონი ლარია. მომდევნო ხუთეულში ადგილი ხვდა წილად პროკრედიტ ბანკს, ქართულს, ტერა ბანკს, კრედოსა და ჰალიგ ბანკს. მათი აქტივების მოცულობა 530 მილიონი ლარიდან 1.5 მილიარდამდე მერყეობს. რაც შეეხება ბოლო ხუთეულს, ის ასე გამოიყურება: პაშა ბანკი საქართველო, ფინკა, იშ ბანკი, ზირათი და Silk Road ბანკი. აქ აქტივების დიაპაზონი 75 მილიონიდან 1.5 მილიარდამდე მერყეობს. Silk Road და პაშა კი 2019 წელს ზარალზე გავიდნენ. ბანკები დღეს ნამდვილად აქტუალურია და თემას როგორც რომ არ გავწდეთ, Bank of America-ს გამდიდრების ისტორია შემოგთავაზებთ. საინტერესოა, რომ დასაწყისში ის Bank of Italy იყო და მხოლოდ რამდენიმე 10 წლეულის შემდეგ მოხდა მისი რებრენდინგი. დღეს ის 240 მილიარდ დოლარზე მეტი ღირს, მისი ღირებულება ამდენია და 127,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. ნახოთ, როგორ მივიდა კომპანია აქამდე. Bank of America-ს ისტორია ამადეო პიტერ ჯიანის უკავშირდება, რომელმაც 1904 წელს Bank of Italy დაარსა სან-ფრანცისკოში. ეს იყო პირველი ბანკი, რომელმაც საკრედიტო ბარათი Bank America-ი გამოუშვა 1958 წელს, რომლის გამოყენებაც სხვადასხვა დანიშნულებით შეიძლებოდა. 1968 წელს ის Bank of America გახდა და მნიშვნელოვანი საფინანსო ინსტიტუტების შეერთება დაიწყო. ერთ-ერთი ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება 1983 წელს მიიღეს, როცა Sea First Corporation-ი შეისყიდეს და იმ დროისთვის უდიდესი შერწყმა შედგა. 1991 წელს Security Pacific Corporation-ის ყიდვის შემდეგ ის ამერიკის შეერთებული შტატების უმსხვილესი ბანკი გახდა და ოპერაციებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ახორციელებდა. 2004 წელს ეს უკვე 5500-ზე მეტ ფილიალს მართავს, 20-ზე მეტ შტატში, მსოფლიოს მასშტაბით კი სხვადასხვა საინვესტიციო საქმიანობას ეწევა. 2006 წელს MBNA Corporation-ის ყიდვის შემდეგ კომპანია საკრედიტო ბარათების ბიზნესში უფრო მეტად დაწინაურდა და მთავარი აქცენტიც ამ პროდუქტზე გააკეთა. პოზიციების გასამყარებლად 2007 წელს Bank of America-მ საინვესტიციო კომპანია USA Trust Corporation-ი შეიძინა და მაღალ შემოსავლიან კლიენტებზე გააკეთა აქცენტი. 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს ბანკმა Merrill Lynch-ი და Countrywide Financial-ი შეიძინა 20 მილიარდის დახმარება მიიღო მთავრობისგან და 118 მილიარდი დოლარის საგარანტიო ფონდი შექმნა. იყო სირთულეებიც, მისი რამდენიმე თაღლით ინვესტორის გამო კომპანიას ათეულობით მილიარდი დოლარის ჯარიმის გადახდა მოუწია. მიუხედავად ამისა, ის ამერიკის ერთ-ერთ უმსხვილეს ბანკად ითვლება. მისი შემოსავალი 2019 წელს 91 მილიარდ დოლარს აღემატებოდა. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 240 მილიარდ დოლარს აჭარბებს. Forbes-ის ერთიანდესერთის რუბრიკის ფარგლებში დღეს მარიამ ადამია კანტის აკადემიის დამფუძნებელს გაგვაცნობს, რომელიც საქართველოს ახალგაზრდებთან 2015 წლიდან მუშაობს. აკადემიის ზოგადი მიზანი ახალგაზრდების ემოციური ინტელექტის გამდიდრება და კრიტიკული აზროვნების გაუმჯობესება მათში. ასეთია მოკლე აღწერა, დანარჩენს კი აკადემიაზე მარიამ ადამია უგვიყვება სტუმართან ერთად. მარიამ დილომში. კანტის აკადემია არის ერთ-ერთი პირველი არაფორმალური საგანმანათლებლო პლატფორმა საქართველოში, რომელმაც შემოიტანა დასავლური სტანდარტები განათლების სფეროში და დაიწყო
იყო მუშაობა მოზარდებთან სააზროვნო სისტემის გაფართოების, ემოციური ინტელექტის ზრდის, გონებრივი ტრანსფორმაციისა და კომუნიკაციის თანამედროვე ტექნიკების განვითარების კუთხით. ასევე აკადემია აერთიანებს დარგის გამორჩეულ სპეციალისტებს და ქოუჩებს, რომლებიც სწავლების თანამედროვე ტექნიკების გამოყენებით აღწევენ სასურველ შედეგებს მოზარდებთან. მისი დამფუძნებელი კი პარალელურად Forbes Georgia's 30 წლამდელთა სიის წევრია განათლების კატეგორიაში. როგორ გადაიწყო პანდემიის პირობებში ონლაინ სწავლებაზე პლატფორმა და რა სიახლეებს თავაზობს მოსწავლეებს ჩვენ კითხავს დღეს მარიხი გვარამაძე კანტის აკადემიის დამფუძნებელი პასუხობს. დილა მშვიდობისა მარიხი, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. დავიწყოთ ონლაინ სწავლებით. პირველი კითხვა, როგორ გადაეწყვეთ და რას თავაზობს მოსწავლეებს უკვე პანდემიის პირობებში, ვიდრე უშუალოდ კანტის აკადემიის დაფუძნებაზე გადავალთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ფაქტობრივად COVID-19-მა ახალი ფართო არელი გაგვიხსნა ჩვენ იდეების და ხედვების და მათ შორის ონლაინ სწავლება ჩვენთვისაც პირველი იყო და მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში მსგავსი პროგრამები ძალიან ადაპტირებული და პოპულარულია, ჩვენთან პირველი პროგრამები შემოვიტანეთ. ჩვენ ფაქტობრივად ყველა პროგრამა, რომელიც ჰქონდა კლასრუმებში წარმოდგენილი ონლაინ გადავიტანეთ, დაწყებული 6 წლიდან დამთავრებული 17 წლამდე მოსწავლეები და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში არის განწყობა ონლაინ სწავლების მიმართ არც ისე დადებითი, ჩვენ შევძელით, რომ საკმაოდ წარმატებით დაგვემთავრებინა ეს პროგრამები და ახალი შესაძლებლობები გაგვეხსნა ახალგაზრდებს. მათ შორის ჩვენ შევძელით, რომ რეგიონებში ჩაგვართო ახალგაზრდები უკვე ონლაინ სწავლების პროცესში და ამასთანავე არ მხოლოდ ქართველი, არამედ უცხოელი სპიკერები ჩაგვერთო სწავლების პროცესში, რამაც კიდევ უფრო მეტად გაზარდა ჩვენი ახალგაზრდების мотиваცია და ჩართულობა ამ პროგრამებში. თავად ახალგაზრდები რამდენად კმაყოფილები არიან და იყო თუ არა მაგალითად ინტერნეტის ან კომპიუტერის პრობლემები, რომლებსაც გაუწიეთ დახმარება? ჩვენ შემთხვევაში мотиваცია საკმაოდ დიდი იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად ონლაინ სივრცემ კიდევ უფრო მეტად მოხსნა ის სტრესები, რაც ახალგაზრდებს ჰქონდათ საკლასო ოთახში, კომუნიკაციის პროცესში და უფრო მეტად გაადვილა სპიკერსა და მოსწავლეს შორის ურთიერთობა. და პირიქით უფრო მეტი საშუალება მოგცა, რომ ვიზუალური მასალით დაგვეტვირთა ჩვენი ლექციები და მეტი საინტერესო თემები შემოგვეტანა ამ პროცესებში. თქვენ როდესაც კანტის აკადემიის აფუძნებდით 2015 წელს თუ არ მეშლება, რა მიზანს ისახავდით და გაამართლა თუ არა უკვე დღეს 2020 წელს ეს მიზანი, ანუ როგორ განვითარდა და რა შეიცვალა უშუალოდ აკადემიის და განათლების მიმართულებით? უცბად გეტყვით, რომ ის ხედვები, ის მიზნები, რაც დღეს გვაქვს ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ თუ გვექნებოდა. 2015 წელს ჩვენ დავიწყეთ 17 სკოლის მოსწავლესთან ერთად სწავლება. დღეს კანტის აკადემია 5000-მდე მოსწავლეს აერთიანებს 50-მდე პროგრამას, 100-მდე დარგის გამორჩეულ სპიკერს, დაახლოებით 50-მდე საერთაშორისო ვიზიტს მსოფლიოს 3 კონტინენტზე და ეს არის ის მიღწევები, რასაც ვერ წარმოვიდგენთ 2015 წელს. და ჩვენ ფაქტობრივად ახალ პირობებში და ახალ გარემოში კიდევ უფრო მეტად გაგვეხსნა გაბედულობის არეალი და შესაძლებლობები და ფაქტობრივად გავედით არა მხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიის რეგიონში და ამას ვერც კი ვიფიქრებდით 2015 წელს. ჩვენ უკვე 2 დღეა გამოვაცხადეთ პროგრამა აზერბაიჯანში ჩვენს პარტნიორთან ერთად და უახლოეს მომავალში ჩვენ აზერბაიჯანთან ერთად სომხეთში და უკრაინაში გავხსნით უკვე ჩვენს წარმომადგენლებს. რას თავაზობთ მათ? რა ტიპის პროგრამებია შემუშავებული მაგალითად ჩვენს მეზობელ რეგიონებში? სპეციფიკა აზერბაიჯანის შემთხვევაში არის ცოტა განსხვავებული. მათი ინტერესის მთავარი სფეროა სწორედ მეწარმეობა, ლიდერობა, ბიზნეს უნარების და ინოვაციის უნარების განვითარება ახალგაზრდებში და რა თქმა უნდა ამას დამატებული კრიტიკული აზროვნება, ემოციური ინტელექტი და ის კონცეფცია, რასაც ჩვენ ვქმნით კანტის აკადემიაში ჩვენს ქვეყანაში. და რა მეთოდებზე არის დაფუძნებული სწავლების პროცესი? სწავლების პროცესი დაფუძნებულია კოუჩინგის მეთოდებზე, პროექტების კეთებაზე დაფუძნებული მოდელებია და არაფორმალური განათლების ელემენტებია შემოტანილი. ფაქტობრივად ყველა ის მეთოდი და ტექნიკა, რაც კი ვთქვათ, ცოდნის პრაქტიკაში გადატანას უწყობს ხელს, ეს არის დებატები, პრეზენტაციები, კოუჩინგის მოდელები, მოდელირება და ასე შემდეგ, ყველაფერს აქტიურად ვიყენებთ, რომ ის მიღებული ცოდნა, პრაქტიკული ცოდნა აქტიურად გამოიყენონ მოზარდებმა უკვე აქ და ახლა პრაქტიკაში მათ შორის. მარიხი, მე უნდა დაგისვათ კითხვა, რომელსაც ალბათ თითქმის ყველა სტუმარს უსვამ, ვინც Forbes Georgia's 30 წლამდელთა სიის წევრია და მაინტერესებს როგორ ფიქრობთ, აი რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ქვეყანას და ეკონომიკას თქვენი ყოველდღიური საქმიანობით? განათლება ზოგადად არის სფერო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების და ზოგადად ქვეყნის პროგრესის მიმართულებით, ხო? ანუ ეს არის უმნიშვნელოვანესი ბაზა, ცოდნა ნამდვილად არის ძალა. სწორედ ამიტომ ჩვენი ხედვები, რომელიც შემოვიტანეთ განათლების სისტემაში, რომელიც არის არასტანდარტული, ინოვაციური, ძალიან გამბედავი, ვფიქრობ, ძალიან დაეხმარება ჩვენს ქვეყანას ამ მიმართულების განვითარებაში და არა მხოლოდ ქვეყანას, ჩვენ ამბიცია გვაქვს, რომ რეგიონში ვიქნებით მოწინააღმდეგე ამ მიმართულებით და კავკასიის რეგიონში შევძლებთ, რომ სიახლეები შევიტანოთ განათლების პოლიტიკის მიმართულებით.
დაახლოებით აუცილებლად. აი რა არის მთავარი გამოწვევები საქართველოში განათლების მიმართულებით? რას გამოკვეთავდით, რაც გაფერხებთ სიტყვაზე და არ მოგწონთ, რისის შეცვლაც გინდათ? რა არის ეს გამოწვევები? ის საკითხები, რადგან კანტის აკადემია მუშაობს, ეხება სწორედ მთავარ გამოწვევებს განათლების სისტემაში. ეს არის სწავლების ფორმატები, ეს არის შინაარსი და ბევრი სხვა მიმართულება, რაშიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის რიგი გამოწვევები და ხარვეზები ქვეყანაში, თუმცა ვფიქრობთ, რომ ბიზნესი ამ შემთხვევაში უნდა აქტიურად ჩაერთოს ამ მიმართულებებით და მათ შორის გარკვეული სოლუშენები თვითონ შესთავაზოს. ჩვენ მაგალითად არ მხოლოდ არაფორმალურ განათლებაში, არამედ უკვე 2 წელია ფორმალურ განათლებაში საქართველოში 3 სკოლაში ტესტავთ ფაქტობრივად ჩვენს პროგრამებს და ფორმალურ განათლებაში გადაგვაქვს ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ხედვები, რომელიც ჩვენ შევქმნით კერძო სექტორში, არაფორმალურ განათლებაში ძალიან მალე უკვე ინტეგრირდება ფორმალურ განათლებაში და ერთიან ხედვას შექმნის ჩვენი განათლების სისტემის მიმართულებით. როგორ ვფიქრობთ, რამ განაპირობა კანტის აკადემიის წარმატება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ როგორც აღნიშნეთ უკვე მეზობელ რეგიონებში? რა იყო ეს მთავარი მიღმა ინოვაციური შეხედულებებისა, თანამედროვე ტექნოლოგიებისა და ყველა იმ ელემენტებისა, რომლებიც აქამდე ჩამოთვალეთ, რა იყო ისე მთავარი ფორმულა, რამაც მიგიყვანათ აი ამ ნიშნულამდე? მთავარი ფილოსოფია ჩვენი კანტის აკადემიის არის გამბედაობა, ხო? გაბედე, საპერაუდე, რაზეც დგას ჩვენი გუნდი, გამბედაობა და ეს გამბედავი გუნდი ახალგაზრდების, რომელმაც შექმნა ეს ყველაფერი, იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც განაპირობა ჩვენი წარმატება, იმიტომ რომ კოვიდის პირობებში და არა მხოლოდ ჩვენ ორიენტირებულები ვიყავით ბიზნესის შენარჩუნებაზე და გადარჩენაზე, არამედ ახალ შესაძლებლობებზე, ახალ ხედვებზე და ახალი გამბედავი ნაბიჯები გადავდგით. სწორედ გამბედაობა ალბათ მთავარი ამბავია ჩვენი წარმატების და ჩვენი გუნდის წარმატების. ანუ გამოდის რომ COVID-19-ის პირობებში, როდესაც ბიზნესები გადარჩენაზე ზრუნავენ და კოტრდებიან, თქვენ ამ დროს არანაირი ზარალი არ მიგადგათ, ხო? თუ სწორად გავიგე პირიქით. ფაქტობრივად კოვიდის პირობებში ჩვენ კოვიდის 3 შვილობილი პროგრამა შემოვიტანეთ, ერთს დავასახელეთ, 3-ს გამოვყოფ. ერთი არის We Make Change-ის გლობალური პლატფორმა ბრიტანული, რომელიც პირველად ჩვენ შემოვიტანეთ აღმოსავლეთ ევროპაში და UNICEF-თან ერთად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს განვახორციელებთ მთელი ზაფხულის განმავლობაში. 3000-მდე ახალგაზრდას ჩავთავთ მთელ საქართველოში. მეორე პროგრამა იქნება ონლაინ გაეროს მოდელირების პროგრამა, რაც პირველია ასევე ევროპის კონტინენტზე ჩვენს ამერიკელ პარტნიორთან ერთად, რომელიც კალიფორნიიდან დაგვეხმარება აკადემიური მიმართულების განვითარებაში და რეგიონული განვითარება ფაქტობრივად სწორედ კოვიდის პირობებში ჩვენ დავიწყეთ აზერბაიჯანთან ურთიერთობა და ასევე დისტანციური სწავლების ფორმატმა მოგცა საშუალება, რომ ამ ფორმატით ჩვენ გვეთანამშრომლა ქვეყნებთან, შესაბამისად აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა და კიდევ ბევრი შესაძლებლობა წინ გვაქვს კოვიდის პირობებში სწორედ. უფრო კონკრეტულად რა მოგყვათ, აი რას გეგმავთ სამომავლოდ, აზერბაიჯანი გავიგეთ, მეზობელი რეგიონები, თუმცა კიდევ სად ვფიქრობთ შესვლას, რა ახალ პროგრამების შემუშავებაზე მუშაობთ და რას გეგმავთ თუ ახლოსი მომავლის განმავლობაში? უახლოესი მომავლის პერსპექტივებში ჩვენ გარდა იმისა, რომ პრაქტიკაში ძალიან საინტერესო პროგრამებს ტესტავთ, ერთგვარი ლაბორატორია კანტის აკადემიამ ინოვაციური პროგრამების, ჩვენ ამ მიმართულებას განვავითარებთ უკვე ხედვების დონეზე და შევქმნით განათლების ერთგვარ ლაბორატორიას, რომელიც გააერთიანებს სხვა მიმართულების განათლების სექტორს და ჩვენ უკვე შევიმუშავებთ ხედვებს, რეკომენდაციებს, პოლიტიკის დოკუმენტებს, რომელსაც მივაწვით განათლების სამინისტროს შესაბამის უწყებებს, რომ ეს ყველაფერი ფორმალურ განათლებაში ინტეგრირდეს. ეს არის ჩვენი სამომავლო ხედვა და რა თქმა უნდა, გვინდა რომ ეს პროგრამები იყოს ადაპტირებული და ხელმისაწვდომი, რაც შეიძლება მეტი სკოლის მოსწავლისათვის მთელ საქართველოში და ასევე ჩვენს რეგიონში. თუ გაქვთ განათლების სამინისტროსთან კომუნიკაცია ამ თემაზე და როგორი არის მათი პოზიცია? მათთან კომუნიკაცია გარკვეულწილად გვაქვს, განსაკუთრებით ახლა ამ პროგრამაში UNICEF-თან ერთად გვექნება კოორდინაცია და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მათი დახმარებით მეტი ესე იგი მუნიციპალიტეტი მოვიცვათ. აქტიური არის საკმაოდ კოორდინაცია, თუმცა ვისურვებდით, რომ უფრო აქტიური გახდეს ეს ყველაფერი და ჩვენი მხრიდანაც შემოდგომინდა ვფიქრობთ, რომ უფრო ინტენსიურად მივაწოდოთ ჩვენი ხედვები, გავუზიაროთ ჩვენი იდეები და ის პროგრამები, რაც ჩვენ პრაქტიკაში დავაფუძნეთ და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა, ხელი შევუწყოთ ამ ყველაფრის გადატანას უკვე ფორმალური განათლების სისტემაში და სივრცეში. ვიცით, რომ კანტის აკადემია არის გაეროს ქალთა გაძლიერების პროექტის ერთ-ერთი ბენეფიციარი. ამ მიმართულებითაც მინდა გითხოთ, რა აკეთდება ქალების გაძლიერების თვალსაზრისით და მათი განვითარებისთვის, იმისათვის, რომ ქალები იყვნენ ფინანსურად დამოუკიდებლები, განვითარებულები და მეტს ჰქონდეს შესაძლებლობა და წოდომა თავის საკუთარი თავის რეალიზებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და მიმართულება. მე განსაკუთრებით გულშემატკივრობ ახალგაზრდა გოგონებს და ქალებს. ჩვენ ვებსში უკვე ჩავერთეთ დაახლოებით 1 წელია და ამ ხნის განმავლობაში დაახლოებით 300-მდე ქალთან საქართველოს რეგიონებში, ნაწილთან გვქონდა შეხვედრები, ნაწილთან ონლაინ ფორმატში დავეხმარეთ ისეთი თემების და უნარების განვითარებაზე, როგორიც არის მეწარმეობა, ლიდერობა, კოუჩინგი, ბრენდინგი, მარკეტინგი და ჩვენ ფაქტობრივად გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან ერთად რეგიონში ამ ქალების გაძლიერებას ვუწყობთ ხელს. თუმცა სწორედ We Make Change-ის ფარგლებში ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება იქნება სწორედ
ხალხთა გაძლიერების მიმართულება და ახალგაზრდა გოგონებშიც აქტიურად დავიწყებთ საქართველოს რეგიონებში ამ მიმართულებით პოზიციონირებას და მათ ხელშეწყობას, რომ მათ ჰქონდეთ მინიმალური ცოდნა, ბაზა, რომ წარმატებას მიაღწიონ თავიანთ რეგიონში და ქვეყანაში. თქვენ გაქვთ უშუალოდ შეხება აი ამ ახალგაზრდებთან, ხო, 17 წლამდე მოზარდებთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად არიან დაინტერესებული, უნდათ თუ არა უფრო მეტის მიღწევა, განათლების მიღება, აი როგორი არის აი თაობების შედარება, რომ მოვახდინოთ ახლა, როგორ შეაფასებთ თქვენ აი დღევანდელ 17 წლამდე ახალგაზრდებს? მადლობა ამ კითხვისთვის და ის მთავარი გამბედაობა, რაც გვეძლევა ჩვენ და мотиваცია, სწორედ ამ ახალგაზრდების გამო არის. ეს ახალგაზრდები არიან ძალიან გახსნილი გონებით, ძალიან გახსნილი ხედვებით და ფაქტობრივად კანტის აკადემიაში არა მხოლოდ სწავლების პროცესი მიმდინარეობს, არამედ რიგ შემთხვევებში ჩვენ გვქონდა ბიზნეს იდეების განვითარების პროცესი, 3 кейსი გვქონდა, როცა კონკრეტული ბიზნეს იდეები განავითარეს ახალგაზრდებმა და დაფინანსებაც კი მიიღეს, ასე რომ კანტში არა მხოლოდ ცოდნას და განათლებას იღებენ, არამედ კონკრეტულ პროდუქტსაც ქმნიან, ამიტომ ვიტყოდი, რომ ეს არის ახალი ხედვის, ახალი შესაძლებლობების თაობა და ამ თაობასთან ერთად მუშაობა ალბათ ყველაზე მთავარი სიამოვნება და ყველაზე დიდი мотиваცია ჩვენთვის, რატომაც ვქმნით ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა მარიხი, წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს შევხსენებ, რომ მარიხი გვარამაძე კანტის აკადემიის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი, Forbes Georgia's 30 წლამდელთა სიის კიდევ ერთი წევრი და გამარჯვებული. მადლობა მარიამ ადამიას მასპინძლობისთვის, კანტის აკადემიას წარმატებები ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები უძრავი ქონების სექტორში 127% შემცირდა, მშენებლობაში კი უცვლელად დარჩა. საქსტატის მონაცემების მიხედვით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში უმსხვილეს საინვესტიციო ქვეყნებიდან ინვესტიციების კლება თითქმის ყველა ქვეყნიდან დაფიქსირდა. რამდენად საინტერესოა ქართული ბაზარი უცხოელი ინვესტორებისთვის? ამ თემაზე საუბარს თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ გეტყვით საქსტატის მონაცემებს 2020 წლის პირველ კვარტალში საქართველოში უძრავი ქონების სექტორში FDI 127% შემცირდა და 24 მილიონი დოლარი შეადგინა. მშენებლობაში განხორციელებული ინვესტიციების მოცულობა 7.70 მილიონი იყო, რაც წინა წლის ანალოგიური პერიოდის იდენტური მაჩვენებელია. ჯამურად საქსტატის მონაცემებით ქვეყანაში შემოსული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნაკადის მოცულობა მას 65.4 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 41.7%-ით ნაკლებია. ამ მონაცემებით ქვეყანა ბოლო 10 წლიან მინიმუმზეა ყველაზე მეტად ინვესტიციების მოცულობის კლება ენერგეტიკის სექტორში დაფიქსირდა, სადაც შემოსავალი საინვესტიციო ნაკადების ნაცვლად გამავალი საინვესტიციო ნაკადები იყო და ამ ინვესტიციებმა ქვეყანაში 26 მილიონი დოლარი გაიტანეს ჯამურად. ინვესტიციები 76%-ით შემცირდა ტურიზმში, დამამუშავებელ მრეწველობაში კი 76%-ით. რაც შეეხება უმსხვილეს საინვესტიციო ქვეყნების სიას, ინვესტიციების 19%-იანი ზრდა მხოლოდ გაერთიანებული სამეფოდან დაფიქსირდა, ყველა სხვა ქვეყნიდან კი კლება გვაქვს, მაგალითისთვის 34%-ით შემცირდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, 57%-ით პანამიდან
ბრიტანეთიდან და 112%-ით ნიდერლანდებიდან. უფრო ვრცლად რა ხდება უძრავი ქონების ბაზარზე ინვესტიციების მხრივ და არა მხოლოდ ინვესტიციების მიმართულებით საუბარს უკვე ირაკლი კილაურიძესთან, Colliers International Georgia's ხელმძღვანელთან ვაგრძელებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორ აფასებთ თქვენ ინვესტიციების 127%-იან კლებას, რამდენად დრამატულია ეს ყველაფერი იმ მსოფლიო პანდემიის გათვალისწინებით, რაც გვაქვს? მოდით შევთანხმდეთ, რომ ინვესტიციების კლება მთელ მსოფლიოში მოსალოდნელი არის და ეხლა მსოფლიო ბანკსაც რო დავაკვირდეთ რა ანალიზსაც აკეთებენ, მოსალოდნელი არის, რომ 30-40%-ით იქნება ზოგადად ეს კაპიტალის მიმოცვლა, ასე ვთქვათ, შემცირებული. ჩვენც ვერ ვიქნებით გამონაკლისი, რასაკვირველია და ალბათ დიდი ალბათობით ინვესტიციების შემცირდება ჩვენთანაც. უცხოური ინვესტიციები. პროგნოზირებთ მომდევნო თვეებში განმავლობაში ეს პირველი ტალღა. მოკლევადაში ალბათ არ იქნება სწორი ზოგადად რაღაც ანალიზი გავაკეთოთ, ალბათ წლის ჭრილში უფრო სწორი იქნება, მაგრამ სავარაუდოდ მოლოდინი უნდა ქონდეს, რასაკვირველია შემცირდება ეს ზოგადად მთელ სოფლიოში რაც ხდება ეკონომიკური, ასე ვთქვათ, კრიზისი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენც ახლა გამონაკლისი ვერ ვიქნებით. თუმცა მე ვფიქრობ, რომ უძრავ ქონებას საკმაოდ საინტერესო შესაძლებლობები აქვს, აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ არის ეგეთი მოლოდინი, რომ ამ კრიზისიდან იქნებიან ასე ვთქვათ გამარჯვებული ქვეყნები, რომლებიც თუ სწორად წარმართავენ ასე ვთქვათ ამ კრიზისის პერიოდს, შეგვიძლია ჩვენც გვაქვს მაგის შანსი, რომ ამ გამარჯვებული ქვეყნების სიაში მოვხდეთ და კიდევ უფრო მიმზიდველი გავხადოთ. მათ შორის უძრავი ქონების ბაზრზე. უძრავი ქონება ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სექტორი არის. კონკრეტულად რას გულისხმობთ და რამდენად სწორი გზით მიდის ხელისუფლება და შემოგთავაზე სუბსიდირება რამდენად წაადგება? აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ანუ არ გაგვიჩერდეს ეს პროცესი, ანუ რომ აი მარტივი შედარება რო გავაკეთოთ, რომ ეს ბორბალი რო ბრუნავს, შეიძლება ეს ბორბლის მოცულობა შემცირდეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გააგრძელოს ბრუნვა და ამ ეს რო გააგრძელოს ბრუნვა, ძალიან მნიშვნელოვანია დახმარება ფინანსური ასე ვთქვათ ინიექციების გაკეთება, იმიტომ რომ თუ ეს გაგვიჩერდა, მე მაგის ისევ ამუშავება ბევრად უფრო ძვირი დაგვიждდება ყველას ერთად, ქვეყანასაც, ბიუჯეტსაც და მომხმარებლებსაც. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ბრუნვა არ შევაჩეროთ. შემცირდება რასაკვირველია მისი მოცულობა, დაეცემა აუცილებლად ფასებიც და ეს ლოგიკური არის. მიუხედავად სუბსიდირებისა, ნაწილი დეველოპერები ამბობს, რომ ეხლა აღარ გამოხდება გაიაფა. ეს მოლოდინი არის ყველას, არ უნდა დეველოპერს რომ დააგდოს და ყველა ლაპარაკობს რომ არ დააგდოს, მაგრამ საქმე რომ მიდის რასაკვირველია ყველა აგდებს მას, იმიტომ რომ ამას ბაზარი განსაზღვრავს მაინც და მოლოდინიც ახლა მომხმარებელს და ინვესტორსაც აქვს ახლა მოლოდინი რომ კრიზისის პერიოდში რაღაც ინვესტიცია რო განახორციელოს, სარგებელი უნდა მიიღოს, ხო? ახლა რატომ უნდა ვიყიდო იგივე ფასად, თუმცა კრიზისის დროს ლოგიკურია რომ უფრო იაფად ვიყიდო და ეს სწორიც არის ეს საბაზრო ეკონომიკა, ამას კარგად არეგულირებს. ამიტომ ფასები დაავარდება, ახლა შეიძლება ძალიან დრამატული არ იყოს და შეიძლება ცოტა დროში გაიწელოს, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება კორექტირება. რამდენი პროცენტით შეიძლება მოხდეს? ხო, ეს პროგნოზები ძალიან არ მიყვარს ზოგადად, იმიტომ რომ ახლა სხვადასხვა კვლევებიც უნახეთ ჩვენ უკვე გვაქვს თქვა გამოცდილება 2008 წლის, თუმცა მაშინ კიდევ თვისებრივად სხვა დრო არ ვიცით რა ხდება, არავინ არ იცის, ყველაზე დიდ კვლევების ორგანიზაციამაც კი არ იცის რა და როგორ მოხდება. აქედან გამომდინარე, ზუსტად რთული არის, თუმცა ფასების ვარნა იქნება აუცილებლად, შეიძლება ეს 15-20%. ხა რასაც ველაპარაკებით დეველოპერებს, რასაც გვაქვს საუბრები, ყველა აპირებს, რომ საინტერესო საფასო პოლიტიკა განსაზღვროს, რომ ასე ვთქვათ, მოიზიდოს ახალი ინვესტორი, მოიზიდოს ახალი მომხმარებელი. ეს მოხდება ყველა შემთხვევაში. გარდა ვთქვათ სუბსიდირებისა, რა ტიპის ინიექციები ჭირდება კიდევ სექტორს? ანუ ლიკვიდურობა ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რა, ანუ აქ ძალიან კრიტიკულია, ან მიწოდების ნაწილი არ შეჩერდეს რა, ანუ ხა უძრავი ქონებას ახასიათებს ის, რომ ცოტა გრძელვადიანი ინვესტიცია არის, ანუ დღეს რო განახორციელებ ინვესტიციას შენ მოგებებს ვთქვათ 2-3 წელიწადში ხედავ, ამიტომ ეს პროცესი თუ გაჩერდა, ნდობა ზოგადად ამ ბაზრის მიმართ დავარდება. ახლა იმ ხალხი, რომელსაც უკვე ნაყიდი აქვს მაგალითად სამშენებლო პროექტში, ხო იმანაც უნდა გააგრძელოს, გადახდა. ის თუ დაინახავს, რომ პროექტის მშენებლობა შენელდა ან შეჩერდა, მაგის мотиваციაც აღარ იქნება, რომ გააგრძელოს, ასე ვთქვათ, გადახდები. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ბანკებმა, ზოგადად ბანკს აქვს ეს ფუნქციები, რომ გააგრძელოს ფინანსირება, რომ ბოლომდე მიიღო ანუ მშენებლებმა და დეველოპერებმა თავიანთი პროექტი, ეს ნდობას გაზრდის ბაზარზე, მომხმარებელიც დაიწყებს ახალი ფასებით, საინტერესო ფასებით ყიდვას და ნუ ეს მოკლედ ეს ბორბალი არ გაჩერდება რა, არ უნდა გავაჩერდეს ბორბალი არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ მშენებლობა ხა დღეს ჩვენი ეკონომიკის დაახლოებით 20% არის. არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ამ ხელა სექტორი, ასე ვთქვათ, მივაგდოთ და დახმარების გარეშე იმას აქვთ რა და გარდა იმისა, რომ ეკონომიკის ნაწილია, ბიუჯეტში ძალიან დიდი ფული შეაქვს გადასახადების სახით. ანუ სუფთა პრაგმატულადაც რო შეხედოთ, დღეს ჯობია დავხარჯოთ ცოტა, რომ დავეხმაროთ და დაბრუნდეს იმ დონეზე და გააგრძელოს ბიუჯეტის შევსებას და ხალხის დასაქმებაც და ეკონომიკაში ცვლილის შეტანა, ვიდრე ეხლა არ დავეხმაროთ, მიუშვათ, ასე ვთქვათ, დაეცეს ბოლომდე და მე იმ უფრო მეტი დაგვიждდება, რომ ეს ფეხზე წამოვაყენოთ და იგივე დონეზე დავაყენოთ რა. ამიტომ ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებს
ეხა კაპიტალიზმს ვერ ვასწავლით და მან ეხა ფედერალურ სარეზერვო სისტემა ისეთ რაღაცებს აკეთებს, უპრეცედენტო ჩარევებს აკეთებს ეკონომიკაში ეხა ბანკებს კი არა, კომპანიის ბონდებს ყიდულობენ უკვე და ეხა ესეთი მცოდნეები და კაპიტალისტები თუ აკეთებენ დახმარებას, მე მგონი ესეთი უპრეცედენტო კრიზისი არის არასოდეს. სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციაც რაღაც ვერაფერს თვითონაც არიციან პროგნოზები. არავინ არაფერი არ იბანეთო ბოლოს კიდე ამას ამბობენ და ანუ პროგნოზს ვერ გვაკეთებს ხო ამ კრიზისის დასრულებამდე. ხელისდებიან ინვესტიციების თემას ვერ ხო ანუ მაგას გეუბნება ამ ხელა ჯანმოც რომ ამას მიხვდნენ ამდენი ხნის. ბატონ ერეკლი, რა შეიძლება იყოს აი თუ შეგვიძლია შევადაროთ მესმის რომ ალბათ ძალიან რთულია სხვა ქვეყნების, თუნდაც მეზობელ ქვეყნებში არსებული მდგომარეობა და აი რა უპირატესობა შეიძლება დაიჭიროს საქართველოს, რა შეიძლება ბიძგი მივცეთ ინვესტორებს იმისთვის რომ ქართული ბაზრით დაინტერესდნენ და არა თქვათ უკრაინით, სომხეთით და მეზობელი ქვეყნებით რა. ხო, აქ აი როგორც ვახსენე რა, გვაქვს შანსი რომ ვიყოთ გამარჯვებული ქვეყნებთან სიაში რა, რომელიც ამ კრიზისიდან გამოვა როგორც გამარჯვებული. ეხა ამ გზაზე ვდგავართ რომ თქვათ. ვფიქრობ პირველი კარგი წინაპირობა გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი მედიკოსების დახმარებით რომ აი ეს პანდემიის თემა ასე თუ ისე ეპიდსიტუაცია ასე ვთქვათ მართავთ და რომ შევადაროთ სოფლიოსაც და რეგიონსაც ასე ვთქვათ სამაგალითო ისინი გვაქვს. ეხლა ამას უნდა მივაყოლოთ სწორი ეკონომიკური გადაწყვეტილებები, სწორი სტიმულირება სხვადასხვა დარგის, რომელიც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისათვის. იმიტომ ინვესტორიც რას აკეთებს? ინვესტორი უყურებს რას? ერთი საინტერესო თუ არა ეს ჩემთვის ბაზარი, ანუ საინტერესოა რითი განისაზღვრება. შეიძლება ფასები დავარდება, ანუ უფრო მეტ მოგებას მივიღებ, მოდი ჩავდებ ფულს. მეორე, სახელმწიფო რას აკეთებს, რომ შემდეგში ეგეთი რაღაცა რომ მოხდეს, ვთქვათ, როგორ იქნება დაცული ჩემი ინვესტიცია, ხო? ამ ხრივ ხა სამედიცინო კუთხით კარგი ისა გვაქვს და ანუ ეხა თუ სახელმწიფო დაიწყებს სწორ სუბსიდირებას და მე ვფიქრობ მიმართულება დღეს სწორი აქვს არჩეული, ხა რა ეფექტი ექნება, საკმარისი არის თუ არა ეს მოცულობა, სხვა ამბავი არის, მაგრამ მიმართულება სწორია, მესიჯები სწორი არის, ანუ იმისათვის რომ ინვესტორმა ასე ვთქვათ გააგრძელოს ინვესტირება ამ ბაზარში. რამე რეგულაციების შერბილება შეიძლება ახლა. რეგულაციებს შეიძლება მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ ამ რეგულაციების, ახლა შარშანად ერთი წლის წინ და ახლა მე თქვენ სტუდიაში ვიყავით ამ საბანკო რეგულაციებზე იყო საუბარი, ну აი მე ვფიქრობ რომ არასწორი გადაწყვეტილება. დღეს კი იძახიან რომ თქვათ ეს რო არ ყოფილიყო ბევრად თულ მდგომარეობაში რომ არა, ну ახლა მაგის პროგნოზირება ეგეთ რაღაც მოხდებოდა შეუძლებელი არის. ანუ ზოგადად ის რეგულაციები ჩემი აზრით არასწორი იყო და ახლა ის რეგულაციებიც რო არ ყოფილიყო შეიძლება ვივარაუდოთ რომ დარგიც უფრო გაჯანსაღებული იქნებოდა და უფრო დიდი რეზერვები შეხვდებოდა ამ კრიზისს და შეიძლება ასე დახმარება არც დაგვჭირებოდა, მოდი ასე ვთქვათ რა. ამიტომ მარტო სუბსიდია ამ შემთხვევაში რაღაც რეგულაციების შერბილება ხო? რეგულაციები შერბილდება, იმიტომ რომ შეუწყობს ხელს კიდე ამ პროცესს. აუცილებელი არის კი ალბათ რომ აი ეს თუნდაც ეს ბიუროკრატია რომ შენებლობის ნებართვის აღების თემები დაჩქარდეს, ეს ყველაფერი ხელს უწყობს. ანუ ინვესტორი რას უყურებს, ხომ შენებლობაში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, დიდი პრობლემა არის შენებლობის ნებართვის აღება. დრო, როგორ ჩქარა მოახერხებ, ხა განვითარებულ ქვეყნებში საკმაოდ დიდი არის, მაგრამ საქართველოს ბაზარიც იმიტომაც იყო ძალიან საინტერესო უცხოელებისათვის, რომ ჩქარა ხდებოდა ყველაფერი, ეს ბიუროკრატია დიდი არ იყო და ნუ რა საინტერესო იყო, მე 1 და 2 წელი არ დამჭირდება შენებლობის ნებართვის აღება, მე შეიძლება 3-6 წელი ავიღო. საფრანგეთში ხო ძალიან რთულია შენებლობის ნებართვის აღება, მაგრამ ნუ ახლა და ხო რაც იყო იმაზეც მერე გააკეთა სადღაც ერთი თვის წინ დეველოპერებთან შეხვედრა და უფრო მეტად გამარჯვებული. სადაც უნდა დავიცვათ ეს ისტორიული რაღაცები, მაგრამ ნუ ახლა ზოგადად დეველოპმენტსაც რო შევხედე, უკვე გავიდა გარეთ ქალაქ-გარეთ რა, ეს ქალაქი იზრდება, მისი გეოგრაფია იზრდება. და მოთხოვნაც ხონარი წამოვიდა მომხმარებლების მხრიდან, მე მგონი უფრო რაღაცა ქალაქ-გარეთ სიმწვანეში და ასე შემდეგ. რაც გაიხსნა ცოტა დროა გასული ჯერჯერობით, მაგრამ აი რა ტიპის გამოცოცხლება შეიმჩნევა და თუ შევადარებთ გასული წლის ანალოგიურ პერიოდს, რა რეალობა გვაქვს, თქვათ უფრო პრემიუმზეა მოთხოვნა, უფრო ეკონომ კლასზე. რა შეგიძლიათ? ანუ ციფრებით რო ვისაუბრ, ანუ აპრილი იყო დაახლოებით 92%-იანი ვარდნა, წინა წელს რო შევადაროთ, მაისი ქონდა თორსების 72%-იანი ვარდნა, ანუ სადაც 30% უკვე გამოცოცხლდა, თუმცა მაისის ბოლო ნაწილში ხდება ძირითადად აქტიურობა, იმიტომ რომ 22-ის მერე გაიხსნა ეკონომიკა. ვფიქრობ, რომ ივნისი კიდევ უფრო მაღალ ციფრს ალბათ სადღაც 40-50%-ის ფარგლებში იქნება. თუმცა ვხედავთ, რომ მოცულობა ცოტა უფრო ნაკლებად იზრდება, ეს რაც ნიშნავს, რომ ფასებმა უკვე დაიწყეს, მოდი ასე ვთქვათ, ვარდნა და ეს ავარაუდოდ გაგრძელდება. ხო, რაღაც მოლოდინს იყო ალბათ. და სწორიც არის ეს ფასების ვარდნა იქნება და როცა იქნება ალბათ აქტივობაც შესრულებისად ხო, თუმცა არა იმ მასშტაბის მე მგონი რაც 2008-ში იყო, იმიტომ რომ მაშინ ბაზარი სხვა მდგომარეობაში იყო, სხვა იყო ასე ვთქვათ და ეხა გაცილებით უფრო მარტივად იქნება იმედია და ადვილად გამოვა უძრავი ქონების სექტორში. ხო, შესაძლებლობები ბევრი გვაქვს, სწორად თუ გამოვიყენოთ, ვფიქრობ, რომ შეიძლება ბევრად უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდეს სექტორი. მადლობა. არ გვექნება ბევრი ტალღა მომდევნოები. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ირაკლი კილაურიძე იყო ჩვენი სტუმარი, დათია ჩაფიჩაძესთან ერთად მასპინძლობდით მას საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. მემშვიდობებით მაყურებელს საქმის კურსს ეთერებში შეხვდებით 11 დღის განმავლობაში. ნახვამდის.